რადიუსთან, საჰაერო რადიუსთან შოთა რუსთაველის აეროპორტში ჩამოსულ სტუმრებს ქუთაისელების მასპინძლობა აუცილებლად დასჭირდებათ. ავიაციის მუშაობის განახლებული წესების თანახმად 3 საათზე ნაკლები ხანგრძლივობის ფრენისას მგზავრთა კვება იქნება აკრძალული. მაგდონალდსიც მზად არის, რომ ქუთაისში, როგორც ქუთაისში, ისე ყველა ფილიალში მთელი საქართველოს მასშტაბით უკვე დღეიდან რესტორნებმა უმასპინძლონ სტუმრებს ახალი რეგულაციებით და უსაფრთხოების წესებით იხსნება მაგდონალდსის რესტორნები. საერთაშორისო ფონდ კურაციოს ფარმაცევტული საშუალებების ფასწარმოქმნის მექანიზმები მოსახლეობაში მედიკამენტებზე უკეთესი ხელმისაწვდომობის დიალოგის შედეგების შეჯამების თანახმად 2017 წელს საქართველოს მოსახლეობამ მედიკამენტების შესაძენად საკუთარი ჯიბიდან 983 მილიონი ლარი დახარჯა. რატომ არის სწამლები იაფი თურქეთში ვიდრე ჩვენთან? რა გზები არსებობს საქართველოში მედიკამენტების ფასების შესამცირებლად და რა რეგულაციით შეიძლება ხარისხის და ფასის ერთდროულად გაკონტროლება? ამაზე მამუკა ბრეგვაძესთან PSP-ს ოპერაციების დირექტორთან ვისაუბრებთ. საქმიანი დილას ეთერში დღეს ერთ ძალიან საინტერესო კონცეფციის კომპანიაზე მოგიყვებით. ჩემპიონების სახლის დამფუძნებლები, ცნობილი ქართველი სპორტსმენები არიან ვარლამ ლიპარტელიანი და ავთანდილ ჭრიკიშვილი. პროექტის შესახებ კი საოპერაციო სისტემაზე ოთარ ხაჭაპურიძე, ჩემპიონების სახლის მარკეტინგის სამსახურის უფროსი გვეტყვის უფრო მეტს. მშვიდობისა, ნორშაბათის საქმიანი დილა იწყება და მომდევნო 3 საათნახევრის განმავლობაში BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად გვერდებით ძალიან ბევრ საინტერესო თემას სიახლეს და რა თქმა უნდა სტუმრების მასპინძლობასაც. მშვიდობის ყველას 8 ივნისია. იქოგება მორიგი საქმიანი კვირა, ყველას ბარაქას, ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ღიმილს გისურვებთ. იქოგება საკმაოდ რთულ ვითარებაში, რთული ვითარება არის ჩვენს გარშემო სამეზობლოში. მოხარული ვარ, რომ ამ თემაზე უკვე საუბრობს ყველა. რადგან ყურადღება მისაქცევი ყველა დეტალი. იდეაში სამეზობლოში ჩემთა სამწუხაროდ არც ჩანს კლების ტენდენცია, მეტი სამწუხაროდ და განსაკუთრებით ბოლო 2-3 დღეა საკმაოდ დიდი მატება არის ინფიცირებულთა ყველაზე შედარებით სტატისტიკით წარმოდგენილ აზერბაიჯანში 7 ივნისის მონაცემებით 7240-მდე დადასტურებული შემთხვევა, საიდანაც 4000 არის გამოჯანმრთელებული, მაგრამ 84 არის გარდაცვლილი. აქ ყველაზე დიდი პრობლემა არის ის ნამატი, რაც ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ერთბაშად დაფიქსირდა აზერბაიჯანში. არ ჩამცხრალა ვითარება სომხეთში, სადაც პრემიერ-მინისტრის ცნობით განიხილავდნენ შესაძლებლობას მსგავსად აზერბაიჯანისა დაებრუნებინათ საკარანტინო ზომები. თუმცა პაშინიანმა და მისმა კაბინეტმა ჩათვალეს, რომ ეს კონტრპროდუქტიული ნაბიჯი იქნებოდა იმ ფონზე, რომ არც მალავს სამწყობოები არათუ ვერ იტევს დაინფიცირებულებს, არამედ ვერც ემსახურებიან სრულად ინფიცირებულებს და ამის გამო ერთ-ერთი პრესკონფერენციისას აღიარეს კიდეც, რომ 2 პაციენტი სწორედ რეანიმაციაში ადგილის არ მქონების გამო გარდაიცვალა. იგი თვლის, რომ საჭიროა უფრო ანტიკოვიდ მოძრაობა და საზოგადოების გაერთიანება COVID-ის წინააღმდეგ ბრძოლაში და ეს იქნება უკეთესი გამოსავალი. დადასტურებული შემთხვევების მიხედვით 13130 არის დაინფიცირებული, გამოჯანმრთელებული ჯერჯერობით მხოლოდ მე-3-დია, 4014. სომხეთში გარდაცვლილთა რაოდენობა უკვე 200 ადამიანია. რუსეთის ფედერაცია 467,673 დადასტურებული შემთხვევა, აქედან 226731 ადამიანია გამოჯანმრთელებული და 6000 უახლოვდება გარდაცვლილთა რაოდენობა. რაც შეეხება თურქეთს, ახალი კორონავირუსით დაინფიცირებულთა შემთხვევები აღრიცხულია 170,000-მდე, საიდანაც ინფიცირებულთა უმეტესობა უკვე 135,000 გამოჯანმრთელდა და თურქეთში აფიქსირებენ 5000 ადამიანის გარდაცვალებას, ამასთან თურქეთში უკვე თითქმის 1 თვეა შედარებით კლებადი არის შემთხვევების რაოდენობა და ტენდენცია ჩვენ მაქსიმალური სიფრთხილე გვართებს იმ ვითარებიდან გამომდინარე რეალურად რაც ხდება სამეზობლოში მე ყოველს ჯანმრთელობას ვსურვებ. რაც შეეხება საქართველოს, დღეიდან საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით არც მეტი და ნაკლები კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების კიდევ ერთი ნაწილი იხსნება და საქმის კურსში უნდა ბრძანდებოდეთ, რასთან გვაქვს საქმე. მაგრამ ასევე სავალდებულო რჩება რამდენიმე შესასრულებელი მოთხოვნები და არ უნდა აგვერიოს.
დღეიდან შესაძლებელი იქნება მიკროავტობუსებით და ავტობუსების მგზავრთა საქალაქთაშორისო გადაყვანა. ანუ ეკონომიკური საქმიანობა ასევე დასაშვები ხდება რესტორნებში, ბარებსა და კაფეების დახურულ სივრცეებში, ანუ იხსნება დახურული სივრცეები. და ასევე დასაშვები ხდება სავალუტო უკაცრავად დასაშვები ხდება სასტუმროების მუშაობას, თუ ისინი დააკმაყოფილებენ ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებს, თუმცა იმერეთში მყოფ პრემიერ-მინისტრს არც ადგილობრივმა ნიავმა უშველა და ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან მოკითხვის შემდეგ არაერთ მნიშვნელოვნად დაადასტურა, რომ დედაქალაქში შემოწმებული თითქმის 8 ათეული სასტუმროდან მხოლოდ 15-მა დააკმაყოფილა მოთხოვნებიო, მაგრამ იმერლებმა არ ინერვიულოთ ეს თბილისში ხდებაო. ორშაბათს დილიდან ალბათ ყველაზე მაგარი სამთავრობო საკომუნიკაციო გუნდი მორიგ სტატისტიკას უწყალობებს გადასახადის გადამხდელებს, რომელთაც აუცილებლად გაგაცნოთ, ღმერთმა დაგვიფაროს იმ პერსონაჟებს დავემსგავსოთ ნებისმიერი მიმართულებით, რომლებიც იგნორს უკეთებენ ბიზნეს მედიას. მაგაზე არ იდარდოს არავინ, ინფორმაცია არ მოგვაკლდება. დღეიდან ამუშავდება ვალუტის გადამსვლელებიც, თუმცა გუშინ წინ საღამოდან შრომობდნენ იდეაში, მე რაც შემომჩნია და ლარის კურსიც საკმაოდ და საინტერესო იმედის მომცემ კურსს აფიქსირებენ, დილა უთენია, თავის წითელ თუ სხვა ფერის ტაბლოიდებზე. ასევე მნიშვნელოვანია კიდევ ერთი ამბავი, რაც მინდა იცოდეთ, რომ ქალაქთა შორის გადაადგილების სურველებმა უნდა გაითვალისწინონ, რომ კვლავ აკრძალულია რკინიგზის და საჰაერო ტრანსპორტის მგზავრთა გადაყვანა. ანუ ქალაქებს შორის რკინიგზა კვლავ არ მუშაობს და ეხლა აეროპორტებზე მუდმივად გაწვით ინფორმაციას, რომლის გაზიარებისთვის ყოველთვის ღიაა ტავჯორჯიას გუნდი და დღეს მარიამ ადამიანს ექნება 11-ის ნახევრისკენ კიდევ ერთი ჩართვა. აი რაც შეეხება რკინიგზას მცირედი გადახვევა, ვიდრე შეზღუდვების მოხსნებზე გავაგრძელებთ თემას, უკვე ტაქსებით და საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მანამდე რკინიგზაზე დღეს 2020 წლის პირველი კვარტლის ფინანსური მაჩვენებლები უკვე გვაქვს. დოკუმენტის მიხედვით იანვარ-მარტის განმავლობაში კომპანიის კონსოლიდირებული შემოსავლები მართალია 23.7%-ით იყო გაზრდილი და 122 მილიონი ლარი შეადგინა, თუმცა ამაზე მეტად გაიზარდა თავად რკინიგზის ხარჯები. რის გამოც კომპანიამ წლის პირველი კვარტალი 163 მილიონ 500.000 ლარი ზარალით დაასრულა. რკინიგზის ფინანსური ანგარიშის მიხედვით ხარჯების ზრდის მთავარი წყარო არის კურსთაშორისი სხვაობიდან მიღებული ზარალი. პერიოდის განმავლობაში კომპანიამ კურსთაშორისი სხვაობიდან გამომდინარე თითქმის 199 მილიონი ლარი ზარალი მიიღო. ეს არის სხვაობა დოლარს, ევროს, ლარს, შეიძლება რუბლსაც, არ ვიცი, კონკრეტულად სხვადასხვა ოპერატორები და კონტრაქტორები ყავს რკინიგზას და ლარს შორის. შესაბამისად, ეს თანხა საოპერაციო მოგებამ ვეღარ დააბალანსა და ფინანსურ შედეგებში აისახა 170 მილიონიანი ზარალი. კურსთან შორის სხვაობაში მიღებული ზარალი თავის დროზე საკმაოდ მაღალი ჰქონდა საქართველოს რკინიგზას და ამაზე ღიად საუბრობდა მათი მენეჯმენტი და ალბათ ამისთვის შესაბამისად მთავრობას და შესაბამის სამინისტროს ყურადღება დიდად არ მიუქცევია. სუპერკოორდინაციაზე რომ აქვს პრეტენზია. სამაგიეროდ საქართველოს მთავრობა აგრძელებს ალბათ მუხჩაუხრელ სპექტაკლ და დაკაპიწებულ შრომას საკუთარი გუნდის წევრების კეთილდღეობისთვის და ლამის ყველა სახელმწიფო აქტივი თუ საწარმო გუნდის წევრებს ოღონდ არ მოაკლდეს კაპუსტა სოციალურ საწარმოდ გადააქციო. ისე სულ მალე სახელმწიფოც ალბათ სოციალური გახდება და ესეც რაღაცა გარკვეული ხნით და ცოტა ხნით იქნება რა თქმა უნდა. კარგი, გავაგრძელოთ სხვა თემები. შეზღუდვების მოხსნასთან და შენარჩუნებულ რეგულაციებთან დაკავშირებით აკრძალულია ტაქსით 3 პირის მეტი გადაყვანა. მათ შორის ერთ-ერთი მძღოლია. მგზავრები ამ შემთხვევაში კვლავ უკანა სავარძელზე უნდა ისხდნენ და ყველას პირბადე უნდა ეკეთეს. საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა მხოლოდ პირბადით არის დასაშვები და ასევე დღეს 8 ივნის კვლავაც სკოლებსა და უნივერსიტეტებში საგანმანათლებლო პროცესი გრძელდება დისტანციურად. თუმცა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებს პრაქტიკული სამუშაოების ჩატარება შეუძლიათ ოღონდ შესაბამისი უსაფრთხოების წესების დაცვით. ტრენინგები, კონფერენციები, სემინარები კვლავ ტარდება დისტანციურად და კვლავ აკრძალულია ყველა ტიპის სპორტული ღონისძიება. რაც შეეხება ალბათ მთავარს, ამ დრომდე აკრძალულია და დაუშვებელია 10 პირზე მეტი შეკრება. მათ შორის ქორწილების და ქელეხების გადახდა. დახურულ სივრცეში ყველა პირი ვალდებულია ატაროს პირბადე. აკრძალულია სპორტულ-კულტურული ღონისძიებები, მათ ჩატარება და სპორტულ-გამაჯანსაღებელი აქტივობები, აზარტული და მომგებიანი თამაშების მომსახურების მიწოდება დასაშვებია მხოლოდ ელექტრონული ფორმით.
რასაც არ აკლებენ და ამბობენ არც შემოსავლიანობასაც უჩივიანო რა ინფორმაციაც მაქვს მე. მოკლედ ინტერნეტი კლავაც რჩება, მთავარი საკომუნიკაციო არხი, საქმიანი შეხვედრები იქნება თუ სხვა ნებისმიერი ფორმით, მაგალითად მედიის საქმიანობაც ამ დროს ინტერნეტის ხარისხზე პირდაპირ არის დამოკიდებული და ჩვენ შესაბამისად იმ კომპანიების კეთილსინდისიერებაზე ვართ დამოკიდებული, რომელთაც მომსახურებასაც ვირჩევთ. თქვენ წარმოვიდგინეთ და ინტერნეტის ხარისხზე ჩივილებს ყველაზე ხშირად სწორედ თავადვე ინტერნეტში ნახავთ, ჩვენც ცოტა უფრო მეტის გარკვევა დავიწყეთ, ცადეთ და გამოვითხოვეთ კომპანიებისგან ინფორმაცია, ამ შემთხვევაში სიუქნეთისგან, რომ გაგვეგო რა ზომებს მიმართა ქვეყნის ერთ-ერთმა უსხვილესმა სატელეკომუნიკაციო კომპანიამ, რომ გაზრდილ მოხმარებას ხარისხიანი მიწოდებით განკლავებოდა. კომპანია პასუხობს, რომ დღევანდელი მოთხოვნის პირობებში 30%-ით არის გაზრდილი ფიქსირებული ინტერნეტის მოხმარება სიუქნეთისა. საუბარია, რომ სიჩქარე 120 გიგაბიტი ავიდა 160 წამში და 215%-ით გაიზარდა მობილური ინტერნეტის მოხმარება. თუ იყო საუბარი 4.8 მილიონ გიგაბაიტამდე, 15 მილიონ გიგაბაიტამდე არის გაზრდილი და ამავე დროს მობილური ქსელის განვითარებისთვის კომპანიამ ჩაატარა გარდაქმნები, ეს რასაც სიუქნეთი ჩვენ ინფორმაციას გვაწვდის და ჯეოსელის შეძენის შემდეგ კომპანიამ პრიორიტეტად სწორედ მობილური ინტერნეტის გაუმჯობესება დაასახელა და შედეგისთვის ინვესტიციებიც გაიღო. მარეგულირებლის ანგარიშის მიხედვით, რასაც ჩვენ გადავხედეთ, მაგალითად შიდა ქართლში დაახლოებით 700 კილომეტრიან რადიუსში ჩატარებული ტესტ დრაივის მიხედვით სიუქნეთის მაჩვენებლები საუკეთესოა, როგორც ქსელში წარმატებით განხორციელებული ზარების, ისე ინტერნეტის ხარისხის მიხედვით და აი ამავე ანგარიში გამოქვეყნდა კახეთის და იმერეთის ტესტირების შედეგებით, სადაც როგორც უკვე კომპანიაში ამბობენ, შედეგებით თავად მოწონების მიზეზი ნამდვილად აქვს. ჩვენ დავუთმეთ ამ თემას სიუჟეტი და მოდი ახლა ერთად ნახოთ იგი, რომელიც ნინი ლონგურაშვილმა მოამზადა. პანდემიამ ადამიანების ცხოვრების წესი შეცვალა. ვერავინ იფიქრებდა, მაგრამ სახლში დარჩენა დღეს ერთ-ერთი მთავარი საშუალებაა COVID-19-თან საბრძოლველად. სახლში დარჩენამ კი თავის მხრივ სხვა გამოწვევების წინაშეც დაგვაყენა საზოგადოება. გადავერთეთ ონლაინ, დისტანციურ სამუშაო გრაფიკზე, განათლებასაც ვიღებთ ონლაინ. მოკლედ, საქართველოშიც ისევე როგორც მსოფლიოს სხვა ქვეყნებში ინტერნეტი ერთადერთი საკომუნიკაციო საშუალება გახდა. სილქნეტი კი ამ ვითარების საუკეთესო გამოსავალი და განუყოფელი ქსელია. მუშაობა 24 საათიან რეჟიმში და მომსახურების შეუფერხებელი მიწოდება. ასეთია დღეს სილქნეტის მთავარი ამოცანა. მობილური ინტერნეტი კომპანიისათვის პრიორიტეტად მხოლოდ პანდემიის დადგომის დროს არ დასახულა. სილქნეტმა მთელი ქვეყნის მასშტაბით მობილური ქსელის გაძლიერება დიდი ხნით ადრე დაიწყო. ჯეოსელის შეძენისთანავე სილქნეტმა ქსელის გაძლიერება დაისახა მიზნად და ქვეყნის დაფარვა ყველაზე სწრაფი ინტერნეტით გადაწყვიტა. ამ მიზნისათვის კი კომპანიამ $10 მილიონი ინვესტირება და მასშტაბური სამუშაოები გაწია. დღეისათვის მთელი საქართველოს დასახლებული ტერიტორიის 96%-ს მიეწოდება ყველაზე სწრაფი 4.5G მობილური ინტერნეტი, ასევე უწყვეტი ქსელით დაფარულია შემაერთებელი მაგისტრალი აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს შორის. თბილისში კი გასულ წელს სილქნეტმა საქართველოში და რეგიონში პირველმა დანერგა 4.9G ტექნოლოგია, ეგრეთ წოდებული გიგაბიტ LTE, რომელიც ყველაზე სწრაფ 4.5G ინტერნეტზეც კი 7ჯერ უფრო ჩქარია. ამ ტექნოლოგიით დღეისათვის თბილისის უბნების უმეტესობაა დაფარული. ბოლო კვლევების მიხედვით მთელი თბილისის მასშტაბით სილქნეტის აბონენტების მიერ მოხმარებული მობილური ინტერნეტის 20%-ზე მეტის სწორედ 4.9G ინტერნეტზე მოდის. ჩატარებული მასშტაბური სამუშაოები აღმოჩნდა ის წინაპირობა, რითაც სილქნეტმა უზრუნველყო ქსელში დღეისათვის ინტერნეტზე არსებული დატვირთვის შეუფერხებელი უზრუნველყოფა. დღევანდელი ვითარების გათვალისწინებით, როცა ადამიანები ინტერნეტით ურთიერთობენ, მუშაობენ, სწავლობენ და ადამიანური ემოციების გაზიარებასაც ზუსტად ინტერნეტით აღნიშნავენ, ასეთ პირობებში სილქნეტს გაზრდილი სტატისტიკა აქვს ინტერნეტის მოხმარებასთან დაკავშირებით. ფიქსირებული ინტერნეტის მოხმარება 30%-ით გაიზარდა, მობილური ინტერნეტის კი 215%-ით. ასეთ დატვირთულ რეჟიმში შეუფერხებელი მიწოდება კი 2 წლიანი განუწყვეტელი მუშაობის შედეგია. დღეს სილქნეტის მობილური ქსელი სრულად აკმაყოფილებს არსებულ მოთხოვნილებას კომუნიკაციაზე. ასეთია სილქნეტის მობილური ქსელი დღეს. კომპანია უპრეცედენტო მოთხოვნისა და გაზრდილი დატვირთვის პირობებში ქსელის შეუფერხებელ მუშაობას განაგრძობს. ვირუსის გავრცელების ადრეულ ეტაპიდანვე კომპანია მომხმარებელს თავის მომსახურებას ონლაინ რეჟიმში სთავაზობდა, თუმცა ამ ეტაპზე უკვე გახსნილი არის სილქნეტის ოფისები, სადაც მომხმარებელს ყველა პრევენციული ნორმის დაცვით ემსახურებიან. 2019 წლის მონაცემებით ფიქსირებულ ინტერნეტ ბაზარზე აბონენტთა რაოდენობა კვლავ დინამიურად მზარდია.
2019 წელს ფიქსირებული ინტერნეტის პენეტრაციამ თქმის 91% შეადგინა და აბონენტების რაოდენობა 73000-ით გაიზარდა. მარეგულირებელი კომუნიკაციების 2013 წელს ინტერნეტთან წვდომა მხოლოდ 42%-ს ჰქონდაო, დღეს ეს რიცხვი გაორმაგებულია. 2019 წელს საქართველოში ფიქსირებული ინტერნეტთან წვდომა 896,000 ოჯახს ჰქონდა, 2020 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით ეს მაჩვენებელი 914,000-მდე გაიზარდა და 82% შეადგინა. მათივე ცნობით, ტელეკომუნიკაციის საერთაშორისო კავშირის, ანუ საუბარია ITU-ზე, ბოლო ანგარიშის მიხედვით, საქართველოს ფიქსირებული ინტერნეტის პენეტრაციის საერთო წილით ევროპის მოწინავე ქვეყნების რიგებში ამერიკას ამავე პარამეტრით უსწრებს. და ამავე დროს სულ ახლახანს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომუნიკაციების ბაზრის განვითარების მობილური კომუნიკაციების ბაზრის განვითარების მიზნით გადაწყვეტილებას მიიღო და ევროპის ქვეყნების მსგავსად 2021 წლის მხოლოდ თებერვლიდან საქართველოში ვირტუალური ოპერატორები შეძლებენ ოპერირებას კომუნიკაციების კომისიის გადაწყვეტილებით მნიშვნელოვანი ძალაუფლების მქონე ოპერატორებს დაეკისრა ვალდებულება საკუთარ ინფრასტრუქტურაზე მობილური ვირტუალური ქსელის ოპერატორებსაც მისცენ დაშვება. თავის მხრივ MVNO არის მობილური მომსახურების მიწოდებელი ისეთი ოპერატორი, რომელსაც შეუძლია საკუთარი ქსელის გარეშე შესთავაზოს აბონენტოს მომსახურება. ამასთან ვირტუალურ ოპერატორებს აქვთ მეტი შესაძლებლობა საკუთარი რესურსების სრულად მიმართონ ინოვაციური პროდუქტების შესაქმნელად და მრავალფეროვანი სერვისები მიაწოდონ საზოგადოებას. ვირტუალური ოპერატორების დაშვების რეგულაცია წლებია მოქმედებს ევროპის თითქმის ყველა ქვეყანაში და ის ქვეყნები, სადაც MVNO არსებობს, გაცილებით ეფექტური და მრავალფეროვანი ჩემო ბატონო მომსახურებაც. ინტერნეტი ხარისხიანიც არ მოგვიშალოს მეთქმა და ახალ პროექტებს, საინტერესო სტუმრებს და თემებს და ანალიტიკას BMG არასდროს მოგაკლებთ. გქონდათ რამდენიმე ძალიან ახალ საინტერესო ფორმატს, ნამდვილად არ დაველოდებით რაიმე ტიპის პაუზას ზაფხულშიც. სტუმრებითაც საკმაოდ დახუნძლულია მიმდინარე კვირა. მინდა გითხრათ ქალების ნარატივის მაყურებლებისთვისაც, ხო და მოდი გადავხედოთ ანოს ვის უმასპინძლებს იმისის მეორე კვირაში. კვანცალავიძე. ქალების ნარატივის მორიგი კვირა იწყება. საგრანტო მიმართულებებით, ტურიზმზე ორიენტირით, ფერმერების სამუშაო პროცესით არსებულ რეალობაში, ქვეყნის ეკონომიკისთვის მნიშვნელოვან პროექტებს კლასიკით, დახვეწილი ჟღერადობით ვაერთიანებთ. ასევე იურისპრუდენცია და საჭირო რჩევები, დროული ჩართულობა სამართლებრივი საკითხების მართვისთვის, შრომითი ხელშეკრულებები. შესაძლოა ზოგ შემთხვევებში დამსაქმებელს ჰქონდეს კიდევაც საფუძველი დამშვიდობებისა დასაქმებულთან. თანამედროვე ტენდენციები აგრარულ დარგში და სტრატეგიული სვლა ინვესტიციების განხორციელებისთვის. ჩვენ კიდე ხორცის გადამამუშავებელ საწარმოს გეკმავთ, რომელიც მოახდენს ძეხვეულის წარმოებას და სამნიშნულო ჩვენი ადგილობრივი ბაზის გამოყენება გვინდა, რაც არის ქათმის ხორცი, იმისთვის რომ შევქმნათ ეს საბოლოო პროდუქტი. სასარგებლო პროექტები ქალებისთვის და ბიზნესის ხელშეწყობისთვის ქუთაისის მერის მოადგილისგან. ჩვენ დავაფინანსეთ 7 ბიზნეს იდეა, წელს ამ პროგრამის მოცულობა გავაორმაგეთ. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ გაცილებით უფრო მეტი ოჯახის დახმარებას შევძლებთ, მაქსიმალური თანხა იქნება დაახლოებით 5,000 ლარი გააჩნია წინადადებას. მიმდინარე პროექტები კონსერვატორიაში და სულიერი საზრდო ნარატივით. ძალიან მძიმე მდგომარეობაა, ხალხს პურის ფული არ აქვს და ყველაფერზე საფიქრალია და როგორი იქნება ბიუჯეტი კულტურის სამინისტროსი, რამდენს გამოყოფენ, რა შესაძლებლობები იქნება ამისათვის, ეს ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი. მომავლის ფერმერის დამფუძნებელი შედეგებზე, გამოწვევებზე და განვლილ საინტერესო პროფესიულ გამოცდილებაზე საუბრობს. თუ არ დავითვალეთ რა მიწა გვაქვს, სად გვაქვს ჩავარდნები და თუ არ დავითვალეთ რამდენი ცხოველი ყავს, რაც არ უნდა ამ მიმართულებით რეფორმები ვაშენოთ, ვერაფერს საბოლოო ჯამში ვერ გავზომავთ, ხო? ამიტომ დასაცვლელია ეს ყველაფერი. რუსუდან გიგაშვილი, ნინო თვალთვაძე, მანანა დოიჯეშვილი, ანა სამსონია და ქეთევან ვაშაკიძე ნარატივით. 8-დან 12 ივნისის ჩათვლით. ვიდრე BMG ამ კვირის დღის წესრიგს სრულად შეგივსებთ, მოდი გადავხედოთ რა ხდებოდა ბიზნესში, ეკონომიკაში. შევაჯამოთ ერთგვარად გასული კვირა და ჩვენი გუნდის წევრები დარწმუნებული ვარ მოახერხებენ და დაგვიანონსებენ მიმდინარე სამუშაო კვირის ამბებსაც. ვნახოთ, ვინ მოემართება ზოვრეთის პირველი ნომრისკენ. წესით უკვე მარიამ ადამია და ნინო ონგურაშვილი უნდა იყვნენ. დილამშვიდობის მათ.
დილამშვიდობისა, ანა გიორგი, მივესალმები საქმეინდრის მაყურებელს უკვე ჩემი კუთვნილი ადგილიდან დავიბრუნე ესე რომ ვთქვათ დისლოკაციის ადგილი, ხო და მე შევაჯამებ დღეს გასულ კვირას უკვე მარიამ ადამიანთან ერთად, თუმცა იქამდე სანამ მას მივუახლოვდები, ვიტყვი რომ დღეიდან, ანუ 8 ივნისიდან ჩვენ უკვე ვიცით რომ კიდევ იხსნება ის ნაწილი შეზღუდვები, რაც მაგალითად 1 ივნისს უკვე გაიხსნა, ხო? ეს არის, ესე იგი დღეიდან იხსნება შიდა კაფეების და ბარების სივრცე, ასევე შესაძლებელი ხდება მიკროავტობუსებით და ავტობუსებით საქალაქთაშორისო გადაადგილებაც. რაღაცა ცოტა მალე მოვედი მე მარიამთან. უკნიდან მიჯდება მარიამი, არა დაიბნა, წინიდან ჯდება, რატო ჯდებოდა უკნიდან? მარიამ, რატო ჯდებოდი უკნიდან? დაგავიწყდე, მიჩვეული ხარ ხო? კი, მიჩვეული ვარ, რომ უკამდე დავჯდე და მიცემ დავიძენი. და მე მაყურებელს ვთხარი, აქედან მოვიდა, არა, იქიდან მოვიდა. კარგი, მოკლედ, მე მაყურებელს ვთხარი, რომ დღეიდან ნაწილი შეზღუდვები იხსნება. ეს არის ხო დახურული სივრცეები და საქალაქთაშორისო გადაადგილება და ასევე სასტუმროები, რომლებიც დააკმაყოფილებენ ცხადია ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებს. მოდი ტურიზმზე საუბრით გავაგრძელოთ. გასულ კვირას გიორგი გახარია, ჩვენი პრემიერ-მინისტრი, ქუთაისში ტურიზმის სფეროს წარმომადგენლებს შეხვდა და მათ ისაუბრეს ავიაციაზე, საჰაერო მიმოსვლის აღდგენაზე, პირველი ქვეყანა იქნება აქვე და ვაანუში ისრაელი, სადაც საქართველოსთან ფრენები განახლდება და ასევე ტურიზმის სექტორის აღდგენა გაჯანსაღებაზე და პრემიერმა მოგვიწოდა და გვასწავლა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს ქვეყანაშიც დავხარჯოთ ფული, მისი თქმით, ანუ ევროპაში აღარ წავიდეთ და შიდა ტურიზმს მოვერგოთ და პოპულარიზაცია გავუკეთოთ მისი თქმით ქართველების უმეტესობა რატომღაც ყოველთვის საფხულში ირჩევდა საზღვარგარეთ მოგზაურობას და ახლა მოვიდეთ რომ ფული ჩვენს ქვეყანაში დავხარჯოთ. კარგი, მე მაშინ აქვე მაყურებელს ვეთქვი რომ საქმე BMG და საქმიანი დილა მუშაობს უკვე ამ თემაზე და მივაწვდეთ მოგეთ მაყურებელს ინფორმაციას თუ რატო ირჩევენ ქართველები ევროპის ქვეყნებს საზღვარგარეთ დასვენების. კარგი, მაშინ რადგან აი ამ თემას შევეხეთ, ისიც ვთქვათ რომ რომელი ქვეყნებიდან ხო რომელი ქვეყნებიდან ჩამოდიან ხო პირველი ტურისტები ეს არის მოდრი რვალ შემეშალოს მაინც აქ-მაგ ესე რომ ვთქვათ ეგრეთ წოდებული შპარგალკა ეს არის ისრაელი ბალტიის პირეთის ქვეყნები ეს არის ავსტრია საბერძნეთი ჩეხეთი და უნგრეთი აი სწორედ ეს ქვეყნები არის საიდანაც ორმხრივი შეთანხმება მოხდა და ველოდებით მათ ამ ქვეყნებიდან პირველ ტურისტებს და იცი როგორ ამას მიხვდა სხვა ქვეყნებიც ხო, ვიცი რომ რაღაცა შეზღუდვები გვაქვს. ერთი ის ვიცი რომ 2 საათი მაინც თუ მგზავრობთ ცაში. არა, მოდი, ხა ზუსტად გეტყვი რა ხდება. მოგეთ კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით გარკვეული რეგულაციები და მოთხოვნები გამოქვეყნდა, რომლებიც უნდა დავიცვათ და პირველ რიგში ამიერიდან ტერმინალში დაიშვება მხოლოდ მგზავრი და მომსახურე პერსონალი, გამონაკლისი არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების და ბავშვების გამცილებლები. ასევე მხოლოდ და მხოლოდ ის ადამიანები დაიშვება, ვისაც აქვს პირბადე, აუცილებელია შენობაში შესვლისას თერმოსკრინინგის გავლა, დისტანცია აუცილებლად და რა თქმა უნდა ჰიგიენური ნორმები. რაც შეეხება შენაც აღნიშნე 3 საათიანი ფრენის დროს, ფრენაზე ნაკლებ გადაადგილების დროს იკრძალება ბორტზე საკვები. ანუ ესე რომ ვთქვათ, მოდი მაყურებელს უფრო მარტივად პირობით ჩვენ თუ მივფრინავთ თურქეთში, ვეღარ ვიკვებებით ფიფრინავს. კი ბატონო, კი. თუ მივდივართ სადმე შორეულ დისტანციაზე, სადაც აღდგება ფრენა. ნუ ცხადია ხა ამერიკის შეერთებულ შტატებში თუ მივფრინავთ 16 საათი უნდა ვიფრინოთ. კი, მაშინ შეგვეძლება კვება ბორტზე და უნდა გავითვალისწინოთ ყველა მის რომ თუნდაც ამერიკაში, თუნდაც თურქეთში სადაც უნდა წავიდეთ, აუცილებლად ვიფრენთ პირბადით. მოდი რადგან მაშინ ცვლილებებზე ვსაუბრობთ, აქვე მაყურებელს უთხრათ რომ ცვლილებები შევიდა ასევე რაშუაშია მაგალითად ცასთან და ფრენასთან, მაგრამ ცვლილებები შევიდა პროგრამაში აწარმოეს საქართველოში შეიცვალა ესე რომ ვთქვათ საკრედიტო საგარანტიო სქემა და მისი მასშტაბი და მაგალითისთვის რომ ვთქვათ ეს არის პროგრამის ბიუჯეტი თუ იყო მაგალითად 20-დან გაიზარდა 300 მილიონ ლარამდე. ეს არის ერთ-ერთი ძირითადი ცვლილება, ცხადია სხვა ცვლილებებიც არის შესული და ამისთვის არსებობს სწორედ BMG, ხო? იმისთვის წაიკითხოთ ჩემო კითხვა წურასია. აეროპორტზე და ფრენებზე ვსაუბრობდი და გამომჩერდი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომელიც გასულ კვირაში მოხდა, ეს არის ქუთაისის აეროპორტი და მისი სარეაბილიტაციო სამუშაოები და ამიერიდან, როდესაც დასრულდება ეს მშენებლობა, საათში 1200 მგზავრის გატარებას შეძლებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი.
კაი. ინფლაციაზე გადავიდეთ. ინფლაციაზე გადავიდეთ, მაგრამ მოდი ინფლაციაზე სანამ გადახვალ და მაყურებელს ეთქვით, ცხადი ამ მნიშვნელოვან საკითხსაც, ისიც ვთქვათ ორი სიტყვით, რომ ეს კვირა იყო სწორედ გასული კვირა, უბრალოდ ლარის გამყარების კვირა, ხო? ასია. და ჩვენ გეტყვით 5 საათზე როგორ იქნება ეროვნული ლარის კურსი. კი ბატონო და მაისში საქართველოში წლიურმა ინფლაციამ 6.9% შეადგინა, ამაზე ინფორმაცია და სტატისტიკა გამოყნა საქტატმა რა თქმა უნდა და მისივე თქმით ყველაზე მაღალი ტემპით 14.7% ფასების სურსათზე და უალკოჰოლო სასმელებზე გაიზარდა, ასევე მომატებულია სხვა პროდუქტებზე, მათ შორის არის ხილი, ყურძენი, ყველი, რძე, კვერცხი, თევზეული, შაქარი, პირველადი მოხმარების პროდუქტები. პირველადი მოხმარების პროდუქტებზე ჩამონათვალშია ხორცი, ბოსტნეული, ბაღჩეული და ასე შემდეგ. თუმცა ასევე ფიქსირდება ფასების შემცირება და მაგალითად ტრანსპორტის სექტორში, რაც საბარაუდოდ კი არა ასია საწოვის ფასების კლებამ განაპირობა. კი ბატონო, მოდი, ჩვენ მე მგონი ძალიან გაგვეწელა. ეს რო ვთქვა, შემაჯამებელი რუბრიკა, თუმცა ორი სიტყვით ვიტყვი და დაგანებებთ თავს ინფლაციაზე, რადგან ინფლაციაზე გამახსენდა კობა გვენეტაძე, ცხადია გასული კვირას ეროვნული ბანკის პრეზიდენტს მოусმინეს პარლამენტში, ასევე ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა შეხვდა ოპოზიციას და რომან კაკულიასთან ჰქონდა დახურული შეხვედრა და ასევე მთავრობამ წარადგინა ანგარიში, ეს ეხება COVID-19-ის პირობებში აი ამ სახსრებს და საკარანტინო ზონებისთვის დახარჯული სახელმწიფო ბიუჯეტი შეადგენს 32.5 მილიონ ლარს. ესეთ ერთ-ერთი ამ ანგარიშის ერთ-ერთი მთავარი ამონარიდია და დანარჩენი როგორც უკვე ვთქვი BMG-ზე შეგიძლიათ წაიკითხოთ. ჩვენ ამით მე მგონი შევაჯამეთ. კი, რამდენიმე საათში შემოგიერთდებით მე კიდევ ერთხელ თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან განახლებულ სტატისტიკებზე, ინფორმაციებზე და რეგულაციებზე და მოთხოვნებზე როგორც საქართველოში, ასევე და მსოფლიოში. ბევრი რა თქმა უნდა საინტერესო თემა უკვე საქმე დილაში გაგრძელებენ გიორგი და ანა. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. პოლიტმეტრი ეს თქვენი პროექტია უკვე წლებია. აქ კითხვებს უსვამენ ყველას და პასუხებს ითხოვენ იმაზე, რაც გაინტერესებს. აქ უსმენენ რესპონდენტებს. უკომპრომისოდ და თანაბრად ექცევიან ყველას. აქ იცავენ თქვენს ინტერესს. პოლიტმეტრი უკვე ორი ავტორით. ვახო სანაია და ნინო ჟიჟილაშვილი. კვირაში 3-ჯერ, ორშაბათს, 4 შაბათს და პარასკევს, საღამოს 8-დან 10-მდე. ენდეთ პოლიტმეტრს. TV პირველი თანამგზავრზე.
სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. ერთი წერილია საქართველოს სახელზე და სახელითაც ამჯერად ოღონდ სასიხარულო საერთაშორისო სამოგზაურო პლატფორმა Continental Traveler საქართველოში ტურიზმის გახსნის და სპეციალური უსაფრთხო ზონების შექმნის შესახებ წერს და იქვე აღნიშნავს, რომ საქართველო ერთ-ერთი პირველი ქვეყანაა, რომელიც უცხოელ ვიზიტორებს უმასპინძლებს. ცა რამდენიმე კვირაში გაიხსნება, თუმცა მთავრობაში ამბობენ, რომ უსაფრთხოების შენარჩუნებისათვის ყველაფერი მკაცრად გაკონტროლებული უნდა იყოს. უსაფრთხო პროტოკოლების მართვით მწვანე დერეფნების სია შესაძლოა უახლოეს პერიოდში ისრაელი, საბერძნეთი, ჩეხეთი, ავსტრია და ბალტიის პირეთის ქვეყნები დაემატონ. ამასობაში საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორის ინფორმაციით, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი მალე საათში 1200 მგზავრის გატარებას შეძლებს. ადგილზე სარემონტო სამუშაოებია დაწყებული. საქართველოს რკინიგზამ გასული კვირის მიწურულს 2020 წლის პირველი კვარტლის ფინანსური მაჩვენებლები გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც იანვარ-მარტის განმავლობაში ჯგუფის კონსოლიდირებული შემოსავლები მართალია 23.7%-ით იყო გაზრდილი და 122 მილიონ ლარს შეადგენდა, თუმცა ამაზე ბევრად მეტად გაიზარდა რკინიგზის ხარჯები, რის გამოც კომპანიამ წლის პირველ კვარტალში 163.5 მილიონი ლარის ზარალი ნახა. კორონაზე მღელვარეთათვის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციისაგან უნდა გავაახლოთ ამბები, ჯანმოში ამბობენ, რომ არ არსებობს იმის მტკიცებულება, რომ კორონავირუსი მუტაციას განიცდის. ამერიკელი პოლიტიკის კვლევის ინსტიტუტის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით მსოფლიოს 170 მილიარდერმა საკუთარ ქონებას 10 მილიონი დოლარი შემატა 1 იანვრიდან 10 აპრილის შუალედში. მსოფლიოს 8 ყველაზე მდიდარი ადამიანის ქონება მაგალითად 1 მილიარდ დოლარზე მეტით არის გაზრდილი. 2020 წლის გლობალური ვაქცინის სამიტის მიზანი ვაქცინების და იმუნიზაციის გლობალური ალიანსისათვის სულ მცირე 8 მილიარდ 800 მილიონი დოლარის მოზიდვა იქნება. სამიტი ლონდონში იმართება და მასზე 50-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელი იქნება მიწვეული. იქამდე დიდი ოცეულის წევრებმა და მოწვეულმა ქვეყნებმა კორონავირუსთან საბრძოლველად 21 მილიარდი დოლარი გამოყვა. შესაბამისი ინფორმაცია G20-ის ოფიციალურ ვებ-გვერდზეა გამოქვეყნებული. კინოსტუდია Disney-მ რასიზმთან მებრძოლ საქველმოქმედო ორგანიზაციებს 5 მილიონი დოლარი გადაურიცხა. ეს ინფორმაცია თავად კინოსტუდიის ოფიციალურ ვებ-გვერდზეა გავრცელებული. სათხარ თქვენ, ესეც ის Google-მა. Google-მა პრინციპში ყველაფერი იცის და ჩვენი ადგილსამყოფელი შესახებ ინფორმაცია ძალიან საინტერესო მასალა აღმოჩნდა, მათ შორის ეპიდემიოლოგებისა და მთავრობებისათვის პანდემიის დროს. Google-მა გამოაქვეყნა ანგარიში იმის შესახებ, თუ როგორ შეცვალა COVID-19-ის წინააღმდეგ დაწესებულმა სოციალურ დისტანცირების ზომებმა გლობალურად მილიონობით ადამიანის ყოველდღიური ქცევა. ამისთვის კი ორგანიზაცია მოქალაქეთა ადგილსამყოფელის შესახებ ფაქტობრივ ინფორმაციას იყენებს. ოღონდ ეს ჩვენი ნებადარ თვით, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ ჩავთავთ შესაბამის ფუნქციას ჩვენ smartphone-ებზე, მაშინ ეს ინფორმაცია არ იქნება. ჩვენი smartphone-ის GPS სერვისი იმის გარდა, რომ რუკაზე სასურველი ადგილის მოძებნაში გვეხმარება, ამავდროულად ისეთი ტექნოლოგიური კომპანიებისათვის, როგორც არის Google, შესაძლებლობას ქმნის, რომ დააკვირდეს მთელი საზოგადოების ყოველდღიურ სატრანსპორტო მარშრუტებს. ამას big data ანალიზი ეწოდება და მის სამიზნეს არა კონკრეტული ადამიანის გადაადგილებაზე დაკვირვება, არამედ მთლიანად საზოგადოების დონეზე მოქალაქეთა მობილობის ცვალებადობისათვის თვალყურის მიდევნება. სწორედ ამ მონაცემებზე დაყრდნობით Google-მა საქართველოსთვის გამოაქვეყნა ანგარიში იმის შესაბამისად, თუ როგორ შეიცვალა ჩვენი ქცევა ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის და საყოველთაო კარანტინის პირობებში. ანგარიშის დაკვირვების ბოლო თარიღი იყო 29 მაისი. შესაბამისად ის ასახავს კვირას, როდესაც ქვეყნის მოსახლეობა და ეკონომიკა თანდათანობით ეგრეთ წოდებული ლოკდაუნის რეჟიმიდან გამოსვლას იწყებდა. ამ ანგარიშის სოციალური აქტივობა საბაზო
მაჩვენებელთან არის შედარებული ანგარიში ამ საბაზო მაჩვენებლად 3 იანვრიდან 6 თებერვლის საშუალო მაჩვენებელს იღებს. სწორედ ამ მაჩვენებელთან არის შედარებული ანგარიში წარმოდგენილი მონაცემები და აი ეს მონაცემები ასე გამოიყურება. ანგარიში ნაჩვენებია, რომ ქვეყანაში ისეთ თავშეყრის ადგილებში, როგორც არის სავაჭრო ცენტრები, სამსახურები, საზოგადოებრივი ტრანსპორტი და სხვა დაწესებულებები, მოქალაქეთა გადაადგილების რაოდენობა საბაზო მაჩვენებელთან მიმართებით კვლავ შემცირებულია, თუმცა ამ შემცირების მასშტაბი ბევრად ნაკლებია, ვიდრე ქვეყანაში მოქმედი მკაცრი საკარანტინო ზომების დროს ფიქსირდებოდა. მაგალითად, 17 აპრილის კვირაში ვაჭრობისა და რეკრეაციის ჯგუფში აქტივობა საბაზოსთან შედარებით 80%-ზე მეტად იყო შემცირებული. 29 მაისის კვირაში კი ეს შემცირება მხოლოდ 46%-ია. გართობა დასვენების და ვაჭრობის მიმართულებით კლება 46%-იანი იყო. ამ სამ ჯგუფში შედის რესტორნები, კაფეები, სავაჭრო ცენტრები, მუზეუმი, ბიბლიოთეკები და კინოთეატრები. სურსათის მაღაზიებთან და აფთიაქებთან დაკავშირებით თუ საბაზოს შევადარებთ მაისის ბოლოს არსებულ მდგომარეობას, მაშინ კლება 21%-იანი გამოდის და ამ ჯგუფში თავის მხრივ ბაზრობები, სურსათის მაღაზიები, სუპერმარკეტები და აფთიაქები ერთიანდება. პარკების შემთხვევაში შედის 16%-იანი კლება და აქ შედის მუნიციპალური პარკები, ეროვნული ნაკრძალები და სხვა სივრცეები, რომელსაც Google აკვირდებოდა. სატრანზიტო ჰაბების შემთხვევაში კლება თითქმის 40%-იანია, 39%-იანი უფრო სწორად, სამსახურებისა და ოფისების ნაწილში კი ზუსტად 40%-იანი კლება ფიქსირდება აქაც საბაზოსთან შედარებით. ადამიანთა ნაკადი შემცირებულია საცხოვრებელ სახლებში, უბრალოდ აქ ადამიანთა ნაკადის ზრდა არის ნაჩვენები. სწორედ იმ საბაზისოსთან შედარებით 9%-ით. ანუ გამოდის, რომ მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული შეზღუდვები მოხსნილია, ჯერჯერობით მაინც მობილობის საკმაოდ ნელი ტემპი ფიქსირდება იმასთან შედარებით, ვიდრე ეს მაგალითად პანდემიამდე პერიოდში ქვეყანაში ჰქონდა. ერთი პრემიერის გასული კვირის ბოლოს დასავლეთ საქართველოში სტუმრობა ასეთ სტატისტიკაში დიდად ცვლილებას ალბათ ვერ შეიტანდა, თუმცა გიორგი გახარიას კომენტარები სხვა მხრივ ნამდვილად მრავალფეროვანი და დასაკვირვებელი იყო. სამუშაო კვირის მიწურულს პრემიერი ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებს იმერეთში შეხვდა. გიორგი გახარია ამბობს, რომ სიფრთხილის ფონზე ტურისტებისათვის საზღვრების გახსნის პარალელურად იმისთვის, რომ ეპიდემიოლოგიური სიტუაცია არ გართულდეს, ერთობლივი მუშაობა კვლავ გადამწყვეტი იქნება. რეალურად ყველას უნდა გვესმოდეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ მეც მთავრობაც სულ უფრო და უფრო მეც ვლაპარაკობთ ეკონომიკაზე, არ უნდა დაგვავიწყდეს ვირუსი. არ უნდა დაგვავიწყდეს, აი კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ არ უნდა დაგვავიწყდეს, იმიტომ რომ ის რაც ხდება ჩვენს რეგიონში, მეზობლებში, ის რაც ხდება ბევრ ჩვენზე უფრო ძლიერ ეკონომიკურად ქვეყანაში, რომ აი ახსნებს როგორც კი იწყებენ ეკონომიკის გახსნას, როგორც კი იწყებენ, ინფიცირებულების რაოდენობა პროპორციულად ეზრდება სწრაფად. აი მაგალითად, ეხლა დღეს მარიამთან საუბრობდით და ზუსტად იგივე შემთხვევა ისრაელშიც, როგორც კი ცოტა გახსნეს, რაოდენობა ოდნავ გაეზარდა. ამისთვის ჩვენ მზად უნდა ვიყოთ, ჩვენი ყველა სამოცანა ერთად არის ძალიან გასაგები, გონივრული, ფრთხილად უნდა გავხსნათ იმისთვის, რომ მივეჩვიოთ ადამიანებს უმკურნალოთ, მაგრამ ტურიზმიც ავამუშაოთ, წარმოებებიც ავამუშაოთ, რესტორნებიც ავამუშაოთ და ყველაფერი ნელ-ნელა უნდა ავამუშაოთ. ტურიზმის სექტორის წარმომადგენლები ამ შეხვედრით კმაყოფილებით ჩადრენ. მაგალითად, სასტუმრო Legend წყალტუბოს სპა რეზორტის დამფუძნებელი და დირექტორი ანდრო ჯიშკარიანი ამბობს, რომ პრემიერი ტურიზმთა სექტორთან შეხვედრისას მის მიერ დასმულ ყველა კითხვაზე მიიღო პასუხი. BMG-სთან საუბარში ჯიშკარიანი იმასაც აღნიშნავს, რომ მისი კითხვები არ შეეხებოდა მხოლოდ რეგიონის მასშტაბით არსებულ მდგომარეობას. Legend წყალტუბოს სპა რეზორტის დირექტორს არ დაუკონკრეტებია, რომელი ლოკაციებით ინტერესდება ის კახეთში, თუმცა აღნიშნავს, რომ მას სახელმწიფო სასტუმროების დაფინანსების პროგრამის ლოკაციების შესახებ დეტალები აინტერესებდა და იმ ნაწილში, როცა მედიას უკვე აღარ ჰქონდა ამ შეხვედრის განმავლობაში წვდომა ამ საუბარზე, იყო ამასთან დაკავშირებითაც საუბარი. მისი თქმით, ისეთი ლოკაცია, რომელიც შეიძლება გამორჩენილი იყოს, ან გამორჩენილი არ არის, მაგრამ ბიზნესის ინტერესშია, განიხილება და აწარმოეს საქართველოს სასტუმროს თანადაფინანსების კომპონენტის ბაზაში გარკვეული დროის განმავლობაში დაემატება კიდეც. ამბობს იმასაც, რომ მას ჰქონდა კითხვები სასტუმროების კუთხით საკრედიტო მექანიზმების
ამოქმედების ვადებზე, რაზეც მიიღო პასუხი, რომ მექანიზმის ამოქმედება ამ დღეებში გეგმება. საუბარია ისევ აწარმოეს საქართველოს ფარგლებში 80-ზე დაფინანსების კომპონენტს იმ სასტუმროებისათვის, რომლებსაც კრედიტი აქვთ. ბრუნვა 20 მილიონ ლარზე ნაკლები უფიქსირდება და 5 მილიონ ლარზე ნაკლებია საერთო საკრედიტო პორტფელი. ტურიზმის სექტორს კიდევ ბევრი საკითხი აქვს გადასაჭრელი და ამისთვის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი უნდა იყოს. პრემიერი ამბობს, რომ ჯერ კიდევ გაზაფხულზე ასამოქმედებელი შატლებით მგზავრობის სისტემა მაგალითად ქუთაისის აეროპორტიდან უახლოეს მომავალში ნამდვილად ამოქმედება. მოვაგვარეთ ეს შევთანხმდით და შატლები ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ქუთაისის მიმართულებით იმოძრავებს ისევე როგორც იქნება სპეციალური რკინიგზის სადგურის გარემონტდება, რომელიც არის დაშორებული კილომეტრ-ნახევრით აეროპორტიდან და ქალაქისთვისაც კარგი იქნება. იმ შატლს დაუკავშირდება ის რკინიგზის სადგურიც და ჩვენი შტაბლერები, რომლებიც მოძრაობს, ქუთაისშიც გაჩერდება. საერთაშორისო ფრენებისათვის საქართველოსცა 1 ივლისიდან უნდა გაიხსნას. ეს ეტაპობრივად მსოფლიოში არსებული ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გათვალისწინებით მოხდება, ამბობს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორი თამარ არჩვაძე. მისი თქმით, აეროპორტებში შესაბამისი მზადებაც მიმდინარეობს. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი კი ძალიან მალე საათში დაახლოებით 1200 მგზავრის გატარებას შეძლებს. სარემონტო სამუშაოების დასრულების შემდეგ განახლებულ აეროპორტს ექნება 7 გასასვლელი, ეგრეთ წოდებული გეითი და მგზავრების შეუფერხებლად გატარების კიდევ უფრო დიდი მოცულობის გამკლავების საშუალება. რაც არჩვაძის განმარტებით აეროპორტის გამტარუნარიანობას 4-ჯერ გაზრდის. ახლა მთავარი ის არის შესაბამისი რაოდენობის ტურისტები გყავდეს უახლოეს მომავალშიც. ტერმინალს ამშვენებს უნიკალური სახურავი მწვანე გამწვანებით, ასევე ღია ვერანდა. ამჟამად მიმდინარეობს, ამჟამად უკვე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ვაგრძელებთ სარემონტო სამუშაოებს, რომელიც იყო შეწყვეტილი სამწუხაროდ COVID-ის ვირუსის გამო. ეს სამუშაოები მოიცავს ახალი ნაწილის სარემონტო სამუშაოებს, ასევე უკვე ამჟამად მიმდინარეობს პარალელურად საბარგო სისტემის მონტაჟი, რომელსაც ახორციელებს დიმარკ გრუპი. სრულდება ნაწილი ტექნიკური სამუშაოებისა. შემდგომ ეტაპზე მოხდება უკვე ახალი ნაწილისა და ძველი ნაწილის გადაერთება. ტურისტებს უნდა დავალოდოთ და იმედია, რომ ეპიდემიოლოგიური სიტუაციაც იქნება შესაბამისად მართვადი და ამისათვის თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლიანობაა გადამწყვეტი და არა რომელიმე რეგულაცია. თუმცა მსოფლიოს მასშტაბით არ წყდება მცდელობა იმისა, რომ იყოს რაღაცა გადაწყვეტები ნაპოვნი იმისთვის, რომ მათ შორის მაღალი რისკის მქონე ადამიანები რაც შეიძლება ნაკლებად იყვნენ ინფიცირების ვთქვათ ობიექტები და თავად გახდნენ მომავალში რასაკვირველია ინფიცირების წყაროები. რა უნდა გავაკეთოთ ამასობაში იმისთვის, რომ ექიმები, რომლებიც კორონავირუსით ინფიცირებულ პაციენტებს მკურნალობენ, თავად არ დაავადდნენ. ამ კითხვაზე პასუხს თითქმის მთელი მსოფლიოს ჯანდაცვის სისტემა კვლავ ეძებს. არიან ქვეყნები, რომლებიც რაღაც მეთოდები შეიმუშავეს. საუკეთესო ვარიანტად, მაგალითად, ოსლოს მეთოდია შეფასებული, რაც გულისხმობს, რომ ექიმები შეიძლება რაღაცა ფორმით კაფსულებით იყვნენ დაცულები. მოდით ნახოთ, რას გულისხმობს ეს ყველაფერი უფრო დეტალურად. ევრონიუსის მასალაზე დაყრდნობით მარიამ ადამია მოგვიბზადეს სიუჟეტი და გადავხედოთ ამ პრაქტიკასაც. იმ ექიმების დაცვა, რომლებიც ყოველდღიურად კორონავირუსულ ინფექციას ებრძვიან და მის გავრცელებას უშლიან ხელს, არის ყველა ქვეყნის ჯანდაცვის სისტემის მთავარი მიზანი და გამოწვევა. ამ მიმართულებით სხვადასხვა ხელისუფლებას თავისი მიდგომა, შეხედულება და სტრატეგია აქვს, თუმცა ყველაზე ეფექტიან საშუალებად ნორვეგიის მოდელი შეფასდა, სადაც კომპანია EpiGuard-მა მობილური იზოლატორი შექმნა, რომელიც მაღალტექნოლოგიური სამედიცინო კაფსულის ფუნქციას ასრულებს და მისი დახმარებით მარტივია ინფიცირებული პაციენტების გადაადგილება, ისე რომ არ შეუჩერდეს მას იმ დროს აუცილებელი სამედიცინო მომსახურება და კონტროლდება სიცოცხლის მაჩვენებლებით, ხოლო სამედიცინო პერსონალი არის სრულად დაცული ინფექციისგან. იდეა შექმნილიყო ტექნოლოგიური კაფსულა პანდემიის დროს გაჩნდა, თუმცა არა კორონავირუსის, არამედ ებოლას დროს, როდესაც აფრიკაში ნორვეგიელი ექიმები პაციენტებისათვის სამედიცინო დახმარების აღმოჩენისას თავად დაავადდნენ. ამიტომ ოსლოს საუნივერსიტეტო საავადმყოფოს ექიმებმა და ინჟინრებმა გადაწყვიტეს ისეთი გამოსავალი ეპოვათ, რომ ადამიანებს მიიღოთ სრული სამედიცინო დახმარება, ხოლო ექიმებს სიცოცხლე საფრთხეში არ ჩაეგდოთ.
კაფსულა პაციენტებისთვის სრული თერაპიის ჩატარების საშუალებას გვაძლევს. ანუ ჩვენ შეგვიძლია დახმარება აღმოვიჩინოთ ადამიანებს და პარალელურად არ ვიფიქროთ ჩვენს დაინფიცირებაზე. მაგალითად, კაფსულის გამოყენებით შესაძლებელია ინტუბირება, მედიკამენტების მიწოდება ან ფილტვების მექანიკური ვენტილაცია. ჩვენ ამისთვის ყველაფერი გვაქვს შესაბამისად შემუშავებული და შექმნილი. პარალელურად მუდმივი მონიტორინგის ქვეშ არის მაჩვენებლები. სამედიცინო კაფსულის დახმარებით შესაძლებელია ყველა იმ პაციენტის ტრანსპორტირება, რომლებიც ინფიცირებულები არიან არა მარტო კორონავირუსით, არამედ ებოლათი, ტუბერკულოზით და ყველა იმ დაავადებით, რომელიც სამედიცინო პერსონალს რისკის ქვეშ აყენებს და რაც მთავარია ამ დროს, არც ვერტმფრენის და არც სასწრაფო დახმარების მანქანის მუდმივი დეზინფექციის აუცილებლობა არ დგას. თავად კაფსულის დიზაინი კი ისეა მოწყობილი, რომ პაციენტი არ იყოს სრულად იზოლირებული გარემოსგან და გამჭვირვალე მინის საშუალებით აქვთ კომუნიკაციის შესაძლებლობა, რაც ხანგრძლივი გადაადგილების დროს სტრესს ამცირებს. კურნალობის ეს მეთოდი და კაფსულა ზოგიერთ საავადმყოფოსა თუ საჰაერო ძალებში უკვე აქტიურად გამოიყენება, მათ შორის არის ნორვეგია, შოტლანდია, დანია, გერმანია და ბელგია. ასე რომ ქვეყნები იცავენ თავიანთ სამედიცინო პერსონალს, რომლებიც როგორც ყოველთვის დაავადებების დროს პირველ ხაზზე იბრძვიან. ქუთაისში მდებარე პარლამენტის ყოფილი შენობა შესაძლოა გაიყიდოს პრემიერის განცხადებით. ამ შენობაში საპოლიციო ჰაბის განთავსებაც განიხილება, თუმცა უფრო ლოგიკური ამ შენობასთან დაკავშირებით ტენდერის გამოცხადება იქნება. დასავლეთ საქართველოში პრემიერის ვიზიტის შემდეგ მთავრობის ადმინისტრაცია ავრცელებს ინფორმაციას, რომ ქუთაისის შემოვლითი გზის 4-სოლიანი ჩქარასნური მაგისტრალის სამუშაოები გეგმის მიხედვით მიმდინარეობს და უწყების ცნობით გზის ერთ მონაკვეთზე სამუშაოები დასრულების ეტაპზეა და ავტოტრანსპორტის მოძრაობა ივლისიდან ხდება შესაძლებელი, ხოლო მეორე ნაწილის შემთხვევაში ეს 2020 წლის ბოლოსთვის იქნება ხელმისაწვდომი. ბიზნეს ასოციაციის ინფორმაციით, ბუნებრივი გაზის ავტოგასამართის სადგურების ასოციაცია კონკურენტული გარემოს აღდგენის მიზნით თხევად აირზე აქციზის 450 ლარით განსაზღვრას ითხოვს. კვირის ბოლოსკენ საქართველოში შიდა ტურიზმი იხსნება. რამდენად მზად ხვდებიან სექტორის წარმომადგენლები სტუმრებს, ამის შეფასება ეტაპობრივად გახდება შესაძლებელი, თუმცა ამ დროისათვის, როგორც გიორგი გახარია ამბობს, გასული კვირის მიწურულს თბილისში შემოწმებული 75 სასტუმროდან მაგალითად მოთხოვნები მხოლოდ 15-მა დააკმაყოფილა. პრემიერი აღნიშნავს, რომ ქვეყანაში იქნება სასტუმროები, რომლებმაც შემოწმება გაიარეს აკმაყოფილების სტანდარტს და ამ სასტუმროების ცხრილი ეცოდინება უახლოეს მომავალში ყველას. როგორც გითხარით, ეკონომიკის და ჯანდაცვის სამინისტროებში უკვე დაწყებულია მიღება კონკრეტული სასტუმროებისგან განაცხადების, რომ მოდით შემამოწმეთ და თუ ვაკმაყოფილებ, გავიხსნები. უკვე რაღაც რაოდენობა შემოწმებულია, გუშინ თბილისს ამოწმებდნენ 75-ს, უნდა იცოდეთ, რომ 75-დან რამდენმა გაუძლო? 15-მა გაუძლო მხოლოდ. თბილისში 75-დან გაუძლო 15-მა. ეხლა ამ ციფრმა არ უნდა შეგაშინოთ. უნდა იცოდეთ, რომ თბილისში ბევრია სასტუმრო დიდი, მაგრამ სტანდარტები რო უჭირს, კონდიციონირება და კიდე ბევრი რაღაცა, მაგრამ პატარა სასტუმროებს მოთხოვნები ცოტა სხვანაირი აქვს. ამიტომ აქ განაცხადით, რა თქმა უნდა შეხვიდეთ და უნდა ნახოთ, რომ მოთხოვნები რა არის და ამის დაკმაყოფილება არ არის რთული. ამაში ყველაფერში მოგეხმარება ჯანდაცვის სამინისტროს და ეკონომიკის სამინისტროს. როგორც კი ეს მიღებული გექნება უფლება, რა თქმა უნდა პირველი იქნება შიდა ტურიზმი, მერე უკვე ტურიზმის სააგენტო მოგეხმარება. პრემიერი გვამშვიდებს ამავე დროს გვარიგებს, რომ საზღვარგარეთ სიარულს მიცხოვრებმა სამშობლოში დასვენება უნდა ვისწავლოთ. მთავრობის თავმჯდომარის განცხადებით, სირთულეები იქნება, თუმცა სიფრთხილის გამოჩენით ერთ-ერთი პირველი ქვეყანა გახდება საქართველო, ვინც ეფექტურად გახსნის ტურიზმს და ამაში მნიშვნელოვანი როლი ექიმებს, პოლიციელებს და მესაზღვრეებს აკისრიათ. პირველ ეტაპზე გაიხსნება შიდა ტურიზმი და დარწმუნებული ვარ, რომ შიდა ტურიზმიც საკმაოდ სერიოზულ მოთხოვნას დააგენერირებს. იმიტომ რომ ეს ხა ფაქტია, რომ ქართველები საზღვარგარეთ დასვენებლად ვერ წავლენ და ბოლო რამოდენიმე წელია ძალიან შეუყვარდათ იქ არ ვიტყვი ხა საციარული, ხო, ვიღაცას რო არ ვაწყენინო. ამიტომ პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა ვასწავლოთ ქართველებს, რომ დაისვენონ საქართველოში და ფული გადაიხადონ ტურიზმში საქართველოში. ნათესავთან ჩავედი, ბებიასთან, ეს არა. ესეც ტურიზმია, შიდა ტურიზმია და აქაც უნდა ვიცოდეთ, რომ ამასაც თავისი ეკონომიკური ძალა აქვს. ამაზე სწრაფად უნდა ავკრიფოთ, სწრაფად უნდა ვისწავლოთ, რაღაც სტანდარტები უნდა დავაკმაყოფილოთ და შემდგომ უკვე მზად უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ უცხოეთიდან სტუმრები მივიღოთ.
საერთაშორისო ტურისტების მიღების დიდი მოლოდინი არ აქვთ წყალტუბოში სასტუმრო ლეგენდის წყალტუბოს პარიზორტის დამფუძნებელი BMG-სთან ამბობს, რომ მისი თქმით სასტუმროში უსაფრთხოების ზომებზე მორგების ბოლო სამუშაოები მიმდინარეობს და ისინი დამსვენებლების მიღებას ივნისის ბოლოს, ივლისის დასაწყისში გეგმავენ. თუმცა იქვე აღნიშნავს, რომ ყველა წინაპირობა იმისთვის, რომ შიდა ბაზრის მოთხოვნები დაკმაყოფილდეს არსებობს, მაგრამ საერთაშორისო ტურისტებთან დაკავშირებით ჯერ ბევრი გაურკვევლობა, ამიტომ სასტუმროს მფლობელი მიიჩნევს, რომ ამ პერიოდში მათთვის ადგილობრივი ბაზრის ათვისება უფრო მისაღები იქნება. ქართული ნახევრადწრიალა ჟუჟუნა, რომელიც კოვიდამდე პერიოდში ჩამოსასხმელის სახით ბარებში, რესტორნებში, ფესტივალებსა და ივენთებზე ხვდებოდა, კორონავირუსის ფონზე ონლაინ პლატფორმაზე ადაპტირდა. BMG-სთან ჟუჟუნას თანადამფუძნებელი ვასკე ჩუბინიძე ამბობს, რომ ჟუჟუნამ ცვლილებების განხორციელება გლოვოს ვოლტის მენიუჯის საშუალებით მოახერხა და იქვე განმარტავს, რომ მიუხედავად ალტერნატიული საშუალებების მოძებნის ამ პერიოდში პროდუქციაზე მოთხოვნა დაახლოებით 10 ჯერ შემცირდა. მაგრამ ეს ცვლილება კომპანიას გარკვეული შემოსავლების დაგენერირებაში მაინც დაეხმარა. მისივე განმარტებით, ჩვეულ სარეალიზაციო სივრცეებში დაბრუნების შემდეგ ონლაინ პლატფორმების გამოყენება კვლავ გაგრძელდება და ჟუჟუნას თანადამფუძნებელი იმასაც ამბობს, რომ ახალი მიმართულების დამატება ბრენდის ცნობადებაზე საკმაოდ დადებითად დაისახა. კერძო ბაღების საინიციატივო ჯგუფის განცხადების თანახმად, კერძო ბაღების შეზღუდვების მოხსნას და სააღმრთელო პროცესის განახლებას ითხოვენ. სკოლამდელი აღზრდის 60-მდე დაწესებულებამ შესაბამისი მიმართვა პრემიერის სახელზე მთავრობის ადმინისტრაციაში გააგზავნა. განმარტავენ, რომ ბაღების წარმომადგენლებმა იგივე შინაარსის წერილი მერიას, ბაღების სააგენტოს და ჯანდაცვის სამინისტროს გაუგზავნეს. ერთობლივი პეტიციით კერძო ბაღები მათთვის რეკომენდაციების შემუშავებას ითხოვენ. აღზრდელები ამბობენ, რომ მათთვის მუშაობის სპეციალური გრაფიკი უნდა მომზადდეს და ამისთვის შემდეგ უკვე მზად არიან. მუშაობა უსაფრთხოების ყველა წესის დაცვით გაგრძელდება. COVID-19-ის გამო მსოფლიოში განვითარებულმა პროცესებმა, რომელიც ჩინეთში ყველაზე ადრე დეკემბრის თვიდან დაიწყო, ცხადია შეაფერხა გეგმები, ამბობს BMG-სთან ელექტრომობილების წარმოების განმახორციელებელი კომპანია AI Group-ის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე. კახა გულედანის ინფორმაციით, ლოგისტიკურმა შეფერხებებმა გააჩერა ჩინეთიდან საწარმოო ხაზის ტრანსპორტირების პროცესი. თუმცა დღეს ეს შეფერხება მოხსნილია და კომპანიაში იმასაც ამბობენ, რომ მანქანების წარმოებისთვის აუცილებელი ტექნოლოგიური სიმძლავრეები საქართველოში უკვე ივლისში ჩამოვა. შეერთებულ შტატებში ამ წლის მაისში უმუშევრობის დონე 13.3%-ით იყო დაფიქსირებული, მაშინ როდესაც ექსპერტები მაისში ამ მაჩვენებელს დაახლოებით 20%-მდე ვარაუდობდნენ. CNN წერს, რომ მაისში შტატების ეკონომიკამ გამოცოცხლება შედარებით დაიწყო და შედეგად 2.5 მილიონამდე სამუშაო ადგილი გაჩნდა. მაშინ როდესაც აპრილის თვეში უმუშევრობის მაჩვენებელი იყო 14.7% და 20.700.000 სამუშაო ადგილი დაიკარგა. შრომითი ბაზრის გაუმჯობესებას პრეზიდენტ ტრამპი ტვიტერის საკუთარ გვერდზე გამოეხმაურა და იქვე აღნიშნა, რომ მაისის თვეში სამუშაო ადგილების თვალსაზრისით წარმოუდგენელი ზრდა არის, რასაც ის თავისთავად მიესალმება. როიტერის ინფორმაციით, გერმანიის ცენტრალური ბანკის პროგნოზით ქვეყანას 2 წელი დასჭირდება იმისთვის, რომ რეცესიის შედეგად დაზარალებული ეკონომიკა აღადგინოს. ცენტრალური ბანკი აღნიშნავს, რომ 2020 წელს ქვეყნის ეკონომიკა 7.1%-ით შემცირდება. ბუნდესბანკის პროგნოზით 2021 წლისთვის ქვეყნის ეკონომიკამ 3.2%-იან ზრდას მიაღწევს, 2022 წელს კი ეს ნიშნული 3.8%-მდე გაიზრდება. ბუნდესბანკის პროგნოზი ფაქტობრივად ზუსტად ემთხვევა მთავრობისა და მისი ეკონომიკური ექსპერტების საბჭოს პროგნოზს. მათი ვარაუდით ქვეყნის ეკონომიკის შემცირება 6-დან 7%-ის დიაპაზონში იქნება წელს. კომპანია გეპმა კორონავირუსის ეპიდემიის გამო პირველი კვარტალი 922 მილიონი დოლარის ზარალით დაასრულა. კომპანიის აქციების ღირებულება კი 8%-ით შემცირდა. გეპი, რომელიც ჩრდილოეთ ამერიკაში დაახლოებით 2800 მაღაზიას ფლობს, ამბობს, რომ რეგიონში მაღაზიების 55% ამჟამად ღიაა და ონლაინ გაყიდვებით მზარდია. თუმცა კომპანიის ინფორმაციით პირველ კვარტალში წმინდა ზარალმა 922 მილიონი დოლარი შეადგინა და წმინდა შემოსავალი 53%-ით შემცირდა. ჯამში იყო 2 მილიარდ 110 მილიონი დოლარი ჯამურად.
ეს ერთი კონკრეტული კომპანია. რა ხდება ამასობაში ქართულ კომპანიებში და როგორია მათი პოზიციები ლონდონის ბირჟაზე? ამას ადგილობრივი ბირჟის სიახლეებთან ერთად ცხადია ლევან თაღიაშვილი გაგვაცნობს. ლევან, მოგესალმებით, დილამშვიდობისა და გისმენთ. დილამშვიდობის, ანა, მესალმებით ჩვენს მაყურებელს. საფონდო ბირჟაზე Liberty ბანკი დაგვიბრუნდა რამდენიმე აქტივობით. დიდი ხანია მიმოხილვებში არ გვიხსენებია ეს ბანკი, თუმცა მოგეხსენებათ, მისი თითოეული აქცია ძალიან იაფიღირს, ამიტომ საავტორ სესიების დროს 30000 ერთეული აქცია გასხვის და თითოეული სპასი 2 თეთრამდე იყო და ჯამურმა ღირებულებამ სულ რაღაც 540 ლარი შეადგინა. 15000-ზე მეტი აქცია გაიყიდა უკვე ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს და აქ ტრანზაქციების მოცულობამ 300 ლარამდე შეადგინა, რაც შეეხება დოლარში დადებულ გარიგებებს. შეფასე საქართველოს სალიზინგო კომპანია იყო აქტიური ამ კუთხით და $25000 მეტის ტრანზაქცია განხორციელდა მის ობლიგაციებზე. ეს კი დღევანდელი კურსით $76000 ლარზე მეტია. მეტი სიახლე ბირჟაზე არ გვაქვს და ამიტომ უნდა გადავიდეთ ლონდონში, სადაც სახელმწიფო კომპანიების ობლიგაციები ივაჭრება. საქართველოს რკინიგზას ჰქონდა მცირედი მატება დაახლოებით 1%-მდე და $101 გადაცდა მისი ერთი ობლიგაციის ღირებულება. ნავთობისა და გაზის კორპორაციამ კი მცირედი კლებით დახურა კვირა. ერთი წლის ჭრილში ორივე მათგან შესაბამისად 6 და 5%-იანი კლება აქვს, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. რაც შეეხება საფონდო ბირჟაზე დარიცხულ კომპანიებს, ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ყველა მათგანის ფასი გაიზარდა. გალთედაგარდის ინფორმაციით ყველაზე დიდი მატება ბანკებს ჰქონდათ. BGO-ს მატება 15.99%-ია, TBC ბანკის კი 14.1%. რაც შეეხება გარიგებებს, საქართველოს ბანკის ფასიან ქაღალდებზე 2.4 მილიონი ფუნტ სტერლინგის გარიგებები დაიდო. ჯორჯია კაპიტალის ყველაზე მეტი 5 მილიონის ღირებულების აქციები გასხვის და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 622000 ფუნტის, TBC ბანკის აქციებზე კი 3 მილიონი ფუნტის ტრანზაქციები განხორციელდა. ერთი წლის ჭრილში 4-ვე მათგანის ფასი გაუფასურებულია და კლება 33-დან 67%-მდე მერყეობს. ყველაზე ძვირად ღირებულ ქართულ კომპანიად ამჟამად საქართველოს ბანკი გვევლინება 527 მილიონი ფუნტით, TBC ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია 522 მილიონი ფუნტია, ჯორჯია კაპიტალი 198 მილიონ ფუნტად ფასობს, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 111 მილიონად. უნდა დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი JSX არ შეცვლილა და კვლავ 86 პუნქტისგან შედგება. აქ აპრილის შემდეგ მხოლოდ 5 პუნქტიან კორიდორში მოძრაობს ინდექსი და დიდი რყევები ნამდვილად არ შეიმჩნევა. ვიცით, საფონდო ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაციის ახალი რიცხვები სამწუხაროდ 6 მილიონით შემცირებულია და ის 1 მილიარდ 824 მილიონ ლარს შეადგენს. მადლობა ლევან მიმოხილვისთვის. არ გემშვიდობებით, სულ რამდენიმე წუთში დაგვიბრუნდება ლევან თაღიაშვილი უკვე ნავთობის ბაზრის განახლებული ინფორმაციით. საქმიან დილას ეთერში კი დღეს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო კონცეფციის კომპანია უნდა გაგაცნოთ. ჩემპიონების სახლის დამფუძნებლები, ქართული სპორტსმენები ვარლამ ლიპარტელი და ავთანდილ ჭრიკიშვილი არიან, თუმცა დღეს პროექტის შესახებ მოგიყვებით მის საოპერაციო სისტემაზე და სიახლეებზე ოთარ ხაჭაპურიძე ჩემპიონების სახლის მარკეტინგის სამსახურის უფროსი შემოგვერდება რამდენიმე წუთში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა.
სიახლე გალფ კლუბის წევრებისთვის. აღმოაჩინეს სხვადასხვა აქცია ჩვენი მობილური აპლიკაციის პრომო გვერდზე. შეასრულე აქციის პირობა და მიიღე ელექტრონული სასაჩუქრე ვაუჩერი. ვაუჩერის გამოყენება კი გალფ სტორის ნებისმიერ მაღაზიაშია შესაძლებელი. გალფ კლუბი, ინოვაციური ბარათი, ფასდაკლებისთვის და დაგროვებისთვის. ფორმულა კონსტრაქშენი პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. ფორმულა კონსტრაქშენი აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითწწორებად იატაკს. ფორმულა კონსტრაქშენი მსოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა ანდრონიკაშვილის 29 551 839 923. გამოიწერე სასურველი ნივთი და დააგროვე ბონუს ქულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. მალეო ჯი, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. კარტლისის მომხმარებლებს აქვთ შესაძლებლობა მიიღონ პროდუქცია 6 თვიანი 0%-იანი განვადებით. ხელმისაწვდომი სესხის თანხა 500,000 ლარამდე. თანამშრომლები მოგემსახურებიან თქვენთან ადგილზე მოსვლით. აგროსესხი მოქმედებს პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე. კარტლისი არის კომპანია, რომელიც ყოველთვის ზრუნავს თავის მომხმარებელზე. გახდი ქველმოქმედი, წითელ ჯვართან ერთად, დარეკეთ ნომერზე 16 222. ზარის ღირებულებაა 1 ლარი. შემოსული თანხა მოხმარდება COVID-19-ის გავრცელების რისკის შემცირებას. ჩვენ ვეხმარებით, თქვენი დახმარებით. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo-G. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideo-ზე. გასტროტეკი. ხორეკას აღჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. ანანურის ბუნებრივი ქვა გამოიყენება შიდა და გარემო პირკეთებისთვის. ყინვაგამძლეა და არ იწოვს წყალს. მახასიათებლებით კი მიეკუთვნება ეკოლოგიურად სუფთა საშენ მასალებს. დაგვიკავშირდით 514 444 555. როგორ შეიძლება დავეხმარო კორონავირუსის გავრცელების შეჩერებას? დახველებისა და დასამინების დროს დაიფარეთ ცხვირი და პირის ხრუ იდაყვით, ან ქაღალდის ხვირსახოცით. მაშინვე გადააგდეთ გამოყენებული ხვირსახოცი და დაიბანეთ ხელები. არ შეეხოთ სახეს, პირს, ცხვირს, თვალებს. დაიცავით სოციალური დისტანცია. არ ჩამოართვათ ხელი. არ გადაეხვიოთ სხვა პირებს, ან გადაგოცნოთ ისინი. დროულად მიმართეთ სამედიცინო პირს იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ან თქვენს ოჯახის წევრს აქვს სიცხე, ხველა ან ქოშინი. გაწმინდეთ ზედაპირები, რომელსაც შეიძლება შეხება ჰქონდეს ვირუსთან და ზოგადად, უფრო ხშირად გაწმინდეთ ზედაპირები, განსაკუთრებით საზოგადოებრივი თავშეყრის სივრცეებში. COVID-19-ის გადადების პრევენციის მიზნით ხელები უნდა დაიბანოთ. ცხვირის მოხოცვის, დახველების ან დაცემინების შემდეგ, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში, მაღაზიებსა და სალოცავებში ყოფნის შემდეგ. თქვენი საცხოვრებლის მიღმა ზედაპირებზე შეხების შემდეგ, ფულთან შეხების ჩათვლით, ავადმყოფი ადამიანის მოვლის წინ, მოვლისას და შემდეგ. ჭამის წინ და შემდეგ. ზოგადად ყოველთვის უნდა დაიბანოთ ხელები ზემოთ ჩამოთვლილ სიტუაციებში ეპიდემიის მერეც.
რას ფიქრობს ხალხი მაშინ, როცა პარტიები ერთმანეთთან ურთიერთობას არკვევენ? რას ფიქრობს ხალხი მაშინ, როცა ქართული ოცნება ოპონენტებს კვლავ წარსულს ახსენებს? ისედაც გვიჭირდა, მაგრამ ეხლა გაჭირებას უკვე აი კრიზისში ვართ მოქცეული რა. ხალხი გაჭირებაში ცხოვრობს და ამას უნდა პატრონი და შველები. რას ფიქრობს ხალხი, რომელიც მძიმე სოციალურ ყოფას ვერ უმკლავდება? რას ფიქრობს ხალხი ქართულ ოცნებასა და ოპოზიციურ პარტიებზე და რას ელოდება ოქტომბრის არჩევნებისგან? ძალიან საოპერაციო ყავს, არ ვიცი რა გავაკეთებ, საოპერაციო ყავს, არ ვიცი რა გავაკეთებ. დღეს ვის ხელშია საქართველოს ვერ გეტყვით რა. ძალიან ცუდი სიტუაცია. ჩვენ ცოტა ხმა უნდა ამბობდეთ. ცოტა ჩვენ ხალხს უნდა გავაქტიურდეთ. აი ესე ყოველთვის დავჭაღუნურები ვართ, არ შეიძლება. განწყობა არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე. მოსახლეობა პოლიტიკაზე, ეკონომიკაზე, კორონავირუსით მიღებულ ზარალზე. ხალხს პურის ფული არა აქვს, რა მოვიდეს და მიიღოს თავისთავად და ელემენტარულად და ნაგავში იქექება ხალხი. აი თამრეზე დავდივარ აფციაში რაღაც და არ შერავათებინა. მაგრამ თუ მეტად მოქალაქეების აზრი, გამოკითხვა საქართველოს რეგიონებში. პოლიტმეტრი დღეს საღამოს 8-ზე ნინო ჟიჟილაშვილსა და ვახო სანაიასთან ერთად. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. დღეს კიდევ ერთ საინტერესო კონცეფციის კომპანიაზე უნდა მოგიყვეთ. ჩემპიონების სახლის დამფუძნებლები ქართველი სპორტსმენები ვარლამ ლიპარტელიანი და ავთანდილ ჭრიკიშვილი არიან და სამშენებლო კომპანიას დღემდე რამდენიმე მილიონი ლარის ინვესტიცია აქვს განხორციელებული საქართველოს ბაზარზე. მომავალშიც არ აპირებენ გაჩერებას. ლევან თაღიაშვილმა კი მოგვიმზადა მათ პროექტებზე სიუჟეტი. ნახოთ მასალა და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად დავბრუნდებით საქმე ინდილის ეთერში. კომპანია ჩემპიონთა სახლი ბაზარზე ჯერ კიდევ 2017 წლიდან ოპერირებს. სახელი მისი დამფუძნებლებისგან მოდის. ვარლამ ლიპარტელიანი და ავთანდილ ჭერკეშვილი ცნობილი ქართველი ძიუდოისტები არიან. პროექტის კონცეფციაც ამ მიმართულებითაა განვითარებული და მიზნად ქართული სპორტის გამოწვევების დაძლევას ისახავს. სპორტსმენებისთვის და არა მხოლოდ მათთვის ბინის საუკეთესო პირობებთან და ადგილმდებარეობასთან ერთად გათვალისწინებულია კეთილმოწყობილი სპორტდარბაზი და სხვა მნიშვნელოვანი სერვისები, როგორიცაა აუზი, მასაჟი, ფიზიოთერაპია და ასე შემდეგ. დღეს მდგომარეობით პროექტების 90% უკვე დასრულებულია და საინვესტიციო ღირებულება 8 მილიონ ლარს აღწევს. აღსანიშნავია, რომ კომპანია მომხმარებლებს როგორც მწვანე კარკას, ისე სრულად გარემონტებულ საცხოვრებელ ბინებსაც თავაზობს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით დაახლოებით 55 კვადრატულ მეტრ ბინაში, რომელიც არის უკვე მზად, გამზადებული რემონტით, პრემიუმ ხარისხით. ასევე ჩვენ შეგვიძლია ჩავაბაროთ მწვანე კარკასულ მდგომარეობაში, რაც გულისხმობს გათბობის მილების ჩაყრას და ასევე დაქცევას ბინებში. თუმცა შეიძლება რომ ესეთ უკვე მზა, ასე ვთქვათ, კონდიციაში ჩავარდეს მომხმარებელს და უკვე შეიძლებადეს რა სეგმენტზე გაქვთ გათვლილი და ანუ რომელ სეგმენტში არის პოპულარული ყველაზე მეტი? სეგმენტი ყველანაირ სეგმენტზე არის გათვლილი. პოპულარულია როგორც ქართველებზე, ასევე უცხოელებზე. ასევე ჩვენ კომპანიას აქვს სერვისი, რომელიც გულისხმობს გაქირავებას. ჩვენ ვეხმარებით უცხოელებს, რომ გააქირავებთ და არა მარტო უცხოელებს, რომ გააქირავონ ბინები. ანუ ჩვენ ბინას შევიძენთ და თქვენ შემდეგ გაქირავებასა და მომსახურებაში დაეხმარებით. ამ ეტაპისთვის საცხოვრებელი ფართების 70% უკვე გაყიდულია. მომხმარებლების 30% კი უცხოელია, რაც ქვეყანაში ინვესტიციის მოზიდვის კიდევ ერთი საშუალებაა.
ჩემპიონთა სახლი არის 2017 წელს დაფუძნებული. დღესდღეობით კომპანია არის უკვე კომპანიას გააჩნია უკვე დასრულებული საცხოვრებელი კომპლექსი. ამ დასრულებული საცხოვრებელი კომპლექსში არსებობს ბინები, რომლებიც შეიძინეს უცხოელებმა და ჩვენთვის დიდი პატევია მოემსახუროთ თეორ კლიენტს გაქირავების სერვისით. ჩვენი უპირატესობა გახლავთ ის, რომ ვართ ეკოლოგიურად მწვანე გარემოში, ლისიდან სულ რაღაც 500 მეტრში და გამოირჩევა ჩვენი კომპლექსი ისეთი მომსახურებით, როგორც არის აუზი, ფიტნესი, სპორტდარბაზი და შესაბამისად უმარტივებთ მომხმარებელს არჩევანის მიღების საშუალებას. მიუხედავად ყველაფრისა, პროექტის მთავარი უპირატესობა მაინც ადგილმდებარეობა, მწვანე გარემო და თბილისის ხედებია. მართალია კორონავირუსმა პროექტზე თავისი გავლენა მაინც მოახდინა, თუმცა დაახლოებით 1 თვეში სამუშაოები უკვე დასრულებული იქნება. ჩემპიონების სახლიდან ყოსტუმარი სტუდიაში ოთარ ხაჭაპურიძე ჩემპიონების სახლის მარკეტინგის და გაყიდვების სამსახურის უფროსი მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან. თავარი უპირატესობა რაც დასახელებული იყო მათ შორის არის ის სივრცე, სადაც ეს კომპლექსია განთავსებული. მაგრამ სანამ ამ კონკრეტულ კომპლექსს გადავალთ, მე ვახსენე რომ რამდენიმე პროექტზე არის მუშაობა, რამდენიმე ვთქვათ მიმართულებით მიმდინარეობს სამუშაო პროცესი, რომ მოგვიყვეთ ჯერ კომპანიასთან დაკავშირებით. ეს უკავშირდება მხოლოდ ერთ საცხოვრებელ კომპლექს, რომელიც საბუთალოზეა თუ არის სხვა მიმართებებიც. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები მაყურებელს, დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის. დღეს მდგომარეობით მოგახსენებთ 2 სიტყვით, რომ კომპანია არის 2017 წელს დაფუძნებული. ჩემპიონების სახლი ეს არის ორი ჩემპიონის მიერ, ეს არის ვარლამული პარტიელი და ავთან ჭრიკიშვილის მიერ დაარსებული კომპანია, დაფუძნებული. ჩვენი მიზანი, რა თქმა უნდა, არ შემოიფარგლება მხოლოდ იმით, რომ დღესდღეობით ამ არსებულ პროექტს დავუჯერდეთ, რა თქმა უნდა, გეგმებიც გვაქვს, უბრალოდ გააჩნია ხა მომავალში როგორ განვითარდება მსოფლიო გლობალური სიტუაცია, ხო? მაგასაც უყურებთ. დღეს მდგომარეობით არის ფართები, საცხოვრებელი ფართები 70% უკვე დაკავებული, ანუ გაყიდული არის მთლიანად. არსებული 30%, რაც არის დაახლოებით 18 ბინა დარჩენილი, ამაზეც უკვე მიმდინარეობს მოლაპარაკება, რომ ეტაპობრივად მოკლე ხანში ვგეგმავთ ამ არსებული ბინების რეალიზებას, ანუ გაყიდვას. მოგახსენებთ კიდევ იმას, რომ მიწის ნაკვეთების შერჩევა მიმდინარეობს სხვადასხვა ლოკაციებზე. და მიმდინარეობს აქტიური მოლაპარაკება იმისთვის, რომ ჩვენ მოვიპოვოთ მშენებლობის უფლება. დღესდღეობით სამწუხაროდ ცოტათი უფრო გართულებული არის მშენებლობის ნებართვები, ამიტომ ჩვენთვის რა თქმა უნდა უფრო მისაღები არის ესეთი ლოკაციები, სადაც უფრო მარტივად შევძლებთ მშენებლობის ნებართვის მიღებას. ამიტომ უფრო არსებობს კრიტერიუმები, რის მიხედვითაც თქვენი კომპანიის განვითარება რა არის ეს კრიტერიუმები და რა ტიპის მომხმარებლებისთვის ქონით პროდუქცია. მოგახსენებთ სიუჟეტში როგორც იყო ნახსენები შეიძინეს უცხოელებმა, ანუ მე დავაკონკრეტებ უცხოელებში რას გულისხმობთ, ჩვენ უფრო მეტი კონკრეტიკისთვის ქართველმა ებრაელებმა, ქართველმა, აი ვინც ცხოვრობს ქართველი მაგალითად ფერეიდანში, დიახ, უცხოეთში. აი ამ სეგმენტზე არის გათვლილი ეს ჩვენი პროდუქტი, ძირითადად თორე ჩვენ ახლა ტურისტულ ზონაში სამწუხაროდ არ ვიმყოფებით, ანუ ეს არ არის ესეთი ადგილი, ტურისტულ ზონაში ვიმყოფებოდეთ, თუმცა გვაქვს არაჩვეულებრივი ხედი, ლისის ტბიდან სულ რაღაც 600 მეტრში ვიმყოფებით. ფიტნესი როგორც ახსენეს, უნიკალური არის, იმიტომ რომ სპორტდარბაზი დღესდღეობით არც ერთი კომპლექს არ გააჩნია მეტნაკლებად და რა ვიცი, ეზო, რეკრეაციული ზონა, ანუ ყველაფერი შევეცადეთ, რომ ერთ სივრცეში მოგვეწყო, რამაც აი ჩვენთვის ყველაზე მთავარი არის კლიენტი, როდესაც შემოდის, ანუ კლიენტი როდესაც შემოდის, რომ ათვალიერებენ ჩვენს პროექტს, გაოცებული სახით გვიყურებენ, ამ ასეთ ფასიანი პროექტები სამწუხაროდ არ არის დღესდღეობით თბილისში. მთლიანად არის მარმარილოში, მთლიანად არის მოპირკეთებული ქვაში, გარედან ფასადი, შუშებით, ანუ ხარისხზე ვართ მთლიანად პასუხისმგებლები. ჩვენი კლიენტებისთვის. რა მაინტერესებს ამ შემთხვევაში კლიენტურად თქვენ როგორ ძანეთ არის საუბარი რომ არიან ქართველები რომლებიც სამუშაოდ საცხოვრებლად იმყოფებიან უცხოეთში მაგრამ ასევე არიან ადგილობრივები რომელთათვის იყო მნიშვნელოვანი რაღაც რამდენიმე მიმართება. დარწმუნებული ვარ ვარლამის და ავთანდილის ბიჭების როლმა ძალიან იმოქმედა. ეს თემა მუშაობს. რა თქმა უნდა, ამიტომ რომ ყველას უნდა იცხოვროს ისეთ გარემოში, სადაც ჩემპიონები ცხოვრობენ, როცა კომპლექსი არის ძალიან ჩემი კითხვაც ეს იყო, ანუ ისინი აქ აპირებენ დაფუძნებას პირადადაც? აქ ცხოვრობენ და ამჟამად არემონტებენ მათთვის სასურველ კუთვნილ ფართებს. სიუჟეტში ნახსენები იყო სწორედ რემონტთან დაკავშირებით რამდენიმე შეთავაზება. ის 30%, რომელიც დღეს ელოდება პოტენციურ მოსახლეს ამ საცხოვრებელ კომპლექსში.
რა ფორმით არის ბაზარზე წარმოდგენილი? ანუ თუ კი დაინტერესებული ადამიანი ხა უყურებს საქმიან დილას და ჩემპიონების სახლის თქვა ვებგვერდს მიაკითხავს, რა შეთავაზებით ხვდებით თქვენ? ანუ არის გარემონტებული ბინები, არის გარემონტების შესაძლებლობა თუ რა მოგახსენებთ, უღრმესი მადლობა კარგი კითხვისთვის. ანუ თვითონ ჩემპიონების სახლი უშუალოდ რემონტებს არ აკეთებს კომპანია. ჩემპიონების სახლს ყავს მეგობარი კომპანია, ასე რომ უწოდოთ, რომელიც ურიგდება თითოეულ ვინც შეიძინა ფართი, საცხოვრებელი ფართი და ინდივიდუალურად ახორციელებს ამ არსებული საცხოვრებელი ფართების რემონტს. თუმცა ანუ არგებს ყიდველის გემოვნებას და მოთხოვნას. ზუსტად, იმიტომ რომ ბევრ არსებობს ისეთი მომენტი, იყო ჩვენ ვიმსჯელეთ ამაზე, რომ იყო პერიოდები, როდესაც კომპანიები აკეთებდნენ რემონტებს და შემდეგ მომხმარებელი უკმაყოფილო რჩებოდა. ამიტომ ჩემპიონთა სახლი მაქსიმალურად არის ორიენტირებული კლიენტის მოთხოვნები დააკმაყოფილოს და აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად გვინდა რომ კლიენტს ხელი შეუწყოთ, ამიტომ ვცდილობთ რომ რამე ესეთ ურთიერთობაში არ შევიდეთ კლიენტთან, რაც დაგვაზიანებს მასთან ურთიერთობის ამ მომენტში. ამიტომ გადავწყვიტეთ სხვა კომპანიის საფუძველზე, მივიღოთ გადაწყვეტილება და თქვენ ახვედრებთ ეგრეთ წოდებულ თეთრ კარკას და შემდეგ აძლევთ პრემიუმ კლასის კარკას, ეს არის მოჭიმული ატაკი, რომელშიც არის გათბობის მილები, არის ელექტროგაყვანილობა, არის ყველანაირი კომუნიკაციების შეყვანილი ბინაში და რემონტის დასრულების შემდგომ მას აქვს საშუალება შევიდეს და იცხოვროს მისთვის სასწაულს. ახვედრებთ პარტნიორს, რომელსაც შეუძლია რომ ამ რემონტში დაიბადოს. რა ფართის ბინებზე არის საუბარი? რა სეგმენტზე არის გათვლილი მოგახსენებთ, ამ ეტაპისთვის გვაქვს ოროთახიანი ბინები, რომელიც კვადრატულობაც იწყება 60 კვადრატული მეტრიდან და სამოთახიანი ბინები, რომლის კვადრატულობაც იწყება 76 კვადრატული მეტრიდან. პრემიუმ კლასის თეთრი კარკასი. ანუ გათბობის მილები, ელექტროგაყვანილობა, შავი სამუშაო არის მორჩენილი, რომ არ მოუწიოს მას შემდგომ ლოდინი და ასე ლოდინი, ზედმეტი, გაჩთან მუშაობა, მტვერთან მუშაობა და ამიტომ რა თქმა უნდა გავუმარტივეთ ჩვენ მომხმარებელს ეს ყოველივე და უფრო დეტალურად ვიტყვი რომ მას შეუძლია ჩვენ გვაქვს ვებგვერდი championhouse.gr, რომლის საშუალებითაც კონკრეტულად მიიღებს ჩვენი მომხმარებელი, მაგალითად რა ბინა არის დარჩენილი, ან რა არის თავისუფალი ვებგვერდზე კლიკის საშუალებით აერჩიებინა და შემდეგ სასროლი საფუძველი. კომუნიკაციები მე ვგულისხმობ მაგისტრალურ კომუნიკაციებს ამ შემთხვევაში ის სადაც სრულდება კომპლექსის უკვე შიგთავსი ამ შემთხვევაში. გზები, ეს ყველაფერი მისასვლელი და მომავალი მაცხოვრებელი თქვენი რომ მოხდეს მისთვის სასურველ ცენტრალურ უბნებში საჭიროებიდან გამომდინარე და სხვაგან. მოგახსენებთ. მადლობა კითხვისთვის, ანუ მოგახსენებთ რომ ესე იგი ჩვენ თვითონ აი ამ ადგილ ჩემპიონების სახლს დღესდღეობით არის როგორც ვებხვიდან მოყმიდან ამოსასვლელი გზა ვაშლიჯვრით, ასევე არის ნუცუბიძის პლატო და ეხლა ახალი გზის სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს, როგორც ბატონ მაკახიმ დაანონსა, უახლოეს პერიოდში უნდა იქნას ვებხვისა და მოყმის ძეგლიდან ახალი გზა მოყვანილი და ეს იქნება მეოთხე გზა, ანუ მეოთხე კომუნიკაცია დამაკავშირებელი, რაც გულისხმობს იმას, რომ საკმაოდ ადვილად შეგვიძლია მოვიდეთ ამ ლოკაციაზე, საკმაოდ კარგი ხედით, ვისარგებლოთ დილით ვისეირნოთ ლისზე, სულ რაღაც 500 მეტრი არის და დავყავდეთ აქტიური სპორტით. ბოლო კითხვა მე, სიახლეებს როდის უნდა ველოდოთ? თუ ეს გარკვეულ იმ პირობებზე დამოკიდებული, რომელიც ახსენეთ. დიახ, ბაზრის არსებულ სიტუაციაზე არის დამოკიდებული, თუმცა ჩემპიონების სახლი აგრძელებს მუშაობას იმისთვის, რომ კვლავ შესთავაზოს მომხმარებელს საუკეთესო ადგილი. ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ეს იყოს ვაკეს საბურთალოს ტერიტორია. დიდი მადლობა დოქტორ ხაჯაპურიძეს, ჩემპიონების სახლის მარკეტინგის სამსახურის უფროსი გსტუმრობდა საქმიანი დილას ეთერში. რუბრიკის წარმდგენია GeForce. ევრო 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. ვიდრე BMG-ს ტრადიციულ მიმოხილვას შემოგთავაზებთ, ცხადია ლევან თაღიაშვილის დახმარებით, მცირედი სიახლეები OPEC პლუსის ქვეყნების მინისტერიალიდან ის 6 ივნის გაიმართა და დიდი ალბათობით დასრულდა ნავთობის მოპოვებაზე მოცულობების შეზღუდვების ვადის გახანგრძლივებით მინიმუმ 1 თვით დიდი ალბათობით, რადგან Reuters-საც კი არა აქვს საბოლოო დასტური და სხვადასხვა წყაროებზე დაყრდნობით გვეუბნება სიახლეებს, რომ არსებული შეთანხმებით, ანუ
12 აპრილს ჯერ კიდევ მიღწეული შეთანხმებით OPEC პლუსის წევრი ქვეყნები ნავთობის მოცულობის შეთანხმებული წესებით და მოცულობებით ზღუდავენ 9.7 მილიონ ბარელამდე დღე-ღამეში, ხოლო წლის მეორე ნახევარში აღნიშნული კორექტირდება 7.7 მილიონ ბარელამდე. 2020 წელს ბოლოსკენ კი ველით რომ შეთანხმებისამე ქვეყნები ჩამოვლენ 5.8 მილიონ ბარელზე დღეში. ცხადია ეს გეგმა არის შეთანხმებული, მაგრამ როგორც Reuters-ი გვიყვება, სხვადასხვა წყაროებზე დაყრდნობით რუსეთის და საუდის არაბეთის ამჯერად უპრობლემოდ შეთანხმდნენო, მაგრამ ერიადი სხვა შორის იყო მოწადინებული, რომ არსებული თითქმის 10 მილიონიანი ბარელის შეზღუდვები აგვისტომდე კი არა, ლამის წლის ბოლომდე გაგრძელებული იყო. მოკლედ აი ამ გამოჟონილმა ინფორმაციამ პოზიტიურად იმოქმედა ისედაც მზარდ სანავთობო ფასებზე და სულ რაღაც გუშინ წინ შაბათს კონტრაქტები ჯერ კიდევ აგვისტოს კონტრაქტებზე არის საუბარი და ფიუჩერსებზე, ბრენტის ტიპის ნავთობზე უკვე $42 ივაჭრებოდა. დანარჩენს ყველაფერს გვეტყვის ლევან თაღიაშვილი, მე მას მივესალმები და ბედნიერ დღეს ვუსურვებ. გიო, ნამდვილად ასე იყო. ბოლო მნიშვნელოვანი კლება ნიუ-იორკის ბირჟაზე აპრილში ფიქსირდება, მას შემდეგ ფიუჩერსი მხოლოდ იზრდება, რაც საცალო მოხმარებლებისთვის ნამდვილად არაა კარგი ამბავი, თუმცა სხვანაირად ფიქრობენ ნატო მომპოვებლები. როგორც იცით, ძალიან დიდი ზარალი ნახეს კორონავირუსის პირობებში, ასე რომ დროა მათი ხურჯინი კვლავ შეივსოს. ერთი კვირის განმავლობაში მატება $3 იყო ნიუ-იორკში, ახლა მოცემით ბარელი ნავთობი $42.30 ღირს. ტრენდი ბუნებრივია განმეორდა ლონდონში, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი ივაჭრება და ფასიც მეტი გვაქვს. აქ მატება $2.5 იყო და ახლა უკვე $40-იანი ნიშნულის გადალახული აქვს ბრენტის ტიპის ნავთობს, $42.30 ასე ფასობს ეგრეთ წოდებული შავი ოქრო. როგორც Oilprice.com-ის ანალიტიკოსები წერენ და ახსენეთ კიდევაც, მთავარი მამოძრავებელი ძალა ბაზარზე სწორედ OPEC პლუსის პოზიტიური სიახლე იყო ახალი შეთანხმების თაობაზე. მოგეხსენებათ, მათ ერთ თვიან უპრეცედენტო შემცირებას მოუწერეს ხელი დაახლოებით 10 მილიონი ბარელის თაობაზე, რაც რამდენიმე დღის წინ ჩანიშნულ შეხვედრაზე სავარაუდოდ გაახანგრძლივეს. გარდა ამისა, ამერიკაში უმუშევრობის მაჩვენებელი მოსალოდნელზე ნაკლებად გაიზარდა, რამაც გარკვეული გავლენა მოახდინა ფასზე. ექსპერტები 20%-მდე ელოდებოდნენ უმუშევრობის გაზრდას, ის კი 13.3%-ზე ზევით აღარასულა და ამან დადებითი იმპულსები გააჩინა ცხადია ბაზარზე. რაც შეეხება საქართველოს, კარგია რომ ჯერჯერობით კლების ტრენდი გრძელდება და საერთაშორისო ბაზარზე არსებული ტენდენციები არასახულა ბენზინგასამართ სადგურებზე. კლება 6-დან 14 თეთრამდე ჰქონდა და 5-ვე კომპანიაში შემცირდა საწოვის ფასი. დღეს მდგომარეობით ყველაზე ძვირი პრემიუმის ტიპის ბენზინი რომპეტროლშია 1 ლარად და 99 თეთრად, რეგულარი კი გალფსა და რომპეტროლს აქვს 1 ლარად და 99 თეთრად. ყველაზე იაფი ბენზინი კვლავ ლუკოილი პოზიციონირებს თუ არ ჩავთვლით ერთგული მომხმარებლის ბარათებს, რომელთა გამოყენების შემთხვევაში ცხადია ფასი საკმაოდ იკლებს. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. მადლობა ლევანს მიმოხილვისთვის. ბენზინის ფასთან ერთად კი ყოველთვის რჩება დისკუსიის ერთ-ერთ მნიშვნელოვან საგნად წამლების ფასი. რატომ არის წამლები იაფი თურქეთში ვიდრე ჩვენთან? რა გზები არსებობს საქართველოში, რომ მედიკამენტის ფასები კიდევ უფრო შემცირდეს და რა რეგულაციები შეიძლება რომ ხარისხის და ფასის ერთდროულად გაკონტროლება მოხდეს? ამაზე მამუკა ბრეგვაძესთან PSP-ის ოპერაციების დირექტორთან გეთმავთ საუბარს. რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება ის, დაგველოდეთ.
გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. წყლის ზალა უსაზღვროა, მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუმტარობასა და დაცვას. ჰიდროიზოლაციის ყველა ნაირსახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. Silknet-ის მობილური ქსელის აბონენტებისათვის პაკეტი უსასრულო 5, მხოლოდ 5 ლარად, უსასრულო ლოკალური ზარები, ულიმიტო SMS-ი, 1 გიგაბაიტი მობილური ინტერნეტი, ვადა 5 დღე, სიახლე, აკრიფე, ფიფქი 202 დიეზი და კიდევ უფრო მარტივად გაიაქტიურე შენზე მორგებული პაკეტი. აქტივაცია ასევე შესაძლებელია My Silknet აპლიკაციიდან. გერმანული კომპანია ხოხბაუს პრემიალური კომპლექსი ბათუმი რივიერა, მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი, ზღვიდან მხოლოდ 300 მეტრში. განვითარებული ინფრასტრუქტურა, შიდა პარკინგი, ეზო, რუპტოპ ტერასა აუზით. აირჩიებინა თეთრი კარგასით, სრული რემონტით ან ავეჯით და ტექნიკით. ისარგებლეთ სპეციალური შეთავაზებით და სხვადასხვა ფასდაკლებით. ბათუმი რივიერა, თქვენი გონივრული ინვესტიცია. უკვე სახლიდან გაუსვლელად. შეიძინეთ საგაში, კონდიციონერები, წყლის გამაცხელებლები, ცენტრალური გათბობა. გვეწვიეთ საიტზე saga.g. შეარჩიეთ პროდუქტი და ჩვენ მას ყველგან მოგიტანთ. Saga, ცხოვრება გამარტივებული. ბათუმში NBG Beach პანორამაში მაისის გრანდიოზული ფასდაკლება დაიწყო. იხდით მხოლოდ წინასწარ 1000 ლარს. დარჩენილი თანხის გადახდისას გეძლევათ შანსი 36 თვეზე უპროცენტოდ გადაინაწილოთ. ბინების ზღვის და მთის ხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე, რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. ქართულ-ამერიკულ საერთაშორისო სკოლა პროგრესში მოსწავლეთა მიღება დაიწყო. სკოლა პროგრესი გაძლევთ ჩანს საქართველოს 3 ქალაქში: თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში. მიიღოთ უმაღლესი ხარისხის განათლება და სწავლა განაგრძოთ ნებისმიერ საერთაშორისო უნივერსიტეტში. ორმაგი აკრედიტაცია, ორენოვანი სწავლება, IP პროგრამა. მოდი პროგრესში და მიიღე ამერიკული განათლება შენს ქალაქში. აქ შენი პროგრესია. გუდირავი ახალი სიტყვა ლუდის ბაზარზე. რადგან ის არის ყველაზე ლუდის გემოიანი ლუდი. ყველაზე ოქროსფერი მადის არუნჯველი სითხე, რომელიც ისმება ყველაზე გამჭვირვალე ოქროში. მათთვის, ვინც ცხოვრებას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი ლუდი. Green Hill Residency სპეციალურად სოლო მომხმარებლებს გაძლევთ შესაძლებლობას საბურთალოზე, უნივერსიტეტის ქუჩა ნომერ 24-ში მდებარე კომპლექსში სასურველი ფართი განსაკუთრებული პირობებით შეიძინოთ. 20%-მდე ფასდაკლება მხოლოდ 10 ბინაზე, ან 10%-იანი ფასდაკლება ყველა ბინაზე. ფიქსირებული კურსი 2 დარბა, წინასწარი შენატანის 30%-ის გადანაწილება 3 თვეზე, შიდა უპროცენტო განვადება 24 თვით. ფართები 58 კვადრატული მეტრიდან თქვენი სურვილის შესაბამისად ბარდება არასრული თეთრი კარკასით ან სრული რემონტით. შეთავაზება ძალაშია 2020 წლის 10 ივნისამდე. მთელი დღე ღამე ულიმიტო მობილური ინტერნეტი მხოლოდ 1 ლარად. ჩაირთე პაკეტი აპლიკაციით MyMakti ან კოდით PIPKI 243 დიეზი OK. რას ფიქრობს ხალხი მაშინ, როცა პარტიები ერთმანეთთან ურთიერთობას არკვევენ? რას ფიქრობს ხალხი მაშინ, როცა ქართული ოცნება ოპონენტებს კვლავ წარსულს ახსენებს? ისედაც გვიჭირდა, მაგრამ ეხლა გაჭირებას უკვე აი კრიზისში ვართ მოქცეული რა. ხალხი გაჭირებაში ცხოვრობს და ამას უნდა პატრონი და შველაკი.
რას ფიქრობს ხალხი, რომელიც მძიმე სოციალურ ყოფას ვერ უმკლავდება? რას ფიქრობს ხალხი ქართულ ოცნებასა და ოპოზიციურ პარტიებზე და რას ელოდება ოქტომბრის არჩევნებისგან? ძალიან საოპერაციო ხავს, არ ვიცი რა გავაკეთებ, საოპერაციო ხავს, არ ვიცი რა გავაკეთებ. დღეს ვის ხელშია საქართველოს ვერ გეტყვით რა. ძალიან ცუდი სიტუაცია. ჩვენ ცოტა ხმა უნდა ამოვიდეთ. ცოტა ჩვენც ხალხის უნდა გავაქტიურდეთ. აი ეს ყოველთვის დავჭაღუნურები ვართ, არ შეიძლება. განწყობა არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე. მოსახლეობა პოლიტიკაზე, ეკონომიკაზე, კორონავირუსით მიღებულ ზარალზე. ხალხს პურის ფული არა აქვს, რა მოვიდეს და მიხედოს თავისთავად და ელემენტარულად და ნაგავში იქექება ხალხი. აი თამრეზე დავდივარ აფციაში რაღაც და არ შეღავათებინა. ალბათ მეტი და მოქალაქეების აზრი, გამოკითხვა საქართველოს რეგიონებში. პოლიტმეტრი დღეს საღამოს 8-ზე ნინო ჟიჟილაშვილსა და ბახო სანაიასთან ერთად. როცა ბიზნესისთვის ყველა კარი დაიხურა, ჩვენ გავაღეთ საეთერო კარი. ერთად შევძელით და დავდექით ქართული საქმის შუაგულში. ერთად გავიარეთ კრიზისი. დაუთმეთ საეთერო დრო ქართულ კომპანიებს, იმისათვის რომ არ გაჩერებულიყვნენ, დაესახათ მიზნები და დაეგეგმათ მომავალი. კამპანია დასრულდა, მაგრამ არ სრულდება მხარდაჭერა. ჩვენ არ ვჩერდებით. ჩვენ ვდგავართ თქვენს გვერდით დღეს და ვიდგებით ხვალაც. TV პირველი, ყოველთვის, როცა ბიზნესს მხარდაჭერა სჭირდება. TV პირველი, ყოველთვის ქართული საქმის შუაგულში. მე რუსუდან დუმბაძე ვარ, 24 წლის. დავიბადე დამოუკიდებელ საქართველოში. საბედნიეროდ, არასდროს მიმუშავია ცენზურის ქვეშ. მე ანა ახალაია ვარ, 24 წლის. დაახლოებით 5 წელია, რაც TV პირველის მიკროფონი მიჭირავს და რეპორტიორი ვარ. დრო დგება, წინა პლანზე ახალგაზრდა თაობა გამოვიდეს. საბჭოთა თუ უსაბჭოთა კლიშეებისგან სრულიად თავისუფალი. მე ეს თავისუფლება მიყვარს და ზუსტად ვიცი მას ვერასდროს დავთმობ. თქვენთვის საინტერესო ამბებს ქუჩიდან ვეძებდი. გთავაზობდით ჩართვებს მოვლენების ეპიცენტრიდან. ახლა კი მაყურებლისთვის ყველაზე საინტერესო და აქტუალურ შეკითხვებს სწორედ ამ სტუდიიდან დავსვამთ. დრო დგება ქართულ მედიაში მთავარი საქმელი თქვას თაობამ, რომელსაც არასდროს არავის ცენზურის ქვეშ არ უმუშავია. ჟურნალისტები, რომლებიც პოლიტიკურ გავლენებს არ სცნობენ და თავისუფლების გემოიციან. 3 წელია მთავარი პოლიტიკური ორგანო პარლამენტი ჩემი ყოველდღიური სამუშაო სივრცეა. ვატარებ იმ ტელევიზიის მიკროფონს, რომლის ღირებულებებით ჩემთან ყველაზე ახლოს დგას და რომელიც საჯარო ტრიბუნას ყველას თანაბრად უთმობს. შემოთავაზება მოულოდნელი იყო, თუმცა მიმზიდველი, რადგან როდესაც შენი პროფესია გიყვარს, ყოველი ახალი გამოწვევა პროფესიული ზრდის წინაპირობაა. კვირის პოლიტიკურ ეთერს TV პირველის ახალი თაობა იბარებს. თაობა, რომელმაც ჩვენ უნდა შევცვალოთ. ყოველ კვირას 2 საათზე ერთმანეთს ამ სტუდიაში შევხვდებით. შევხვდებით ერთმანეთს ყოველ კვირას ზუსტად 4 საათზე აქ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. ჭავჭავაძის გამზირის სარეაბილიტაციო სამუშაოების ბოლო ეტაპი და მოძრაობის სქემა კიდევ ერთხელ იცვლება. 6-დან 20 ივნისამდე ავალიშვილის ქუჩიდან თამარაშვილის ქუჩამდე არსებულ საგზაო მონაკვეთში ტრანსპორტის მოძრაობა შეიზღუდება. ისრაელის ბიზნეს პალატის ინფორმაციით, ისრაელის უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანება ლაჰავი და საქართველოს-ისრაელის ბიზნეს პალატა თანამშრომლობის ახალ ფორმატზე შეთანხმდნენ. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის განახლებული მონაცემებით, აპრილში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ჯანმრთელობის დაზღვევა 5.9%-ით არის გაძვირებული. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძის ინფორმაციით, ქვეყანაში ყოველდღიურად კორონავირუსზე 1400-დან 1500-მდე ტესტირება ტარდება. ქართულ ბაზარზე პირბადების მწარმოებელი კიდევ ერთი კომპანია გაიხსნა, საწარმოო მედიფარი 2 მილიონ ლარზე მეტის ინვესტიციით არის ბაზარზე შემოსული, საიდანაც TBS-ის კონტრიბუცია 1.5 მილიონ ლარი. საწარმო დღეისთვის დღეღამეში 100.000 თვეში კი 3 მილიონ უმაღლესი ხარისხის სამედიცინო დანიშნულების პირბადეს აწარმოებს.
TBC ბანკმა ბოლო 3 თვეში 560 მილიონის ბიზნეს ესხები გასცა. ეს ბანკის გენერალურმა დირექტორმა Forbes Georgias ერთ-ერთ გადაცემაში Forbes კვირას ეთერში განაცხადა. მისი თქმით, დაფინანსებულ კომპანიებს შორის უკვე არსებული კლიენტების გარდა ახალი კომპანიებიც არიან, მათ შორის TBC ბანკმა პირბადების წარმოებელი კომპანიებიც დააფინანსა, რომელთა შექმნილი პროდუქციაც საქართველოში პერსონალური დაცვის აღჭურვილობის მიმართულებით იმპორტის საჭიროებას შეამცირებს. უახლოეს მომავალში ქვეყანა ამ მხრივ ექსპორტიორით შეიძლება გახდეს. რაც შეეხება ჩვენ ესე ვთქვათ ყველაზე ფართო მოცვის პროგრამას, ეს არის პროგრამა აწარმოეს საქართველოს სუბსიდირების მექანიზმი. აქაც გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომელიც მინდა რომ მეწარმეებს გავაცნო. ეს არის პირველ რიგში ფინანსთა და სამინისტროს ინფორმაციით, ქვეყანაში გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობის მოქმედების პირობებში ფიქსირებული გადასახადის გადამხდელებს, რომლებსაც ფაქტობრივად შეჩერებული ჰქონდათ ეკონომიკური საქმიანობა, მთავრობის გადაწყვეტილებით გადასახადების მოცულობა უმცირდებათ და მარტი-მაისის პერიოდში გადასახადის სახით თითოეულ ობიექტზე თვეში მხოლოდ 1 ლარს გადაიხდიან. მათი ინფორმაციით, მოთხოვნის მიუხედავად გადამხდელთა ნაწილმა საგადასახადო ორგანოს არ მიმართა შესაბამისი განცხადებით. ამის გამო ფიქსირებული გადასახადის გადამხდელებს 2020 წლის მარტის, აპრილის და მაისის თვეების საანგარიშო პერიოდებზე შესაბამისი გადასახადის გადახდა უწევთ, მიუხედავად იმისა, რომ ამ პერიოდებში მათ ეკონომიკური საქმიანობა ფაქტობრივად შეჩერებული ჰქონდათ. საკრედიტო საგარანტიო სქემაში ცვლილებები დამტკიცდა, პროგრამის ბიუჯეტი 20 მილიონი ლარიდან 300 მილიონ ლარამდე გაიზარდა, რომლის მიზანიც თანხით კერძო სექტორისათვის გადაუდებელი დაფინანსების გამოყოფაა. მთავრობის პროგნოზით ცეცხლების გარანტიების მეშვეობით 2 მილიარდ 100 მილიონი ლარის საკრედიტო პორტფელის გაცემა მოხდება და პროგრამას ადმინისტრირებას ეკონომიკის სამინისტროს CP აწარმოე საქართველოში გაუწევს. რა მიზნით და როგორ იმუშავებს ეს სქემა, მიხეილ ხიდურელმა Forbes კვირას ეთერში სტუმრობისას დეტალურად განმარტა. პროგრამა აწარმოეს საქართველოს სუბსიდირების მექანიზმი. აქაც გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომელიც მინდა რომ მეწარმეებს გავაცნო. ეს არის პირველ რიგში ის, რომ ჩვენ დავწიერთ ქვედა ზღვარის სესხის. ანუ დღეს უკვე შესაძლებელია 50000 ლარიანი სესხიც კი აიყოს მეწარმემ, როცა ადრე სამჯერ დაიკლო 150000-დან. ეს ეხება როგორც სუბსიდირების პროგრამას, ასევე საგარანტიო მექანიზმს. ასევე 2 წლის მაგივრად 3 წლის განმავლობაში მოხდება უკვე სესხის სუბსიდირება და ასევე გაიზარდა კიდევ ერთხელ პროცენტი. თქვენ იცით რომ 7%-ზე ჩავედით 10%-დან 2019 წლის ბოლოს, გითხარით რატომაც, ერთ-ერთი მიზეზი იყო რომ რეფინანსირების განაკვეთით შეიცვალა და უფრო სამართლიანი იყო რომ ყოფილიყო 7%, დღეს ისევ ვსდით პროცენტს და იქნება რეფინანსირების განაკვეთს პლუს 3%, რაც დღევანდელი მონაცემებით გამოდის სადღაც 11.9%. ეს არის სუბსიდირება, ხოლო ლიზინგის შემთხვევაში ეს იქნება 5% დამატებული რეფინანსირების განაკვეთს. აქაც ვზრდით სექტორებს, როგორც გითხარით და იქნება უკვე 2.7 სექტორი. მთავრობის დადგენილება საკანონმდებლო მაცნეზე გამოქვეყნებულია და განსაზღვრულია ეკონომიკის ის სექტორები, რომლებშიც ეს დაფინანსება გამოიყოფა. ამ დოკუმენტში ჯამურად საქმიანობის 203 სფეროა განსაზღვრული, სადაც მოღვაწე ბიზნესმენები უფლებამოსილები იქნებიან მიიღონ საკრედიტო გარანტია. ამ დადგენილებაში ასევე ნათქვამია, რომ ბენეფიციარის შემოსავლების მოცულობა მეოთხე და მესამე კატეგორიის საწარმოს ზომას არ უნდა აღემატებოდეს, ხოლო მისი არსებული სესხების ჯამი კი 12 მილიონ ლარს არ უნდა აჭარბებდეს. დეტალური გზამკვლევი როგორ შეძლებენ პოტენციური ბენეფიციარები აწარმოეს საქართველოს პროგრამით ისარგებლონ. სააგენტო ამასთან დაკავშირებით უახლოეს მომავალში ერთიან პრეზენტაციასაც შესთავაზებს. რა ძნელი არის რომ არ შეიქმნას საინფორმაციო ვაკუუმი, როდესაც ემატება მუდმივ რეჟიმში ახალი პროგრამები, ძალიან გათვითცნობიერებული თუ არ ხარ თვითონ ან არ მუშაობ ამ სააგენტოში, ძალიან ძნელია კარგად განასხვავო რომელი პროგრამა რა მიზანს ემსახურება, იმდენად ბევრი პროგრამა აქვს. ზუსტად ამისთვის ჩვენ ძალიან მალე მომდევნო კვირებში ალბათ უკვე გვექნება ესე ვთქვათ ჩართვა ლაივი სატელევიზიო და მეორე უკვე რეგიონებში მეწარმეებთან შეხვედრებით გავშლით ამ თემას. ჩვენ ვაკეთებთ პრეზენტაციას, სადაც დეტალურად მეწარმის გადმოსახედიდან, ანუ მეწარმის ინსტრუქცია იქნება, რა ნაბიჯები უნდა გადადგას, რა დოკუმენტაცია უნდა წარადგინოს და ზოგადად როგორი არის პროცესი, როდესაც აწარმოებს საქართველოს დახმარებით შენ იღებ ნებისმიერ პროდუქტს და რა თქმა უნდა ბანკთან ერთად. აი ეს პროცესი მგონია რომ ძალიან ბევრ ადამიანს დაანახებს იმას თუ რამდენად ესე ვთქვათ, რაც ყველაზე მთავარი არის მარტივი, გამჭირვალე და სწრაფი არის ამ პროდუქტების სარგებლობა და ჩვენ უკვე იქითა კვირიდან ალბათ ამაზე კომუნიკაციას დავწყებთ.
2020 წლის აპრილში ელექტროენერგიის მოხმარება წლიურად 7.1%-ით შემცირდა, რაც COVID-19 პანდემიიდან გამომდინარე დაწესებული შეზღუდვების და შემცირებული ეკონომიკური აქტივობით არის განპირობებული. აფხაზეთის რეგიონის მოხმარება აპრილში წლიურად 18.4%-ით გაიზარდა. ამასთან დანარჩენი საქართველოს ელექტროენერგიის მოხმარება წლიურად 12.9%-ით შემცირდა და მომხმარებელთა ჯგუფის მიხედვით შემდეგი რეალობა გვაქვს. მსხვილი კომერციული საწარმოების ელექტროენერგიის მოხმარება თითქმის უცვლელია, როგორც წინა თვესთან, ისე ბოლო 5 თვის საშუალო მაჩვენებელთან შედარებით. რაც გალტენტაგარტის ინფორმაციით ხაზს უსვამს ამ კომპანიების სტაბილურ ოპერირებას. ამასთან ამ ჯგუფის ელექტროენერგიის მოხმარების 55.2%-იანი წლიური ზრდა აპრილში 2019 წლის მაისის საკანონმდებლო ცვლილებებით აისახება, როდესაც 5 გიგავატ საათზე მეტი ყოველთვიური მოხმარების მქონე 10 ახალი კომპანია სავალდებულო წესით დაემატა ამ ჯგუფს. გალტენტაგარტის ანგარიშის თანახმად ენერგოპრო ჯორჯიას ელექტროენერგიის მოხმარება 2020 წლის აპრილში თვიურად 12.4%, ხოლო წლიურად 29.3%-ით შემცირდა. წლიური შემცირების ნაწილი აისახება საკანონმდებლო ცვლილებების გამო რამდენიმე აბონენტის გადასვლით პირდაპირ მომხმარებელთა ჯგუფში. შედარებისათვის COVID-19 პერიოდამდე საკანონმდებლო ცვლილებით გამოწვეული წლიური კლება 2019 წლის მაისიდან 2020 წლის თებერვლის ჩათვლით საშუალოდ იყო 19.8%. ენერგეტიკის წყაროების განახლება და გაფართოება მუდმივად გვჭირდება და არა მხოლოდ საქართველოს პრინციპში ამ გამოწვევის წინაშე გლობალური დათბობის პირობებში აქტუალური გახდა უნახშირბადო ელექტროენერგეტიკის განვითარება. საუბარია ელექტროსადგურებზე, რომლებიც შეზღუდული რაოდენობით საწვავს იყენებენ და არა აფრქვევენ სათბურის აირებს. სწორედ ასეთი არის ჰიდროენერგეტიკა, რომელიც მე-19 საუკუნეში გაჩნდა და სხვა ნედლეულზე მომუშავე ელექტროსადგურებს მნიშვნელოვანი კონკურენციაც გაუწია. დარგის სპეციალისტები ამავე დროს აღნიშნავენ, რომ ამ უპირატესობებს, რაც წყალსაცავიან ჰესებს ახასიათებს და გამოყოფენ იმ დაცვის ეფექტს, რაც მათ განსაკუთრებით მაღალმთიან რეგიონებში წყალდიდობებისაგან საიმედო დაცვისას გააჩნიათ, წყალხუბებისას წყალსაცავიან ჰესებში მოვარდნილი მასის აკუმულირება და გარდაქმნა ელექტროენერგიად ხდება, რომელიც შემდგომ მდინარეებში წყლის დონის კლების პერიოდში გამოიყენება. შედეგად ადიდებული მდინარეები ვერ ანგრევენ გზებს, ხიდებს და საცხოვრებელ სახლებს. კონკრეტული დაანგარიშების თანახმად კი კაშხლის მშენებლობის შემდეგ წყალმოვარდნების 10%-იანი ალბათობა მცირდება 1%-მდე. 2010 წელს სამი ხეობის კაშხალმა ბოლო 130 წლის მანძილზე უდიდეს წყალდიდობას გაუძლო. ამ პერიოდში კი კაშხლიდან მხოლოდ 40,000 კუბური მეტრწამი წყალი გაედინებოდა, ხოლო დანარჩენი წყალსაცავში აკუმულირდებოდა. ამით ძალიან ბევრი ადამიანის სიცხლე გადარჩა და მრავალმილიარდიანი ზარალი იყო თავიდან აცილებული. სადღეისოდ საქართველოში სულ 7 წყალსაცავიანი ჰესი ოპერირებს და საომალოდ მათ კიდევ 3 უნდა დაემატოს, მათ შორის არის ნენსკრა ჰესი, რომელიც მესტიის მუნიციპალიტეტში ხშირი წყალმოვარდნების თავიდან აცილებას შეძლებს და აქვე შეგვიძლია ის აღნიშნოთ, რომ მითია ისიც, რომ ჰიდროენერგია არ არის ენერგიის განახლებადი წყარო. მცდარია მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ მსოფლიოს მოწინავე ქვეყნები ჰესებს აღარ აშენებენ და ამავე დროს სადღეისოდ მსოფლიოში ჰიდროენერგეტიკის ინდუსტრია 2 მილიონზე მეტ ადამიანს ასაქმებს. განახლებადი ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს ოფიციალურ მონაცემებს თუ ჩავხედავთ, ჰიდრორესურსები ელექტროენერგიის საწარმოებლად მსოფლიოში ყველაზე იაფ წყაროს წარმოადგენენ. რა მიმართულებით მოხდება ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილში ცვლილებების შეტანა ჯერ ჩვენთვის უცნობი რჩება, ხარჯების შემცირებაზე და დაანონსებულ პროექტების შეჩერებაზე კი თბილისის მერიაში საუბრობენ აქტიურად. თუმცა ჯერ ვერ აკონკრეტებენ, რომელ პროექტზე მოგვიწევს უარის თქმა. მიუხედავად განცხადებებისა, თბილისის მასშტაბით რამდენიმე მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტზე ტენდერი უკვე გამოცხადა და ხელშეკრულებებიც რიგ შემთხვევებში დაიდო. რა მიმდინარე პროექტების განხორციელება გადაწყვიტა დედაქალაქის მთავრობამ, რომელიც საგზაო გამზირების რეაბილიტაციით დაიწყება და ჭავჭავთის გამზირის რეაბილიტაციის შემდეგ უკვე ისინიც ჩადგებიან რიგში. ანუკა ჯოხაძემ მოამზადა ამ თემაზე სიუჟეტი და მოდით ერთად ნახოთ. თბილისის ერთ-ერთ მთავარ გამზირზე სარეაბილიტაციო სამუშაოები, როგორც თბილისის მერი ირწმუნება, 15 ივნისს უნდა დასრულდეს. შესაბამისად, ზუსტად ერთ კვირაში ამ ტერიტორიაზე აღარც ბურღის ხმა უნდა გავიგოთ და გადაადგილება შეფერხების გარეშე უნდა შევძლოთ. ჭავჭავთის გამზირი კი სრულდება, თუმცა ფაქტია, რომ რიგში სხვა პროექტები, ასე რომ დამერწმუნეთ, სალაპარაკო კიდევ ბევრი გვექნება. დაიწყება სამი დიდი გამზირის რეაბილიტაცია. რომელ გამზირებზე? ეს არის ვაჟა-ფშაველა, წერეთლის გამზირი და ქეთევან-წამებულის.
2020 წლის პირველი ნახევარი უკვე იწურება, თუმცა არც ერთ გამზირზე დაანონსებული სამუშაოები ჯერ არ დაწყებულა. მიუხედავად იმისა, რომ გამოცხადებულ ტენდერებში ორი გამზირის წერეთლისა და ქეთევან-წამებული შემთხვევაში გამარჯვებული უკვე გვყავს და ხელშეკრულებაც დადებულია. ორივე გამზირის რეაბილიტაცია ჩვენთვის უკვე კარგად ცნობილმა კონტრაქტორმა კომპანია NCC-მ უნდა განახორციელოს, რომელიც აქამდე გლდანში ვეკუა ხიზანიშვილის გამზირის რეაბილიტაციაზე იყო პასუხისმგებელი. ორივე პროექტის განხორციელებაში ჯამურად 13 მილიონ ლარს ვეხდით. ხელშეკრულება კიდევდეთ, მაგრამ ჯერ სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყების თარიღი მაინც უცნობია. წერეთელზეც იქნება შესაბამისი საავტობუსე ზოლები გამოყოფილი, ასევე იქნება ველობილიკები გაკეთებული და მან სამუშაოებს რაც შეეხება უახლოეს პერიოდში დავიწყებთ. ყურადღებას ვაქცევთ ხოლმე, რომ ერთდროულად არ მოხდეს რამოდენიმე მსხვილი სამუშაოს დაწყება, რათა ქალაქში გადაადგილების კუთხით არ შეიქმნას კოლაფსი და არ შეიქმნას პრობლემა. შესაბამისად, როგორც კი ეს რამოდენიმე მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი დასრულდება, ჩვენ უკვე მალევე დავიწყებთ ამ სამუშაოებს. კიდევ ერთი პროექტი, რომელიც ჯერ კიდევ 2019 წლის იანვარში კახა კალაძემ დაანონსა მაღლიბი ბაგების დამაკავშირებელი საავტომობილო ხიდის მშენებლობა. აღნიშნული პროექტის დაწყება 2019 წელს ვერ მოხერხდა და 2020 წლის პროექტების ნუსხაში გადაინაცვლა. მისი განხორციელება კი თავის თავზე ისევ და ისევ კომპანია NCC-მ აიღო. პროექტის ღირებულება კი თითქმის 35 მილიონი ლარია. მიუხედავად იმისა, რომ ამ კონკრეტული პროექტის შემთხვევაში ხელშეკრულება კონტრაქტორთან უკვე დადებულია, ბენდელიანი პროექტის დაწყების თარიღს ვერ ასახელებს. მიზეზად კი ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილში მოსალოდნელ ცვლილებებს ასახელებს. პანდემიიდან გამომდინარე ხდება გარკვეული კორექტირებები ბიუჯეტის, მათ შორის არის ქალაქის მუნიციპალიტეტიც. შესაბამისად, ჩვენ ადრეც გვითქვამს, რომ ის პროექტები, რომელზეც ჩვენ წლის დასაწყისში განვაცხადეთ, რომ უნდა დაგვეწყო, შეიძლება გარკვეული პროექტების დაწყება დროში გადაიწიოს, ისევ და ისევ ფინანსური სახსრებიდან გამომდინარე. შესაბამისად, უახლოეს პერიოდში ჩვენ უკვე გვეცოდინება ზუსტად ის ციფრი, ზუსტად ის თანხა თუ რის ფარგლებში უნდა განხორციელდეს წლევანდელი ინფრასტრუქტურული პროექტები და ამის მიხედვით მივიღეთ შემდგომ გადაწყვეტილებას. შემოსავლების სიმცირეზე საუბრობს კახა კალაძეს და სწორედ ამ მიზეზს უკავშირებს იმას, რომ შესაძლოა დაანონსებულ პროექტებზე უარის თქმა მოგვიწიოს. კალაძე კი ადასტურებს ბიუჯეტში ხარჯების კორექტირებას, მაგრამ კონკრეტულად რა მიმართულებით მოხდება ხარჯების ოპტიმიზება და რომელ პროექტზე მოგვიწევს დროებით მაინც უარის თქმა ჯერჯერობით უცნობია. ჩვენ პრობლემები გვაქვს შემოსავლების ნაწილში, ამასთან დაკავშირებით მთავრობის სხდომაზე ვისაუბრე. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აისახება იმ პროექტებზე, რომლის განხორციელება გვქონდა ჩვენ დაგეგმილი წლის დასაწყისში, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზგასმით დაუნიშნავ, რომ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს პროექტები არ განხორციელდება. უბრალოდ პრიორიტეტებმა, სხვადასხვა პრიორიტეტებმა წამოიწია წინა პლანზე, ეს პროექტები აუცილებლად განხორციელდება, უბრალოდ ცოტა მოგვიანებით. ტენდერი გამოცხადებულია კიდევ ერთ მსხვილ პროექტზე, რომლის განხორციელების იდეა შეიძლება ითქვას, რომ მთავრობიდან მთავრობას გადაეცემა. მარშალ გელოვანის გამზირზე ესტაკადის მოწყობა ჯერ მუნიციპალური განვითარების ფონდის 2019 წლის პროექტების ნუსხაში იყო. შემდეგ კი უკვე თბილისის მერიის 2020 წლის პროექტების ჩამონათვალში. მანამდე კი მისი განხორციელება წინა მთავრობასაც სურდა. ფაქტია, კახა კალაძემ პროექტზე ტენდერი აქამდეც გამოაცხადა, რომლის ღირებულებაც 21 მილიონ ლარს აჭარბებდა. თუმცა ტენდერი შეწყდა. ისიც იმიტომ, რომ ჯორჯიან ვოთერ პაუერი მარშალ გელოვანის გამზირზე წყალსადენის წყალერინების რეაბილიტაციას 2019 წელს უბრალოდ არ გეგმავდა. ხელახლა გამოცხადებულ ტენდერში აღნიშნული პროექტი 10 მილიონით ზვირად არის შეფასებული. კონტრაქტორის შერჩევა კი ამ წუთებშიც მიმდინარეობს. შესაბამისად, უფრო მეტი დეტალი ჯერჯერობით უცნობია. ვებხი და მოყმის ძეგლთან ეგრეთ წოდებული დაკიდული ხიდების აშენების ბედი ფაქტია, რომ ამდენი წლის შემდეგ მაინც ბუნდოვანია. პროექტი, რომლის განხორციელებას 2 წელი სჭირდება არსებული გარემოებიდან გამომდინარე, დაიწყება თუ არა მიმდინარე წელს კვლავაც უცნობია. ამიტომ კითხვის ნიშნის ქვეშაა ისიც, მოასწრებს თუ არა კახა კალაძე ამ ტერიტორიაზე ესტაკადის მშენებლობას 2021 წლის ბოლომდე, იქამდე სანამ მერობის ვადა ამოეწურება. ჯანდაცვის სამინისტრო მედიკამენტების ფასების რეგულირების საკითხზე მუშაობს. ეს უწყების პირველმა პირმა ჯერ კიდევ გასული წლის ოქტომბერში დაანონსა. ამის შემდეგ იყო ფარმაცევტული სექტორის ჩართულობით საპარლამენტო განხილვები ჯანდაცვის კომიტეტში. ადგილობრივი ფარმაცევტული მწარმოებლების ნაწილი მიიჩნევს იმასაც, რომ თუ სახელმწიფოს მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა სურს, მიზნად არა რეგულირება, არამედ ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობა უნდა დაისახოს, რათა მივიღოთ ისეთი მისაღები ფასები მედიკამენტებზე, რომელიც მაგალითად მეზობელ თურქეთშია. რატომ და როგორ შეიძლება უფრო უკეთესი ფასები იყოს შეთავაზებული მომხმარებლებისთვის მედიკამენტებზე? ამაზე ვისაუბრებთ მამუკა ბრეგვაძესთან, პესპეს ოპერაციების დირექტორის შემოგვიერთდა საქმიანობის ეთერში. მოგესალმებით ბატონ მამუკა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მესმის მომხმარებლის პოზიციიდან, როდესაც ფასი მისთვის შედარებით ნაკლები, ყოველთვის უფრო მისაღებია ხოლმე, როგორიც არ უნდა იყოს, მაგრამ დღეს რეალურად საქართველოში ფასები მეზობელ თურქეთს რომ შევადაროთ, ვისაც თქვა ამ ქვეყანაში ნებისმიერ აფთიაქში რამე წამალი უყიდია, ყოველთვის სხვაობას
მიღებას ხედავს. რატომ არის ჩვენთან უფრო ძვირი მედიკამენტი და როგორ შეიძლება ამის მოგორება? ეს იქნება ჩვენი ცენტრალური სასაუბრო თემა და მინდა ჯერ თქვენი პოზიციიდან დავიწყოთ საერთო შეფასებით. მადლობა მოწვევისთვის მივესალმები მაყურებელს. როდესაც მედიკამენტების ფასებზე ვსაუბრობთ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ თითოეულ მწარმოებელს, საერთაშორისო მწარმოებელს აქ თავის ფასთა პოლიტიკა კონკრეტული ქვეყნის მიმართ და ეს დამოკიდებულია ძალიან ბევრ ფაქტორზე, მათ შორის ბაზრის მოცულობაზე, მოხმარებაზე და ასე შემდეგ. თავის დროზე, როდესაც განხორციელდა პირველი რეფორმა მედიკამენტების ფასებთან დაკავშირებით, დაშვებული იქნა აღიარებითი რეჟიმი. ამან მოგცა რა, რომ იმ ქვეყნებიდან მოხდა მედიკამენტების იმპორტი, სადაც ეს კონკრეტული მედიკამენტის მწარმოებელი სხვა ფასად ახდენდა ამ მედიკამენტის რეალიზაციას. ამან რა თქმა უნდა დადებითი შედეგი მოიტანა ჩვენთვის, საქართველოსთვის და დაახლოებით 1000-მდე მედიკამენტზე უფრო ხელმისაწვდომი გახდა და გაიაფთა ფასი. რაც შეეხება შემდგომ ნაბიჯებს, რა უნდა გაკეთდეს, ხო? შემდგომი ნაბიჯები შეიძლება გავყოთ მოკლევადიან და გრძელვადიან პრინციპებად. მოკლევადიან ეფექტში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ შესაძლებელი არის იგივე თურქეთიდან თუნდაც მედიკამენტების შემოტანა შესაბამისი რეგულაციების შემუშავებით. და ამაში ვგულისხმობთ რას? როდესაც აღიარებითი რეჟიმი იქნა შემოღებული, სახელმწიფომ თქვა, რომ არის ევროპისა და სხვადასხვა ქვეყნები, კიდევ რამდენიმე ქვეყანა არის ამ აღიარებით რეჟიმში, რომელსაც ვენდობი და ვთვლი, რომ აქ რეგისტრირებული მედიკამენტები არის სანდო, დამატებითი შემოწმება არ სჭირდება და შესაძლებელი არის პირდაპირ შემოტანა. ჩვენ დღეს კანონმდებლობა გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ინდივიდუალური საჭიროებისათვის თურქეთიდან მათ შორის შემოვიტანოთ მედიკამენტები, ოღონდ ეს არ არის კომერციული მიზნებისთვის, ეს არის პირადი მოხმარებისთვის, მომხმარებლისთვის და ჩვენ უბრალოდ მომსახურებას უწევთ მათ და ჩამოგვაქვს მედიკამენტები. ანუ როდესაც შედარებას აკეთებენ ხოლმე ადამიანები, მომხმარებლები, ეს სეგმენტი ავიღოთ, რომ თურქეთში თქვა ღირს რაღაც იაფი, რეალურად ჩვენთან ის მედიკამენტი, რაც თურქეთში იწარმოება და შესაბამისად ბაზარზე შედარებით იაფად არის წარმოდგენილი, არ დაიშვება იმ კანონმდებლობით, რომელიც დღეს გვაქვს. დიახ, ეს არ არის რეგისტრირებული საქართველოში. ამიტომ დღეს კანონმდებლობა გვაძლევს შესაძლებლობას, რომ მხოლოდ ინდივიდუალური საჭიროებისთვის იქნა შემოტანილი კონკრეტული მომხმარებლისთვის. მაგალითისთვის ავიღოთ ხშირად მოხმარებადი მედიკამენტები. აქ საუბარი არის ისეთ მედიკამენტებზე, რომელსაც იღებენ ქრონიკული პაციენტები. პირობითად, ავიღოთ კრესტორი, ხო? კრესტორისთვის საქართველოში მოწოდების ფასი, ინვოისის ფასი არის დაახლოებით 44 ლარი. იმ დროს, როდესაც იგივე მედიკამენტი, იგივე მწარმოებლის თურქეთში ღირს დაახლოებით 15 ლარი. განსხვავება ამეთანხმებით ალბათ რომ ძალიან დიდია, თუმცა ეს არის გამოწვეული მხოლოდ და მხოლოდ მომწოდებლის პოლიტიკით და არა სხვა რაიმე ფაქტორით. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ მედიკამენტების გაიაფებაზე, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ მოკლევადიან რეგულაციებში, რომ დადგინდეს ისეთი რეგულაციები, პირობითად ვამბობთ, ხო, სანდო მწარმოებლების ჩამონათვალი, რომელიც მოგცემს შესაძლებლობას, რომ სახელმწიფოს მკაცრი კონტროლით, იგივე თურქეთიდან ან ნებისმიერი სხვა ქვეყნიდან მოხდეს სანდო მწარმოებელის წარმოებული მედიკამენტები, ის რომელიც უკვე ჩვენთან არის, თუმცა განსხვავებული შეფუთვამარკირებით და მოხდეს ამ მედიკამენტების იმპორტი. ანუ რეალურად 44 ლარიანი ის წამალი, რომელიც თქვენ დაასახელეთ, 44 ლარი და 15 ლარი რაც ღირს, არის ერთი და იგივე მწარმოებლის მიერ. ერთი და იგივე მწარმოებლის ფორმა, დოზა არის ერთი და იგივე. და თუ კი ის ვარიანტი, რომელსაც ახლა თქვენ საუბრობთ, რომ დადგინდეს სანდო მწარმოებლების სია იარსებებს, ამ შემთხვევაში ეს რეალურად გააიაფებს წვდომას, კიდე შესაძლებლობას გახდის წვდომას იაფიან მედიკამენტებს. მაშინ რა ეფექტი შეიძლება ქონდეს რეგულირებას? აი ეს ორი ნაწილი მინდა რომ შევადაროთ. ანუ როგორ მივიღოთ შედარებით იაფიან მედიკამენტები ბაზარზე? ორი სქემა არსებობს. ერთი, რომელზეც თქვენ საუბრობთ და მეორე, რომელზეც ამ დროისათვის მიმდინარეობს მუშაობა და იყო საუბარი სუბსიდირებაზეც კი ფარმაცევტული ნაწარმისა იმისთვის, რომ რეგულირებული ფასით შედარებით იაფად მივიღოთ ბაზარზე მედიკამენტები. თუ კი ეს სქემა, რომელიც მთავრობას აქვს, კარგად ცუდია, სხვა საკითხი არის, იმუშავებს, მაშინაც მივიღებთ თუ არა იგივე ეფექტს, რაც ეხება უფრო იაფიან წავლებს. ზოგადად ნებისმიერი დამატებითი რეგულაცია, რაც ბიზნესს უწესებს რაიმე ფასს კონკრეტულ სარეალიზაციო პროდუქციაზე, რა თქმა უნდა, არის შემზღუდველი ბიზნესისთვის. ყველაზე კარგი არის თავისუფალი ბაზარი და თვითრეგულირებადი ბაზარი, რომელიც დაარეგულირებს თავისივე თავს. სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ეხლაც ახორციელებს გარკვეული მედიკამენტების სუბსიდირებას, თუმცა ეს, რა თქმა უნდა, არის ხარჯი. ჩვენ უნდა ვეძებოთ უფრო ეფექტური გზები იმისთვის, რომ მივიღოთ უფრო იაფი მედიკამენტი და უფრო ხელმისაწვდომი გახდეს მომხმარებლისთვის მედიკამენტი. ერთ-ერთი გამოსავალი იყო აი ზემოთ რაზედაც ვისაუბრე, ეს არის ინდივიდუალური საჭიროებისათვის მედიკამენტის
შემოტანა. მაგალითად, ავიღოთ იგივე აი გავრცელებულია ქსარელტო არის ესეთი მედიკამენტი, რომელიც ჩვენთან შემოტანის ინვოისის ფასკულის თვითღირებულებას არის 105 ლარი და იგივე მედიკამენტი აფთიაქიდან იყიდება თურქეთში 112 ლარად. თუმცა ჩვენ თურქეთიდან შემოგვაქვს ეს მედიკამენტი და ეს კონკრეტული მედიკამენტი 77 ლარად არის ხელმისაწვდომი ჩვენი მომხმარებლისთვის. აი ამ ხელა განსხვავება შეიძლება იყოს ამ კონკრეტულ დასახელებებში. სამაგერად არსებობს თუ არა რისკების ზრდის პოტენციალი იმ სქემაში, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობთ. ანუ თუ კი ის ნებადართული წამლები სხვა რეგულაციით გაჩნდებიან ბაზარზე, რამდენად ექნება რამდენად შეგვიძლია მე სახელმწიფოს მოვთხოვოთ უკვე პასუხი შესაძლო ფალსიფიკაციაზე, შესაძლო თქვა დაბალი ხარისხის მედიკამენტებზე. ეს ზრდის თუ არა რისკებს ასეთი ტიპის თქვა მიმართულებით? რისკებს რა თქმა უნდა ზრდის და სწორედ ამიტომ ვახსენე რომ სახელმწიფოს მკაცრი რეგულაციით უნდა მოხდეს ყოველი კონკრეტული მწარმოებლის და თუნდაც ყოველი იმპორტის შერჩევა. ამ პროცესში ჩართული უნდა იყოს აუცილებლად პროფესიული ასოციაციები, ფარმაცევტული ასოციაციები და ფარმაცევტულ დარგში მოღვაწე ბიზნეს ოპერატორებიც, რომ სწორი რეგულაციების შემუშავებით ჩვენ ერთი რომ გამოვრიცხოთ ხარისხის გაუარესება და მეორე რომ მივიღოთ შესაბამისი ფასი. თუმცა ეს არის მოკლევადიანი ეფექტი და გრძელვადიან ეფექტში შეიძლება ამას არ ქონდეს ის შედეგები, რაც ჩვენთვის ასურველი არის. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ არ აქვს ალტერნატივა წარმოებას. აუცილებელია, რომ განვითარდეს ქართული წარმოება და სახელმწიფომ მოახდინოს ქართული წარმოების მხარდაჭერა, როგორიც არის მაგალითად GMP-ს სტანდარტების შემოღება, აკრედიტირებული ლაბორატორიების შექმნა, R&D პრინციპების დანერგვა, research and development, რაც ნიშნავს წარმოების სრულ ციკლს, ხო? უნდა ხდებოდეს საქართველოში კლინიკური კვლევა, ბიოეკვივალენტობის კვლევა. წარმოებაზე აუცილებლად გადავთ, მაგრამ კიდევ ერთ კითხვას დაგისვათ რისკებთან დაკავშირებით. ბიზნესისთვის რამდენად იქნება თუნდაც იმ მოკლევადიან პერიოდში ყველა შემოტანილ პარტიაზე შემოწმების თქვათ პროცედურების გავლა, იმიტომ რომ აქ ვადების თქვათ პრობლემა შეიძლება დადგეს. მე შეიძლება ჩვენ მე და თქვენ მოგვიწევთ სტუდიაში მესაუბარი, რომ რაღაცა დროის განმავლობაში ვერ შემოწმებული და ვერ ჩატეული შემოწმება ქმნის უკვე დეფიციტს ბაზარზე. აი ამ ხრივ რამდენად არსებობს იმის თქვათ ბერკეტები, რომ სახელმწიფომ ამაზეც რაღაცა ვადებში ჩატევის პასუხისმგებლობა აიღოს. დეფიციტების შექმნა ნაკლებად არის მოსალოდნელი, იმის გამო რომ ეს მედიკამენტები უკვე მიმოქცევაში არის საქართველოს ბაზარზე და ეს იქნება ესე ვთქვათ დამატებით შემოტანა სხვადასხვა ქვეყნიდან სანდომ წარმოებლების მიერ წარმოებული მედიკამენტების, რომელზედაც რა თქმა უნდა აუცილებელია დეტალურად იქნას გავლილი ყველა რისკ წერტილი და ყველა ის პროცედურა, რომელიც იქნება საჭირო ამ მედიკამენტების საქართველოს ტერიტორიაზე შემოტანისთვის. და ამისთვის საჭირო არის მუშაობა არა მხოლოდ სახელმწიფოს მხრიდან, არამედ ჩართულობა ბიზნეს ოპერატორების, ჩართულობა პროფესიული ასოციაციების, რომ შეიქმნას ის კონკრეტული პროცესი, რომელიც ერთი რო არ შექმნის და არ შეაფერხებს მედიკამენტების დროულ შემოტანას და გარანტირებული იქნება მედიკამენტების ხარისხი. თუმცა ყველა პარტიაზე სავარაუდოდ გახდება საჭირო შემოწმება. ვერ გეტყვით, ამას მუშაობა გამოავლენს, საჭირო იქნება თუ არ იქნება. შესაძლოა გახდეს ისეთი დისტრიბუტორების ან მომწოდებლების ჩამონათვალის შემუშავება, რომელსაც ჩვენ ვამბობთ, რომ სანდონი არიან, ხო? ანუ პროცედურა საკმაოდ რთული იქნება, საკმაოდ ბევრი იქნება სამუშაო ამ პროცესზე, თუმცა ეს არის შესაძლებელი. რატომ ვერ ხერხდება ადგილობრივი წარმოების განვითარება? მიუხედავად იმისა, რომ PSP და კიდევ რამდენიმე კომპანია აქტიურად ბოლო წლებია კიდევ უფრო მეტი, თქვა, ტემპით მუშაობენ იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი მედიკამენტის წარმოება მოხდეს ადგილობრივად. მაგათ მიხეილ ხიდროელი Forbes კვირას ეთერში საუბრობდა კვირას, რომ ლაბორატორიებთან დაკავშირებითაც დაფინანსების მექანიზმებს გამოყოფს მთავრობა, იქნება ამასთან დაკავშირებით პროექტები. მაშინ სად არის პრობლემა, რატომ ვერ ხდება განვითარება? პირველი ამისთვის რაც არის საჭირო, ეს არის სახელმწიფოს ნება. სახელმწიფოს უნდა კონდეს კონკრეტული სტრატეგია არჩეული, როგორ განვითარდეს საქართველოში წარმოება. წარმოებას ზოგადად ისე როგორც ფარმაში არც ერთ სფეროში არ აქვს ალტერნატივა და აუცილებელია რომ ეს პრინციპი დაინერგოს საქართველოში. უნდა მოხდეს წარმოების პოპულარიზაცია. დღეს სახელმწიფო აი ამ კუთხით ქართული ფარმაცევტული პროდუქტის ქართული წარმოების პოპულარიზაციას ნაკლებად ახდენს, არ ხდება ამაზე აქცენტების გაკეთება. ამიტომ საჭიროა რესურსების ჩადება ამაში.
მაგალითად ავიღოთ ჩვენ არის ძალიან ბევრი ქვეყნები, იგივე თურქეთი, რომელმაც გაიარა ეს პროცესი უკვე და ადგილობრივი წარმოება, ადგილობრივი მოხმარება მედიკამენტების ადგილობრივი წარმოების არის 50%. როდესაც ჩვენთან ეს არის დაახლოებით 10%-ის ფარგლებში მერყეობს. ბიზნესის გადმოსახედიდან თურქეთის ბაზარიც ახსენეთ თქვენ და მასშტაბები და იქ სამედიცინო თქვათ ბიზნესის სულ სხვა ეტაპზე არის გადასული სამედიცინო ტურიზმი აქვს უმაღლეს დონეზე, ანუ ადგილობრივი მომხმარებლების რაოდენობის შეფარდება საქართველოსთან არ შეიძლება და მით უმეტეს მათთან ვიზიტებიც ამ მიმართულებით კიდევ უფრო ზრდის ამ მომხმარებლებს. ბიზნესისთვის რამდენად მომგებიანი არის ადგილობრივი წარმოება იმ მოცულობის ბაზრის გათვალისწინებით, რაც საქართველოში არის და მაშინ როცა მეზობელი არის თურქეთი, რამდენად ჩანს პერსპექტივა, რომ ექსპორტზე შეიძლება იფიქროს კერძო სექტორმა. დიახ, როდესაც ჩვენ საქართველოში წარმოებაზე ვსაუბრობთ, ჩვენ არ უნდა შევხედოთ ამას, როგორც მხოლოდ საქართველოს ტერიტორიისთვის წარმოებას. ეს არის შესაძლებლობა, რომელიც ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ მოვახდინოთ საქართველოში წარმოებული მედიკამენტების ექსპორტი. ამ შემთხვევაშიც კი, გარდა იმისა, რომ გაიზრდება, ვთქვათ, საქართველოს ტერიტორიაზე საქართველოში წარმოებული მედიკამენტების პროცენტული წილი ზოგადად მოხმარებაში, გაიზრდება ექსპორტის მოცულობა, რაც რა თქმა უნდა ეკონომიკაზე დადებით გავლენას ახდენს და უფრო ძლიერ ხდის და უფრო მეტად იქნება შესაძლებელი, რომ მოხდეს აი ამ სფეროს განვითარება და ეკონომიკა გახდება დასაყრდენი. ეკონომიკაში ძალიან დიდი წილი ექნება საქართველოში წარმოებული მედიკამენტების ექსპორტიდან შემოსულ შემოსავლებს. ვიცი რომ არსებობს სამუშაო ეტაპი იმ ყველა ინიციატივაზე, ნაწილობრივ ერთის მხრივ თქვათ მედიკამენტების შემოტანის ნაწილში სიის შექმნაზე, რომელიც დაუშვებდა მაგალითად თურქეთიდან წამლების შემოტანას, თქვენ ახსენეთ პოპულარიზაცია ამ მიმართულებით, საკანონმდებლო ორგანოში უნდა ველოდოთ ამ გადაწყვეტილების მიღებას, ან იქნებით თუ არა თქვენ აქტიურები იმ სამუშაო ჯგუფში, რომელიც სწორედ აი ამ ზღვრების დაწესებას, ფასების რეგულირებას, სუბსიდირებას, ბევრ რაღაცას აერთიანებს, რომელზეც ჯერ კიდევ გასული წლის შემოდგომიდან მოდის მუშაობა. რა შეიძლება ველოდოთ თუ ახლოს მომავალში? ჩვენ აუცილებლად ვიქნებით აქტიურები და ჩართულები, თუმცა უნდა გვახსოვდეს, რომ ყველა რეგულაცია, რომელიც მუშავდება კონკრეტული დარგის ისტორიული განვითარებით და იმ ჩვევების მიხედვით, რაც ჩამოყალიბდა ისტორიულად წლების განმავლობაში. ეს ყველაზე უკეთესად იცის ოპერატორმა, რომელიც ოპერირებს ამ ბიზნესში და იცის პროფესიულმა ასოციაციებმა. ამიტომ სასიცოცხლოდ აუცილებელია, რომ ყველა კომპანია, რომელიც არის დღეს საქართველოში და რომელიც ახორციელებს ფარმაცევტულ საქმიანობას, ასევე ფარმაცევტული ასოციაციები ჩართული იყვნენ ღრმად ამ პროცესში და მიიღონ მონაწილეობა იმ რეგულაციების შემუშავებაში, რომელიც აქვს განზრახული დღეს სახელმწიფოს. იმედი გვაქვს, რომ გვექნება შესაძლებლობა, რომ ამ განხილვების ეტაპზე მედიაც იყოს აქტიურად ინფორმირებული. მადლობა თქვენისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ვისაუბრებთ აუცილებლად მომავალში ყველა განახლებულ ინფორმაციის პარალელურად. მამუკა ბრეგვაძეს PSP-ს ოპერაციების დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილას ეთერში. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ინფორმაციით კი ბუნებრივი გაზის ავტოგასამართის სადგურების ასოციაცია კონკურენტული გარემოს აღდგენის მიზნით თხევად აირზე აქციზის 450 ლარით განსაზღვრას ითხოვს. ამ თემაზე ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში სტუმრებთან ლევან ვეფხვაძე და შავლე გმიშველაძე შემოგვიერთდებიან სტუდიაში.
გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. გამოიწერე სასურველი ნივთი და დააგროვე ბონუს ქულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. Maleo G, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. Formula Construction, პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა, აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. Formula Construction აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითწწორებად იატაკს. Formula Construction, მსოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა, ანდრონიკაშვილის 29, 551 839 923. ავტოგრაფი ვერაზე სახლი საკუთარი ხელწერით დააგემოვნეთ ტრადიციული ტექნოლოგიითა და ქართული ნედლეულით დამზადებული უგემრიელესი პროდუქტი. კასპის საკონსერვო ქარხანა 1961 დამზადებულია საქართველოში. უმაღლესი ხარისხის კარტოფილი. იდეალურად შეზავებული სუნელებით. ლეისი, ისეთი ხრაშუნა და გემრიელია. გადაწყვიტე და უბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხიჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. გასტროტეკი ხორეკა სახჭურვილობა ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის გასტროტეკი თბილისი წერეთლის 66 გახდი ქველმოქმედი წითელ ჯვართან ერთად დარეკეთ ნომერზე 16 222 ზარის ღირებულება 1 ლარი შემოსული თანხა მოხმარდება COVID-19-ის გავრცელების რისკის შემცირებას ჩვენ ვეხმარებით თქვენი დახმარებით გლობალსელი ყველაზე იაფი როუმინგი მთელ მსოფლიოში უფასო შემომავალი ზარები და SMS-ები გამავალი ზარები და SMS-ები მხოლოდ 5 ცენტიდან მობილური ინტერნეტი მხოლოდ და მხოლოდ 9 ცენტიდან უფასო და ულიმიტო Facebook Messenger-ის Viber-ის და WhatsApp-ის ჩატი უფასო საკონსულტაციო დახმარება მსოფლიოს ყველა ქვეყანაში გლობალსელი ერთი სიმით მთელ მსოფლიოში უფასო ზარებით და ყველაზე იაფი ინტერნეტით როუმინგში დარჩი სახლში და ისარგებლე სპარის ონლაინ მაღაზიით. შეუკვეთე სასურველი პროდუქტი ვებგვერდზე spar.online.g ან გადმოწერე აპლიკაცია Spar Georgia და თქვენს მიერ არჩეულ პროდუქტს კურიერი ადგილზე მოგაწვდით. მე სახლში ვარ. შენ სახლში ხარ. დედამიწა შესულა სახლში. მოდი ავალცი საივანს, წვიმასავით, თოვლივით, სისნაპერს გალევით. მოდი მიცქიროს ხალხმა, დარდი გადიყაროს, თავი გაირთოს. მოდი თქვას, გახედე, კაცი არის სისაივანსი. წვიმა მოდის, თოვლი მოდის, სისნაპერს გალია, ლექსებს მიიღოლებს. რას ფიქრობს ხალხი მაშინ, როცა პარტიები ერთმანეთთან ურთიერთობას არკვევენ? რას ფიქრობს ხალხი მაშინ, როცა ქართული ოცნება ოპონენტებს კვლავ წარსულს ახსენებს? ისედაც გვიჭირდა, მაგრამ ეხლა გაჭირებას უკვე აი კრიზისში ვართ მოქცეული რა. ხალხი გაჭირებაში ცხოვრობს და ამას უნდა პატრონი და შველები. რას ფიქრობს ხალხი, რომელიც მძიმე სოციალურ ყოფას ვერ უმკლავდება?
რას ფიქრობს ხალხი ქართულ ოცნებასა და ოპოზიციურ პარტიებზე და რას ელოდება ოქტომბრის არჩევნებისგან? ძალიან საოპერაციო ხავს, არ ვიცი რა გავაკეთებ, საოპერაციო ხავს, არ ვიცი რა გავაკეთებ. დღეს ვის ხელშია საქართველოს ვერ გეტყვით რა. ძალიან ცუდი სიტუაცია. ჩვენ ცოტა ხმა უნდა ამოვიდეთ. ცოტა ჩვენც ხალხს უნდა გავაქტიურდეთ. აი ეს ყოველთვის დავჭაღუნურები ვართ, არ შეიძლება. განწყობა არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე. მოსახლეობა პოლიტიკაზე, ეკონომიკაზე, კორონავირუსით მიღებულ ზარალზე. ხალხს პურის ფული არა აქვს, რა მოვიდეს და მიიღოს თავისთავად და ელემენტარულად და ნაგავში იქექება ხალხი. აი თამრეზე დავდივარ აფციაში რაღაც და არ შეგავათებინა. ალბათ მეტად მოქალაქეების აზრი, გამოკითხვა საქართველოს რეგიონებში. პოლიტმეტრი დღეს საღამოს 8-ზე ნინო ჟიჟილაშვილსა და ვახო სანაიასთან ერთად. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. ხევადი გაზის აქციზით დაბეგვრის შეცვლილ რეგულაციებზე პარლამენტში კანონპროექტი დარეგისტრირებულია. გამოხმაურებაც არის მათ შორის უშუალოდ საქართველოს ბუნებრივი ავტოგასამართის სადგურების ასოციაციის მხრიდან, სადაც დადებითი შეფასება მოჰყვა, რომელთა მხრიდანაც სამართლიანი გადასახადის მოქმედებაზე. რა ეტაპზეა ეს განხილვები, რამდენად მიჰყვება საკანონმდებლო ორგანოში განწყობები ინიციატივას, რომელსაც მენტორობას უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანება უწევს, ლევან ვეფხვაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და შამილ მიშველაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ნავთობის, ნავთობპროდუქტების და გაზის კომიტეტის ხელმძღვანელი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პანდემიის დასრულების პარალელურად პანდემიის ეტაპზე დაწყებული თემატიკა პრინციპში განახლდა და უკვე აქტიურად პარლამენტთან კონსულტაციების რეჟიმში. ბატონ ლევან, თქვენგან დავიწყებ, რა ეტაპზე არის ეს საკითხი? ამაზე გვისაუბრია კიდეც სტუდიაში, როცა ინიცირება დაიწყო ამის განხილვას და დღეს სად არის ასოციაცია? მოგესალმები, დღეს მზიანი ამინდია, ხუჩაბაცაც როცა ვიყავი შენთან სტუმრად, მაშინაც მზიანი რაღაც ესე დაემთხვა, კარგი ამინდებია და მშვიდობიან დღეს და ესეთ მზიან დღეებს უსურვებ ჩვენს ტელეაუდიტორიას. ეხლა რაც შეეხება საკითხს. პარლამენტმა პირველი მოსმენით კომიტეტებს გულისხმობ, იყო დარგობრივი ეკონომიკის და საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომები, დაუჭირეს მხარი პრინციპულ საკითხს, ერთ პრინციპულ საკითხს. ეს პრინციპული საკითხი მდგომარეობს იმაში, რომ ორ-ეტაპიანი დაბეგვრა, რაც იყო და რაც არაკეთილსინდისიერი ბაზრის მოთამაშეების მიერ იქნა გამოყენებული იმისთვის, რომ გადასახადების გარკვეული ნაწილი არ წასულიყო ბიუჯეტში, ეს პრინციპულად გადაწყდა და იქნება ერთი ფიქსირებული აქციზი, რომელიც იმპორტიორი ამ ტიპის პროდუქტის, ნავთობპროდუქტის და მე ხაზ გაუსვარო LPG, ანუ liquefied petroleum gas არის ისეთივე ნავთობპროდუქტი, როგორც ბენზინი და დიზელი, მის შემოტანისას საზღვარზე დაიბეგრება. ეხლა მეორე საკითხი არის რა უნდა იყოს თავად განაკვეთი და ამაზე შევთანხმდით, რომ მეორე მოსმენისთვის იქნება დისკუსია, დებატები, იმიტომ რომ ყველას აქვს თავისი არგუმენტები, რამდენი უნდა იყოს, როგორ უნდა იყოს და ამაზე იმედი მაქვს, რომ შევთანხმდებით. ეხლა თავარი კითხვა, რაც პარლამენტში ისმოდა, იყო ესეთი რამოდენიმე საკითხი, ხო? პირველი ისმოდა ასე, რომ როგორ თქვენ ხართ ბიზნესი და შემოდიხართ და ითხოვთ ბიზნესისთვის გადასახადების ზრდას. ძალიან მარტივი ახსნა აქვს ამას, იმიტომ რომ აქ საუბარია არა ბიზნესის გადასახადების ზრდაზე, არამედ საუბარია სამართლიან ბიზნეს გარემოზე, იმიტომ რომ არსებობს ეკონომიკაში დამოკიდებული პროდუქტები, რომ ერთზე ფასის ზრდა იწვევს ავტომატურად, ერთზე მოთხოვნების ზრდა ბოდიში იწვევს ავტომატურად მეორეზე ზრდას, მაგრამ არის ურთიერთჩანაცვლებადი პროდუქტები, როდესაც ერთზე მოთხოვნის ზრდა იწვევს მეორეზე მოთხოვნის კლებას. და შესაბამისად, თუ ჩვენ შევხედავთ ბუნებრივი გაზის ავტოგასამართ სადგურებს და თხევადი გაზის ავტოგასამართ სადგურებს, ეს ორი პროდუქტი თავისი არსით არის ურთიერთჩანაცვლებადი პროდუქტები და თუ მათ შორის იქნება განსხვავება დაბეგვრაში, ბუნებრივი გაზი ვერ იქნება კონკურენტულ გარემოში. ამიტომ ჩვენი მიზანი რა არის, რომ შევაფასოთ და ის კოეფიციენტები და ის
განაკვეთები რას უნდა დაიდოს, აი ამ ორი პროდუქტის შედარების შესაბამისად უნდა იქნას აღებული საერთაშორისო პრაქტიკა და მერე უკვე აქციზები განსაზღვრული. ანუ აქ საუბარი არა იმაზე, რომ ვიღაცას ვუზრდით, არამედ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ იყოს თანაბარი ბიზნეს გარემო და ამ ბიზნეს გარემოში ყველა ოპერატორს შეეძლოს ხელმისაწვდომი, ასე ვთქვათ, კონკურენცია ბაზარზე. ბატონო, რა არის დარჩენილი იმისათვის, რომ რეალურად ბიზნესს კონდეს თანაბარი პირობები ამ მიმართულებით დღეს და რას ველოდებით მეორე მოსმენისას? ისაც ელგონმა უკვე ბრძანა პრინციპში არის დიდი ნაბიჯი, რომელიც გადაიდგა იმისათვის, რომ გათანაბრდეს მართლაც გარემო და ორივე სეგმენტს და ხაზგასმით აღნიშნავ, რომ ჩვენი ფუნქცია, ჩვენი მისია პირველივე დღიდან, როდესაც რამოდენიმე თვის წინ ამ თემასთან დაკავშირებით განცხადებები გავაკეთეთ და ეტაპობრივად ვავითარებდით ამ დინამიკას, მათ შორის არაერთხელ თქვენი ეთერის მეშვეობით, რისთვისაც კიდევ ერთხელ გულწრფელი მადლობა. იყო რომ ის გარემო, რაც გულისხმობდა პირველი სახელმწიფო ბიუჯეტისათვის თანხების მობილიზების უზრუნველყოფას სრულად და ეს არსებული დაბეგვრის რეჟიმი ამას გამორიცხავს და ამ სტატისტიკა ამაზე მეტყველებს. მეორე უაქციზო კოდებთან დაკავშირებით იმპორტის შესაძლებლობა, რომ შეზღუდულიყო უბრალოდ ის კოდები ყოფილიყო აქციზის ქვეშ მოქცეული. აქ პრინციპში პირველ მოსმენაზე უკვე თანხმედრა გვაქვს, გულისხმობს საკომიტეტო მოსმენებს. არის მოსაზრება და ძალზე ბევრი არგუმენტი საიმისოდ, რომ გარდა ამ ორი ნაბიჯისა უნდა აუცილებლად გადაიდგას ნაბიჯი, რომელიც გულისხმობს აქციზის ოდენობის შესაბამისობაში მოყვანას ბუნებრივ გაზსა და თხევად გაზს შორის. დღეს რა განასხვავებს ამ მათ? უზარმაზარი სხვაობა ამ ბიზნესისთვის თუ შევხედავთ, ანუ პირობით ერთეულებში თუ გადავიყვანთ, უბრალოდ სარეალიზაციო ერთეულებში გამოდის, რომ 1 კუბომეტრ ბუნებრივ გაზზე არის 20 თეთრი, ხოლო თხევად გაზზე, რომელიც litrებში იყიდება, 1 ლიტრის შემთხვევაში არის საყოფაცხოვრებო პირობებში 6.4 თეთრი და საავტომობილო, ანუ 300 ლარიანი ორ ეტაპიანი თუ ვივარაუდებთ, იდეალურ შემთხვევაში რომც ვივარაუდოთ, თუმცა ხაზგასმით აღნიშნავ, რომ ეს ასე არ ხდება, არის 16.2 თეთრი, ანუ კვეთრი ჩამორჩენა გახლავთ. თუ კიდევ აღნიშნულ გარემოებას დაურთავთ უაქციზო კოდებით განხორციელებულ საკმაოდ სოლიდური იმპორტს, რომელიც თითქმის 50% შეადგენდა 2019 წელს ჯამბურად საქართველოში იმპორტირებული თხევადი გაზისას, მივიღებთ სურათს, რომ თხევადი გაზი არის გაცილებით უპირატეს მდგომარეობაში, მხოლოდ აქციზის დაბეგვრის კუთხით. რამაც ამათთან იქნება თხევადი და ანუ ერთი და იგივე, ვთქვათ, აქციზით დაბეგვრა, ანუ როგორც თხევადი, ისე ვთქვათ, აირის მდგომარეობაში ყოფი გაზის ვეღარის პაროდო. მოდით მივყვეთ მოვლენების ქრონოლოგიას. ანუ პირველი რომ ავიღოთ საკუთრების სადგურების სტატუსი, ახლა ჩვენ ორივე მათგან სადგურს უწოდებთ, ეს კრებსიტის სახელია პრინციპში, თუმცა ინვესტიციების მოცულობის კუთხით უზარმაზარი სხვაობა გახლავთ იმისათვის, რომ ბუნებრივი გაზის სადგური ააშენო, შექმნა და აკომპლექტო დაახლოებით $1,000,000 ლარიან ინვესტიციაზეა საუბარი. თხევადი გაზის შემთხვევაში ეს ინვესტიცია არანაირად არ გასცდება 20-25,000 ლარს. ეს კიდევ ერთი უპირატესობა თხევადი გაზის კუთხით და ეკოლოგიური ფაქტორი, რომელიც ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის ტურიზმი ეხლაც ალბათ ერთ-ერთ მნიშვნელოვან მხსნელ რგოლად ევლინება ჩვენს ეკონომიკას ამ პანდემიის შემდგომაც. ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის ალბათ ერთ-ერთი ძირითადი არგუმენტი ისიც უნდა იყოს, თუ რომელი პროდუქტი უფრო სუფთა, ეკოლოგიურად და ეჯგარეშია, რომ ეს არის ბუნებრივი გაზი. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, LPG-ს აქვს ბევრი სხვა უპირატესობა, წმინდა ყოფით, ანუ ინვესტიციაზე ვისაუბრეთ, წმინდა ყოფით პირობებში, იცით, ხა ეს ძალიან ღრმა დეტალებია, მაგრამ 2-3-ს თუ ჩამოვთვლით, მაგალითად იგივე იმ ბალონის მოცულობა, რომელიც მანქანის საბარგულში უნდა მოთავსდეს, მას გაცილებით, ასე ვთქვათ, პატარა მცირე ადგილს იკავებს, წონა გაცილებით ნაკლები აქვს, უფრო მეტ კილომეტრს გადის და ასე შემდეგ. ეს არგუმენტაცია, რომელიც ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც გულისხმობ ამ სექტორში მოღვაწე ასოციაციებს თავიანთ სასარგებლოდ აქვთ, იქნება გაზიარებული და იქნება სწორედ ის მეორე ეტაპის განხილვის საგანი, როდესაც კონკრეტულ ციფრზე უნდა მოხდეს შეთანხმება, თუ რამდენით უნდა განისაზღვროს თხევადი გაზისათვის აქციზის. დავამატებ კითხვის ისევ მინდა, ხო? ისევ მინდა. ნინო ანა, ბოდიში.
ეს ცნობილი каранტინის დროს სუნი ერთ-ერთ გადაცემაში ნინო მეძახე მე ბოდიშები უხარდა ეს მოყვა ბატონმა ლევანმა სხვათაშორის რომ ასე დამემართო. ანა მოკლედ ესე იგი დავამატებ რომ აქციზი თავისი არსით არ არის სოციალური გადასახადი ან სხვა თავისი არსით ეს არის გადასახადი რომელიც გამოიყენება ადამიანის ჯანმრთელობაზე და ბუნებაზე მიღებული ზიანის პროპორციულად. შესაბამისად თქვენ რომ შეხედოთ LPG-ს თხევად გაზს ეს არის მძიმე ნახშირწყალბადები როგორც არის ბენზინი და დიზელი და მეორე მხრივ გვაქვს 85%-იანი მეთანი, რომლის წვის შედეგად გარემოზე მიყენებული ზიანი მნიშვნელოვნად არის მცირე. აქედან გამომდინარე, მართალ გეთანხმებიო, თანაბარი ეს აქციზები არ უნდა იყოს, LPG-ს ანუ თხევადი გაზის აქციზი ცოტათი უნდა იყოს მაღალი. და გამოვა დაახლოებით თუ კი ჩვენი შეთავაზება არის 450 ლარი კილოგრამზე, ტონაზე ბოდიში და გადმოიყვანთ უკვე მოცულობაზე, მაშინლიტრზე გამოვა უკვე 224 თეთრი. ხო, ნულიტრზე გამოვა 24 თეთრამდე. ანუ 20 თეთრი, 24 თეთრი. ანუ ეს 20 და 24 თეთრი ხაზს გაუსვავს იმას, რომ LPG ოდნავ უფრო მავნეა გარემოსთვის, ვიდრე ბუნებრივი გაზი და ეს იქნება აბსოლუტურად ლოგიკური იმ ბუნებიდან გამომდინარე, რაც აქციის აქვს და ის შინაარსი, რაც აქციაში დევს. ებოს, თუ კი ყველა თქვენი ინიციატივა იქნება გათვალისწინებული პარლამენტის მხრიდან, დაახლოებით რა ცვლილებას ელოდებით საბიუჯეტო შენატანებში ერთი წლის ჭრილში, თქვათ, იმ ტენდენციის გათვალისწინებით, რაც ამ დრომდე იყო ხოლმე, თუ კი იგივე მოხმარება იქნება ამ ორივე ტიპის გაზს. ჩვენ არა მხოლოდ ასე ვთქვათ, ამ მოხმარების შენარჩუნებას ვარაუდობთ, არამედ ვარაუდობთ დინამიკის ზრდასაც, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, რომ აქციზის 450 ლარამდე ზრდა ეს ვერანაირად ვერ გამოიწვევს LPG-ს როგორც სეგმენტის და როგორც მნიშვნელოვანი შემადგენელი ნავთობპროდუქტის ქვეყნის ბაზარზე ათასობით ავტომობილია გადასული და მოიხმარს და ეს გაგრძელდება ბუნებრივია მის შევიწროებას ან განდევნას ბაზრიდან. ეს გამორიცხული გახლავთ. ჩვენ ვარაუდობთ, რომ დინამიკა გაიზრდება. ამ დინამიკის ზრდის პროცესში ვფიქრობთ, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი ჯამურად მიიღებს ნაცვლად იმ 3-4 მილიონისა, რასაც დღევანდელი დაბეგვის მექანიზმის გამოყენებით იღებს, დაახლოებით 20 მილიონამდე ლარს ეს არის 2000 ორივე ნაწილი იქნება მე ვგულისხმობ იმ პირველ ეტაპსაც, როდესაც ორ-ეტაპიანი აქციზი უნდა გადაიქცეს ერთ-ეტაპიან აქციზად, რომ ვეღარ მოხდეს ფიზიკურად ადმინისტრების სირთულეები ძალზე ისეთი მნიშვნელოვანი დამალვა, ასე რომ დავარქვათ და პირდაპირ ეს ქვია მოქმედებას, გადასახადის აუცილებლად უნდა დაიბეგროს უაქციზო კოდი და აქციზი უნდა გახდეს 450 ლარი, რომ სამართლიანი პროპორცია იყოს ბაზარზე შენარჩუნებული და ვფიქრობ, რომ ასეთ შემთხვევაში ის ციფრი, რასაც ვარაუდობთ, სავსებით რეალურია. პლუს თანამდები ეფექტი, რაც გახლავთ, ასევე ძალზე მნიშვნელოვანი შეჩერდება ბუნებრივი გაზგასამართის სადგურების დაკეტვის პროცესი. ესეც ძალზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ინვესტიციები, როგორც უწევთ, ძალზე სოლიდურია და დაახლოებით 35 გასამართის სადგური უკვე დაიკეტა ბოლო წელიწად ნახევრის განმავლობაში და თუ გავითვალისწინებთ თითოეული მათგანის მიღმა მართლაც ის მილიონიანი მინიმუმ ინვესტიცია დგას, რთული მისახვედრი არ არის საქმე რასთან. თანაბარი პირობები მისცემს ბიზნეს თანაბად განვითარების შესაძლებლობას. ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც ასევე მინდა გამოვყო, არის საყოფაცხოვრებო თხევად გაზზე ფასის ზრდა მოსახლეობისთვის. იქნება თუ არა, იმიტომ რომ ეს პარლამენტის წევრები ამ კითხვას სვავდნენ და ამაზე პასუხი ეკონომიკის სამინისტრომ გასცა ძალიან მარტივად, ხო? შავლეგ იმ კომიტეტის ხდომებზე, იმიტომ რომ საუბარი არის როგორი საპირწონე ერთმანეთის ერთ მხარეს ჩვენ გვაქვს ბიუჯეტისთვის არსებული 20 მილიონიანი დანაკლისი და მეორე მხარეს გვაქვს თუკი ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ბაზარზე ისეთი მარჯებია, რომ ეს ფასში არ აისახება, მაგრამ თუ კი დაუშვათ პლაცის ფასის ზემოთ წავიდა, თუ კი გაძვირდა და ამ შემდეგ, მაშინ ამ ტიპის ასახვა ფასში იქნება დაკომპენსირებული ბიუჯეტით. ანუ 20 მილიონი შემოვა და მილიონ ნახევარზე მეორე მხრივ საუბარი რომ ოჯახებს, რომლებიც სადაც ბუნებრივი გაზზე ხელმისაწვდომი სამწუხაროდ არ არის და საყოფაცხოვრო მიზნებისთვის გამოიყენება, იქ ეს თანხა დაკომპენსირდება. ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია შევადაროთ ერთმანეთს მილიონ ნახევარი ერთხმად რეალურ ბიუჯეტს მაინც რჩება უბრალოდ შემოსავალი. ანუ აქ საუბარი იმაზე რომ ფასი გაიზრდება არ არის საერთოდ, იმიტომ რომ ეკონომიკის სამინისტრომ უკვე თავისი პოზიცია გამოხატა, ის ემხრობა აი ამ ტიპის ცვლილებას და ასევე მზად არის განიხილოს ასეთ ტიპის სუბსიდირება, რომელიც საჭიროების შემთხვევაში კი საკითხი საყოფაცხოვრებო მიზნებისთვის ანუ არანაირად არ შეეხება. ანუ ჩვენ არ ვითხოვთ
ბიზნესის ხო არ ვითხოვთ გაძვირებას მოსახლეობისთვის და შედეგად არ მოყვება უბრალოდ გაძვირება მოსახლეობისთვის და ერთადერთი რაც არის ეს არის სამართლიანი ბიზნეს გარემოს ჩამოყალიბება. როგორ იქნება პარლამენტის რეაგირება ამ თემას კიდევ მივადევნებ თვალს და მადლობა იმის რომ მუდმივ რეჟიმში გვაქვს შესაძლებლობა რომ გავაახლოთ ხოლმე ინფორმაცია. ლევან ვეფხვაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და შავლებ მიშველაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ნავთობის, ნავთობპროდუქტების და გაზის კომიტეტის ხელმძღვანელი იყვნენ ჩვენთან ერთად. დავით დღეს სტუმრებს გავაცლებთ იქამდე თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს. სახელმწიფო პენსიების ადმინისტრების ინფორმაციული სისტემა მოძველებულია, პერსონალური და განსაკუთრებული კატეგორიის მონაცემები კი სათანადო ხარისხით არ არის დაცული. ეს სახელმწიფო პენსიის ადმინისტრების ინფორმაციული სისტემების ეფექტიანობის აუდიტშია ნათქვამი. აუდიტის დასკვნა სწორედ თათია გაეცნო და ის ახლა ამ ინფორმაციით შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. თათია, დილამშვიდობისა და გისმენთ. დილამშვიდობისა, დიახ, სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა შეაფასა პენსიის ადმინისტრირების პროცესში გამოყენებული მონაცემების უსაფრთხოება და პერსონალური ინფორმაციების დამუშავების პრაქტიკა და დაწერა, რომ სოციალური მომსახურების სააგენტო ვერ უზრუნველყოფს ინფორმაციული უსაფრთხოების საკანონმდებლო მოთხოვნების შესრულებას. ამასთან სააგენტო ვერ ახერხებს სახელმწიფო პენსიის ადმინისტრირების პროცესში გამოყენებულ მონაცემებზე ეფექტიან კონტროლს. დასკვნაში წერია, რომ სისტემა არ არის ცენტრალიზებული, შესაბამისად დეცენტრალიზებული არქიტექტურის გათვალისწინებით სახელმწიფო პენსიის ადმინისტრირების ბიზნეს პროცესი არ არის პროდუქტიული და საჭიროებს ინტენსიურ ხელით შესრულებულ პროცესებს, რაც თავის მხრივ ზრდის მონაცემთა დამუშავების სიზუსტისა და სანდოობის რისკებს. ზემოთ აღნიშნული გამოწვეულია სააგენტოს არაერთგვაროვანი მიდგომით ინფორმაციული სისტემების განვითარების მიმართ. კერძოდ, სააგენტოს სისტემების კომპლექსურობისა და კრიტიკულობის გათვალისწინებით სააგენტოს არ გააჩნია სტანდარტიზებული მიდგომა ინფორმაციულ სისტემებთან დაკავშირებით. ასევე სისტემის მოძველებული პლატფორმის გათვალისწინებით მას არ აქვს შეფასებული სისტემის უწყვეტობასთან დაკავშირებული რისკები და დანერგილი შესაბამისი კონტროლის მექანიზმები. უფლებამოსილ პირთა წრის განსაზღვრის პროცესში კი უწყება ვერ უზრუნველყოფს სპეციალური პენიტენციური სამსახურიდან განსაკუთრებული კატეგორიის პერსონალური მონაცემების მიღებას დაცული საკომუნიკაციო არხის საშუალებით. აუდიტის შეფასებით სააგენტო ქვეყნის მასშტაბით 69 რაიონულ ოფისში არსებული სამუშაო სადგურების უსაფრთხოების მინიმალურად დაცვასაც კი ვერ ახერხებს. თანამშრომლების დაშვება აქვთ იმაზე მეტ ინფორმაციაზე, ვიდრე ეს საჭიროა მათი ფუნქცია მოვალეობების შესასრულებლად. ასევე სააგენტოს არ გააჩნია ტექნიკური კონტროლები, რომელთა საშუალებითაც მიიღწეოდა არასანქცირებული მოქმედებების აღმოჩენა და მისი პრევენცია. შესაბამისად, როგორც ზემოთაც აღნიშნა, პერსონალური და განსაკუთრებული კატეგორიის პერსონალური მონაცემები სათანადო ხარისხით არ არის დაცული. ამ ყველაფერზე დაყრდნობით აუდიტის სამსახური გასცემ შესაბამის რეკომენდაციებსაც, რომლის თანახმადაც სააგენტომ უნდა უზრუნველყოს პენსიის ადმინისტრირების სისტემის განვითარების გეგმის შემუშავება, რომელიც უნდა ითვალისწინებდეს ცენტრალიზებული მართვის შესაძლებლობას და თავსებადობას სოციალური უზრუნველყოფის სფეროს სხვა სისტემებთან. ასევე აუცილებლად მიიჩნევს სათაოფისა და ტერიტორიულ ერთეულებს შორის მონაცემთა ავტომატური მიმოცვლის საშუალების გაჩენას. ამავე რეკომენდაციების მიხედვით სააგენტომ უნდა შეიმუშაოს სახელმწიფო პენსიის ბიზნეს უწყვეტობისა და პენსიის ადმინისტრირების სისტემის კატასტროფიდან აღდგენის გეგმები, უზრუნველყოს ამ გეგმების პერიოდული ტესტირება და განახლება უსაფრთხოების მიზნით კი მაქსიმალურად სწრაფად უნდა შეიმუშაოს და გაავრცელოს დომენში ჩართული სამუშაო სადგურების მომხმარებლების ჯგუფური პოლიტიკები, რომელიც მინიმუმ უნდა მოიცავდეს პაროლების პოლიტიკას, ანგარიშების პოლიტიკას, როლებისა და დაკავშირებული პრივილეგიების განსაზღვრას, ხოლო სახელმწიფო პენსიის ადმინისტრირების პროცესში პერსონალური მონაცემების დამუშავების პრინციპების დასაცავად სააგენტომ უნდა განსაზღვროს ინფორმაციაზე დაშვების წესები მინიმალური პრივილეგიებისა და ცოდნის საჭიროებაზე დაფუძნებული პრევენციის გათვალისწინებით. აქვე დავამატებ, რომ მოსახლეობის საპენსიო უზრუნველყოფის ქვეპროგრამაზე გათვალისწინებული დაფინანსების წილი მზარდი ტენდენციით გამოირჩევა და 2019 წელს 1.9 მილიარდი ლარი შეადგინა, ხოლო ბენეფიციართა რაოდენობა 762,000 ადამიანს გადააჭარბა. სახელმწიფო პენსიის ფინანსური მოცულობების ბენეფიციარების რაოდენობისა და პროგრამის მნიშვნელობის გათვალისწინებით სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ჩაატარა სახელმწიფო პენსიის ადმინისტრირების ინფორმაციული სისტემის 2014-2019 წლების ეფექტიანობის აუდიტი. მადლობა თათია მიმოხილვისათვის. დეტალებს ამ აუდიტთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, BM-წერტილი-G-ზე გაეცნობა ჩვენი მაყურებელი. რამდენიმე წუთში კი უკვე საქმე ინდულას ეთერს ბექა ბაციკაძე და მისი სტუმრები გააგრძელებენ. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა.
სამდონიანი იჯითი ლიდერბორდი დაიწყო. მოხვდი 1, 2 ან 3-ვე ლიდერბორდში ერთდროულად და მოიგე წილი 100,000 ლარიდან. ბეთლაივი, გაერთე შენს გემოზე. გერმანული კომპანია ხოხბაუს პრემიალური კომპლექსი ბათუმი რივიერა, მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი, ზღვიდან მხოლოდ 300 მეტრში. განვითარებული ინფრასტრუქტურა, შიდა პარკინგი, ეზო, რუპტოპ ტერასა აუზით. აირჩიებინა თეთრი კარგასით, სრული რემონტით ან ავეჯით და ტექნიკით. ისარგებლეთ სპეციალური შეთავაზებით და სხვადასხვა ფასდაკლებით. ბათუმი რივიერა, თქვენი გონივრული ინვესტიცია. წყლის ძალა უსაზღვროა, მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუმტარობასა და დაცვას. ჰიდროიზოლაციის ყველა ნაირსახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. ოდაბანი, სხეულის ნებისმიერი მიდამოს ჭარბი ოფლიანობისთვის. როდესაც ფერადი სამოსის ჩაცმაკ სურს და ოფლიანობა არ გაძლევს ამის საშუალებას. როდესაც ფიქრობ, რომ ფეხის უსიამოვნო სუნს ვერასოდეს დაამარცხებ. როდესაც ხელის სისველე მუდმივი დისკომფორტია. ოდაბანი, ბრიტანული პროდუქტი 1970 წლიდან. უკვე სახლიდან გაუსვლელად. შეიძინეთ საგაში, კონდიციონერები, წყლის გამაცხელებლები, ცენტრალური გათბობა. გვეწვიეთ საიტზე saga.g. შეარჩიეთ პროდუქტი და ჩვენ მას ყველგან მოგიტანთ. saga. ცხოვრება გამარტივებული. ახალი სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა თბილისსა და ბათუმში. სამუშაო ხელსაწყოები, საყოფაცხოვრებო და დეკორაცია, ინტერიერი და მოპირკეთება, სანტექნიკა, სამშენებლო მასალები, ელექტროობა და განათება, სახურავი და აქსესუარები, უკეთესი მშენებლობისა და რემონტისთვის. მეგაცენტრი ნოვა. შეკითხვა: გინდა კონდეს ჭკვიანი სახლი, სადაც მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეგიძლია აკონტროლო განათება, ტემპერატურა, ფარდები, უსაფრთხოება თუ კარის ჭკვიანი საკეტი? თუ პასუხია კი, მაშინ დაუკავშირდი სმარტერს და აღჭურვე სახლი თანამედროვე, მსოფლიოში წამყვანი ბრენდების სმარტ მოწყობილობებით. სმარტერი, მეტი, ვიდრე ჭკვიანი. ანანურის ბუნებრივი ქვა გამოიყენება შიდა და გარემო პირკეთებისთვის. ყინვა გამძლეა და არ იწოვს წყალს. მახასიათებლებით კი მიეკუთვნება ეკოლოგიურად სუფთა საშენ მასალებს. დაგვიკავშირდით 514 444 555. გოგონებო, დღეს არაჩვეულებრივ განწყობაზე ვარ, იმიტომ რომ ჩემი თმა ლეგენდარულია და ამისთვის მხოლოდ 3 წუთი დამჭირდა. 3 mm პანტენის თმის კონდიციონერების ოჯახიდან აღადგენს ჩემს დაზიანებულ თმას და მყისიერად მაქცევს ჩემს საუკეთესო ვერსიად. ამიტომ, როდესაც სარკეში ვიყურები, ვამბობ, მე ეს შემიძლია და დღე, რომელიც პანტენით დავიწყე, ჩემია. ძნელია იმის დავიწყება, რაც გიყვარს. ბოთლის მაწვნის დაბრუნება სანტესგან. ახლა უკვე ვანილის გემოთი. You gotta shake it. ყოველდღიური გამოწვევების 86,400 წამში ვაცნობიერებთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ცხოვრებაში ოჯახია. ჩვენი კარი უზრუნველყოფს თქვენი ოჯახის უსაფრთხოებას, სიმყუდროვესა და სიმშვიდეს. გაბილდი, სახლი იწყება კარით. ქართულ-ამერიკულ საერთაშორისო სკოლა პროგრესში მოსწავლეთა მიღება დაიწყო. სკოლა პროგრესი გაძლევ ჩანს საქართველოს 3 ქალაქში: თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში. მიიღოთ უმაღლესი ხარისხის განათლება და სწავლა განაგრძოთ ნებისმიერ საერთაშორისო უნივერსიტეტში. ორმაგი აკრედიტაცია, ორენოვანი სწავლება, IP პროგრამა. მოდი პროგრესში და მიიღე ამერიკული განათლება შენს ქალაქში. აქ შენი პროგრესია. შეიძინე ბინა და საოფისე ფართი თბილისში. დასრულებულ კომპლექსში კრწანისის ტყუპები, ეკოლოგიურად სუფთა ადგილი, ფართო ვერანდები და ულამაზესი ხედი, მოწესრიგებული ლიფტი და სადარბაზო, დაცული ტერიტორია, მრავალადგილიანი ავტოსადგომი, დახურული აუზი, ყველა კომფორტი ერთ სივრცეში. კრწანისის ტყუპები, ევროპული და ქართული დიზაინის ჰარმონია. 14 ივნისის ჩათვლით, კვირის აქცია სუფთა სახლში, გარნიე Color Sensation, 5 ლარი და 40 თეთრი, ბიმაქსი 3 კილოგრამი, 13 ლარი და 95 თეთრი, პერვოლი 2 ლიტრი, 10 ლარი და 70 თეთრი. ვიცხოვროთ სუფთა სახლში. ეტიკეტზე ბრენდული წარწერა რავი შესრულებულია სპეციალური შრიფტით როგორც ქართულ, ასევე ინგლისურ ენაზე. რაც ნიშნავს იმას, რომ ლუდის დალევა შეუძლიათ როგორც საქართველოს მოქალაქეებს, ასევე უცხოელ ტურისტებს.
მათთვის, ვინც ცხოვრებას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი ლუდი. იყავი ონლაინ. შეიძინე 30 გიგაბაიტი ინტერნეტი მხოლოდ 25 ლარად. ბილაინი. აჭარა bet.com წარმოგიდგენთ ახალ სპორტს. ბევრად კომფორტულს, ბევრად მრავალფეროვანს, ბევრად მულტიფუნქციურს, ბევრად მაღალი კოეფიციენტებით. ეს არის სპორტი. რას ფიქრობს ხალხი მაშინ, როცა პარტიები ერთმანეთთან ურთიერთობას არკვევენ? რას ფიქრობს ხალხი მაშინ, როცა ქართული ოცნება ოპონენტებს კვლავ წარსულს ახსენებს? ისედაც გვიჭირდა, მაგრამ ეხლა გაჭირებას უკვე აი კრიზისში ვართ მოქცეული რა. ხალხი გაჭირებაში ცხოვრობს და ამას უნდა პატრონი და შველაკი. რას ფიქრობს ხალხი, რომელიც მძიმე სოციალურ ყოფას ვერ უმკლავდება? რას ფიქრობს ხალხი ქართულ ოცნებასა და ოპოზიციურ პარტიებზე და რას ელოდება ოქტომბრის არჩევნებისგან? ძალიან საოპერაციო მყავს, არ ვიცი რა გავაკეთო, საოპერაციო მყავს, არ ვიცი რა გავაკეთო. დღეს ვის ხელშია საქართველოს ვერ გეტყვით რა. ძალიან ცუდი სიტუაცია. ჩვენ ცოტა ხმა უნდა ამოვიდეთ. ცოტა ჩვენც ხალხის უნდა გავაქტიურდეთ. აი ეს ყოველთვის დავჭაღუნურები ვართ, არ შეიძლება. განწყობა არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე. მოსახლეობა პოლიტიკაზე, ეკონომიკაზე, კორონავირუსით მიღებულ ზარალზე. ხალხს პურს ფული არა აქვს, რა მოვიდეს და მიხედოს თავისთავად და ელემენტარულად და ნაგავში იკეთება ხალხი. აი თამლებზე დავდივარ აფციაში რაღაც და არ შეგავაცებინა. მაგრამ მეტად მოქალაქეების აზრი, გამოკითხვა საქართველოს რეგიონებში. პოლიტმეტრი დღეს საღამოს 8-ზე ნინო ჟიჟილაშვილსა და ბახო სანაიასთან ერთად. როდესაც მოვლენები ჩვენს თვალწინ ელვის სისწრაფით იცვლება. როდესაც ყოველდღე ჩნდება რეალობა, რომელიც ცვლის ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ არა მხოლოდ ის, რა ხდება, არამედ უნდა იცოდეთ ისიც, რატო ხდება. ჩვენ დავსვამ ყველა კითხვას და გიჩვენებთ ყველა მთავარ მოვლენას პირდაპირ ეთერში. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6 საათზე ანა წერეთლის დღის ამბები. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. დღეიდან რიგი შეზღუდვები იხსნება, მათ შორის რესტორნებს სახელმწიფოს მიერ დადგენილი ნორმების დაცვით შეეძლებათ გააგრძელონ მუშაობა საუბარი რესტორნების დახურული სივრცეების გახსნაზე. უქმდება შეზღუდვა, რომლითაც ქვეყანაში ვალუტის გადამცვლელი პუნქტების საქმიანობაც აიკრძალა. ასევე ქვეყანაში აღდგება საქალაქთაშორისო სამგზავრო გადაყვანები, თუმცა ჯერჯერობით ეს არ ეხება მატარებლებს, ამ შემთხვევაში სავალდებულო იქნება მთავრობის მიერ განსაზღვრული ნორმების დაცვა. კიდევ ერთი შეზღუდვა, რომელიც დღეიდან უნდა მოიხსნას, როგორც პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ 27 მაისს განაცხადა, 8 ივნისიდან ქვეყანაში გაიხსნება ის სასტუმროები, რომლებმაც ჯანდაცვის სამინისტროს შემოწმება წარმატებით გაიარეს.
TBC ბანკის CEO ვახტანგ ბუცხრიკიძემ გადაცემა Forbes-ის კვირის ეთერში პანდემიის პირობებში კორპორატიული სექტორის დაფინანსების შესახებ ისაუბრა. მისი თქმით, ბოლო 3 თვის განმავლობაში ბანკმა 560 მილიონი ლარის მოცულობის სესხები გასცა. ბუცხრიკიძე ამბობს, რომ დაფინანსებულ კომპანიებს შორის TBC-ის უკვე არსებული კლიენტების გარდა ახალი კომპანიებიც არიან. Forbes-ის კვირაში სტუმრობისას ვახტანგ ბუცხრიკიძემ სესხების გადავადების რეფორმაზეც ისაუბრა. მისი თქმით, TBC მოქალაქეებისთვის სესხების სამთვიანი შეღავათების შეთავაზებას განაგზობს. ბანკის ხელმძღვანელის განმარტებით, იმ ფიზიკურ პირებს, რომლებიც COVID-19 პერიოდში შემოსავალი დაკარგეს და შესაბამისად სახელმწიფო მხარდაჭერის პროგრამაში მოექცნეს სესხები ავტომატურად კიდევ 3 თვით გადაუადებად. სხვა მსესხებლებს კი ბანკი პერიოდულად უკავშირდება და შეღავათებს ინდივიდუალურად თავაზობს. გუშინ ვაფასებთ ამის ყველაფერს. ბოლო 3 სოციმედიაში ილომშვიდობის სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით დადგენილი მოთხოვნები და რეკომენდაციები გამოაქვეყნა, რომელიც ძალაში რეგულარული საჰაერო მიმოსვლის აღდგენის შემდეგ შევა. წესები ეხება როგორც მგზავრებს, ასევე ავიაკომპანიებს და ზოგადად სექტორში მომუშავე ფიზიკურ თუ იურიდიულ პირებს. რა სტანდარტების დაცვა მოგვიწევს და როგორ უნდა იზრუნონ თავად აეროპორტებმა და ავიაკომპანიებმა ჩვენს უსაფრთხოებაზე. გიორგი მოლოდინაშვილის ავიაციის საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი ლევან კარანაძე სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დირექტორს მასპინძლობს. გიორგი, მოგესალმებით. დილამშვიდობის ბექა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს განსხვავებული ფორმატით გერთვებით სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ახალი ოფისიდან და დღეს ჩვენი რუბრიკის სტუმარია სააგენტოს დირექტორი ლევან კარანაძე, რომელთანაც ვისაუბრებთ იმ ახალ რეგულაციებზე და რეკომენდაციებზე, რომელიც შეიქმნა კორონავირუსის გავრცელების პრევენციის კუთხით და რომელთა დაცვაც სავალდებულო იქნება რეგულარული რეისების აღდგენის შემდეგ. მე მივესალმები ლევან კარანაძეს, რომელთანაც ძალიან ბევრი გვაქვს სასაუბრო. ლევან, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი მონაწილეობისთვის. მე მადლობა უნდა გადაგიხადო იმისთვის, რომ შენ შეასრულე შენი პირობა და დღეს ეთერში პირველად ისაუბრებ ამ მოთხოვნებზე და რეკომენდაციებზე. მოდი პირდაპირ გადავიდეთ საქმეზე და მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ჩვენი ტელემაყურებელი ელოდება, რომ სააგენტოს პირველი პირისგან გაიგოს იმ ახალი რეგულაციების და მოთხოვნის შესახებ, რომლის დაცვაც მათ მოუწევთ მას შემდეგ, რაც რეისები აღდგება. მოგესალმები გიორგი, მივესალმები მაყურებელს. 5 ივნისს დაამტკიცა ჯანდაცვის სამინისტრომ რეკომენდაციები, რომლებიც შემუშავდა სააგენტოს მონაწილეობით. მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ამ პროცესში ჩართული იყო როგორც ინდუსტრია, აი აეროპორტები, ჩვენს კონსულტაციებს დავაგზავნეთ, ასევე ავიაკომპანიებთან გაიდლაინები და ეს გაიდლაინები დაეფუძნა ევროკავშირის მიერ გამოცემულ დოკუმენტს, ასევე გათვალისწინებულ იქნა საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციის და ICAO-ს, სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ უკვე გაწერილი რეკომენდაციები. ასე რომ სრულ შესაბამისობაშია საერთაშორისო სტანდარტებთან და მოთხოვნებთან და ჩვენი ინდუსტრია იწყებს მზაობას ამ კუთხით. აეროპორტები არის მომზადების პროცესში, ავიაკომპანიებმა უკვე ამ თემას ცოტა მოგვიანებით შევეხოთ, ლევან. მე პირველ რიგში მაინტერესებს, რომ დეტალურად ავხსნათ ის მოთხოვნები და რეკომენდაციები ჩვენს ტელემაყურებლებს, რომელიც დაცვაც მოუწევთ ტერმინალში ყოფნის დროს, გაფრენის ტერმინალში, საჰაერო ხომალდზე ასვლის შემდეგ და ჩამოფრენის ტერმინალში. ესე იგი პრინციპში სრულად მოიცვა მგზავრობის ყველა ფაზა ამ რეკომენდაციებმა და რომ გავყოთ რამოდენიმე ფასად, ეს არის გაფრენის წინა პროცესი, არის ბორტზე ყოფნისას თუ რა მოთხოვნები უნდა იყოს დაცული და ასევე ჩამოფრენის ტერმინალში რა პირობები უნდა შესრულდეს. ძირითადი რაც არის და რაც უკვე ჩვენს ყოველდღიურობაში შემოვიდა, ეს არის დამცავი პირბადის ტარება, როგორც ტერმინალში, ისე საჰაერო ხომალდის ბორტზე, ანუ პრაქტიკულად სრული მგზავრობის პროცესისას გზავრი ვალდებულია რომ იყოს პირბადით შენიღებული. ასევე მომსახურე პერსონალის მიმართ არის იგივე მოთხოვნები, კიდევ უფრო მეტი დამცავი პირადი დამცავის საშუალებები, როგორც არის დაცვის ფარი, აგრეთვე ხელთათმანები, პირბადე. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი ელემენტი არის ეგრეთ წოდებული სოციალური დისტანცია, რომელიც განისაზღვრება როგორც 1.5 მეტრის სიდიდით, ოდენობით, ანუ ეს დისტანცია არის ყველგან დაცული აეროპორტში, როგორც გაფრენისას, ასევე მოფრენის დროს. ხშირი არის კითხვები საჰაერო ხომალდის ბორტზე, როგორ უნდა იყოს დაცული დისტანცია, რეკომენდაცია როგორც საერთაშორისო ორგანიზაციების, ისე ჩვენს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გამოცემულ გაიდლაინებში არის, რომ
მაქსიმალურად შეძლებისდაგორად იყოს დისტანცია დაცული, როდესაც იქნება ამის საშუალება ბორტზე. ძალიან ბევრი შეკითხვა იყო, როგორ უნდა განლაგდეს საჰაერო ხომალდზე მგზავრები ისე, რომ არ დაზარალდეს ავიაკომპანია. ვიცით, რომ ნებისმიერი ადგილი, რომელიც დაიკარგება ამ საფუძველზე, ეს არის ზარალი ავიაკომპანიისთვის. თუ არის რაიმე კონკრეტული ამ კუთხით და როგორი განლაგება უნდა კონდეს მგზავრებს საჰაერო ხომალდზე? არაერთხელ ითქვა ჭადრა განლაგების თაობაზე, მაგრამ არც ერთმა ავიაციაში თქვა ესეთმა სერიოზულმა კომპანიამ ან ორგანიზაციამ ავტორიტეტულმა ეს რეკომენდაცია არ გასცა, შესაბამისად ჩვენც არ გავითვალისწინებთ მსგავსი რეკომენდაცია და რას ნიშნავს ეს? იმ ვითარებაში, როდესაც იქნება დაბალი დატვირთვები, ცხადია კომპანიას რეკომენდაცია ეძლევა, რომ მგზავრები დააშოროს ერთმანეთს მაქსიმალურად. ხოლო თუ როდესაც დატვირთვები გაიზრდება, ჩვეულებრივად განთავსდებიან მგზავრები და იმის გათვალისწინებით, რომ საჰაერო ხომალდში, თავარი კითხვა არის, რატომ იქნა ეს დასაშვები, იმის გათვალისწინებით, რომ მეცნიერულად დაამტკიცეს საჰაერო ხომალდის მწარმოებლებმა და თვითონ ინდუსტრიამ, რომ საჰაერო ხომალდში არის ჰაერის ხარისხი ძალიან მაღალი დონის და გაწმენდა ფილტრაცია არის უზრუნველყოფილი ძალიან მაღალ ეფექტურად, შესაბამისად აუცილებლობა იმისა, რომ სავარძლის გამოტოვებით იყოს მგზავრები განთავსებული არ დგას. თან იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ იქნება პირადი დაცვის საშუალებები, პირბადეებით მგზავრები, ასევე ეკიპაჟი აღჭურვილი, ასევე ძალიან ბევრი სერვისები, თქვათ კვების სერვისი იქნება შეზღუდული და ინტერაქცია, ანუ შემხებლობა როგორც ეკიპაჟის მგზავრებს ნაკლებ ავიარეისებზე იზღუდება კვების მიცემა. მოკლე ფრენასთან დაკავშირებით და რაც ითვლება 3 საათზე ნაკლები ფრენის შემთხვევაში, ჩვენ მხარი დაუჭერეთ ამ რეკომენდაციას, რომ ბორტზე კვების სერვისი იყოს შეზღუდული. ასევე თქვათ ბორტზე რაც გაყიდვები, თქვათ ჟურნალები, სარეკლამო კამპანია და მსგავსი სახის პროდუქცია არის შეზღუდული. 3 საათამდე ფრენაზე ცოტაღანი მოთმენა მოგვიწევს და კვებას ვერ მიიღო. ან წინასწარ ჩვენივე გამზადებული საკვებით შეიძლება მივიღოთ. ანუ შეუძლიათ რომ მგზავრებს თავის საკვები ცხადია, შეუძლია საკვებით და სასმელი წყლით, კი რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც საუბარი არის ხანგრძლივ ფრენაზე, ახლა ეს რეკომენდაცია არ მოქმედებს, მაგრამ კვებაზე ბევრი იყო კითხვა. მთავარი ამოსავალი არის ის, რომ ნაკლები იყოს შეხება, როგორც ეკიპაჟის წევრებს შორის და ესე არის მოძრაობა. თავარია რომ მგზავრების ჯანმრთელობა დავიცვათ და თავიდან ავირიდოთ ზედმეტად ისე ვირუსის გავრცელება. ან ჩვენი რეკომენდაციები ეფუძნებოდა ერთადერთ მიზანს, რომ ფრენების აღდგენისას და ეს ფრენები გაცხადდა, რომ აღდგება 1 ივლისიდან ეტაპობრივად, ფრენების აღდგენისას ყველანაირად იყოს შემცირებული რისკი და ჩვენი მგზავრებისთვის და ზოგადად მგზავრობისთვის პროცესი იყოს უსაფრთხო. სამგზავრო გადაყვანა გადაჭრა საკმაოდ კომპლექსური თემაა. მაგრამ ჩემი შეკითხვა მდგომარეობს იმაში, რომ ეს დამატებითი ზომები ხო უფრო არ გაართულებს ამას პროცედურულად და ხო არ გამოიწვევს ეს ვთქვათ ტერმინალებში რიგებს ან ავიარეისების დაგვიანებას, რაც ნეგატიურად აისახება თვითონ ინდუსტრიაზე. ზოგადად ამაზე არის საუბარი საავიაციო სამყაროში, თუმცა ისიც გასათვალისწინებელია, რომ პირველ ეტაპზე მაინც გიორგი არ იქნება დიდი დატვირთვები სავარაუდოდ და სამწუხაროდ. მეორე ფაქტორი არის ის, რომ ჩვენ შემთხვევაში საქართველოს სიტუაციაში ჩვენ პრაქტიკულად არ შეგვიწყვეტია რეისები, იცი შენ რომ აეროპორტებმა გააგრძელეს მუშაობა და მრავალი სატვირთო ფრენა იყო თუ სარეპატრიაციო ფრენას მოიმსახურა ჩვენი აეროპორტები წარმატებით და არ ქონია ჩვენ არც ერთი გადადების შემთხვევა ან ვირუსის გავრცელების кейსი და ამ იმედს გვაძლევს, რომ ეს თქვა შეყოვნების გარეშე იქნება პროცესი ის, რომ სრულად არის მობილიზებული სექტორი. როგორც ავიაკომპანიების აეროპორტები. შეკითხვა სუსტად მდგომარეობს ამაში, რომ რამდენად პირველ რიგში მაინტერესებს, რამდენად იყოს ავიაციო სექტორი, კერძო სექტორი მხედველობაში, ამ პროცედურების შემუშავებაში და რამდენად არის მზადყოფნა ავიაციო ინდუსტრიიდან ამ წესების დაცვის კუთხით. ჩვენ თავიდანვე, როდესაც კი ჯერ კიდე გაიდლაინები არ იყო დადებული, მაგრამ უკვე ვიღებთ საერთაშორისო ორგანიზაციებიდან საუკეთესო პრაქტიკას რეკომენდაციებს, ხდებოდა სააგენტოს მიერ გავრცელება ამ ინფორმაციის ინდუსტრიისადმი. ცხადია, ინდუსტრია იმზადებოდა და იყო ჩართული პროცესში, როდესაც დაიდრაფტა პირველი პროექტის სამუშაო ვერსია გაიდლაინების და რეკომენდაციების, ესეც ასევე გაზიარებული იქნა აეროპორტებისთვის, ავიაკომპანიებისთვის. მივიღეთ მათგან რეკომენდაციები, შევაჯერეთ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად
ერთად ამ პროცესში ჩართული იყო დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, ეკონომიკის სამინისტრო, გაიმართა რამოდენიმე შეხვედრა, მათ შორის ინდუსტრიის მონაწილეობით და შემდეგ ეს შეჯერებული პროდუქტი უკვე ისე რომ თავსებადი ყოფილიყო საერთაშორისო მოთხოვნებთან დაიდო და გამოქვეყნდა. ლევან, ვიცით რომ პანდემიით შექმნილი კრიზისის გამო ავიაცია ძალიან დიდ ფინანსური კრიზისის პერიოდში იმყოფება. მინდა შეგეკითხო, რას ფიქრობ, ახალი ზომების მიღება, რომელიც გარკვეულ ფინანსურ დანახარჯებთან არის დაკავშირებული ინდუსტრიის მხრიდან, ხომ არ გამოიწვევს კერძო სექტორის მომსახურების გაძვირებას? ეს ძალიან კარგი შეკითხვა არის და ბევრი კომპანიაც ამ კითხვით მიმართავს საერთაშორისო ორგანიზაციებსაც და საავიაციო ხელისუფლებებს. ცხადია ნებისმიერი დამატებით პროცედურული ნაწილი, რაც დამატებითი მოთხოვნა გარკვეულწილად დანახარჯების ზრდას იწვევს. თუმცა, როდესაც საუბრობთ ამ კონკრეტულ დანახარჯებზე, ახლა არ ჩადებულა ისეთი არაფერი ამ მოთხოვნებში, რაც ვერ შეიძლება რომ დაკმაყოფილდეს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საუბარი არის პირბადეების ტარებაზე, სოციალური დისტანციის დაცვაზე, პირადი ჰიგიენის დაცვაზე, სადეზინფექციო საშუალებების გამოყენებაზე, კომპანიებისთვის დამატებითი ფილტრების მონტაჟის ვალდებულება. ფილტრებზეც გიპასუხებთ თანამედროვე საჰაერო ხომალდებში, აი რა HEPA ფილტრებსაც ეძახიან, ეს არის მაღალეფექტური გამწმენდი ფილტრები ჰაერის. პრაქტიკულად ჩვენ მოვიკითხეთ წარმოებლებთან და თანამედროვე თვითმფრინავები თითქმის ყველა აღჭურვილია ამ HEPA ფილტრებით. უბრალოდ, რა თქმა უნდა, ეს კარგიც არის, ამ ვირუსის გარეშეც უნდა ყოფილიყო და არის ისედაც. პრინციპში ბევრი კომპონენტი, რაც უკვე ჩვენ ამ მოთხოვნებში ავსახეთ, დაკმაყოფილებული იყო და უკვე სრულდებოდა ავიაკომპანიების მიერ, ზუსტად ამ პერიოდში, რაც იყო პანდემიის გააქტიურება და აი პარალელურად ფრენებს ახორციელებდნენ ჩვენი კომპანიებიც და აეროპორტებიც ემსახურებოდა მგზავრებს. ან ბევრი დამატებითი ისეთი სიახლე არ შემოდის, რომ ეს ფინანსურად იყოს იმხელა ტვირთი, რომ რაღაც კატასტროფულად გააძვიროს. მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი ეყრდნობა იმ კითხვას, რაც მე მინდა რომ დაგისვა. როდის გაიხსნება საჰაერო სივრცე და როდის აღდგება რეგულარული მიმოსვლა და ის გამოცხადებული თარიღი, რომელიც აქამდე ვიცოდით, ხო არ შეიცვლება გარკვეული გარემოების გამო. თარიღი არის გამოცხადებული, იცი, 1 ივლისიდან ეტაპობრივი აღდგენა. ჩვენ დავალება გვქონდა მიღებული სექტორს მთავრობისგან, რომ ყოფილიყო სრულ მზაობაში ამ პერიოდისთვის. ჩვენ თვითონ ავიღეთ ვალდებულება, რომ 15 ივნისისთვის უკვე მზად იქნებოდა ინდუსტრია იმისთვის, რომ მიიღო ფრენები, რეგულარული ფრენები აღედგინა. პრინციპში ამ გეგმას მიუყვებით სრულად, იმიტომ რომ ივნისის დასაწყისისთვის დაგეგმილი იყო, რომ გაიდლაინები გამოქვეყნდებოდა, სწორედ ასეც მოხდა, გასულ კვირას გამოქვეყნდა ეს გაიდლაინები. აეროპორტები პრაქტიკულად უკვე მომზადებულია, იცით, რამოდენიმე შეხვედრა გქონდა ჩვენ აეროპორტებში, არის დასტიკერებული, არის დამცავი ფარები აღჭურვილი, ან პროცესები ყველა გავლილია, პერსონალი მომზადებულია, შესაბამისად პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ 15 ივნისიდანაც კი იმ შემთხვევაში თუ იქნება გადაწყვეტილება მიღებული, რომ ამა თუ იმ მიმართულებით გაიხსნას ფრენები, რეგულარულ ფრენებზე არის საუბარი, ჩვენ ვთვლით, რომ ინდუსტრია უკვე მზად იქნება 15 ივნისისთვის სრულად, რომ ეს ფრენები აღდგეს. მე მაინტერესებს, რომელი მიმართულებით იგეგმება ავიარეისების აღდგენა და ასევე მინდა კითხო სააგენტოს დირექტორს, რომელი ქვეყნის მიმართულებით მას მოენატრა მოგზაურობა და რომელი ქვეყნის მიმართულებით გაფრინდებოდი რეისების აღდგენის შემდეგ. სამსახურეობრივი მივლინებებიდან გამომდინარე, ჩემი ძირითადი დანიშნულების პუნქტი ბრიუსელი და პარიზი იყო, კიოლნი ასევე. აქ ჩემს მონატრებაზე არ არის, მე მესმის ეს ძალიან საინტერესო კითხვა არის და ყველა საინტერესებს. გიორგი, მთავარი არის შემდეგი სიტუაცია, რომ ჩვენ პანდემიასთან ბრძოლაში სახელმწიფომ გამოიჩინა მაღალი პასუხისმგებლობა და მაღალ ეფექტური მენეჯმენტი, შესაბამისად გვაქვს ძალიან შთამბეჭდავი ციფრები და პრაქტიკულად კითხვის ნიშნის ქვეშ არც ერთი ქვეყნიდან არ დამდგარა საქართველოსთვის საჰაერო სივრცის გახსნის საკითხი. როდესაც არის საუბრები და იცი ძალიან აქტიურად არის ჩართული ეკონომიკის სამინისტრო, საგარეო საქმეთა სამინისტრო ამ პროცესში, არის ორმხრივი მოლაპარაკებები პარტნიორ ქვეყნებთან, ყველას ძალიან მაღალ შეფასებას აძლევს ამ ჩვენ შედეგებს ამ ციფრებს. შესაბამისად, პრობლემა იმისა, რომ საქართველოსთან საჰაერო მიმოსვლა აღდგეს პანდემიის ვითარების გამო, არ დგას. სიტუაცია არის შემდეგი, რომ თვითონ ქვეყნებში, მაგალითად ევროკავშირის ქვეყნებში, რომელთანაც მოლაპარაკებები მიმდინარეობს, ჯერჯერობით არ არის ბოლომდე გადაწყვეტილი, არის საუბარი 15 ივნისიდან გაიხსნას მესამე ქვეყნებისთვის, თუმცა ესეც ძალიან ცვალებადი გარემოა და შესაბამისად კონკრეტული ქვეყნების ჩამონათვალი პირობითი ჩამონათვალი არსებობს ჩვენ რასაც
ჩართული ვართ მოლაპარაკებებში, გაჟღერდა ისრაელი, გაჟღერდა ჩეხეთი. მაინტერესებს რა კრიტერიუმები იქნება ძირითადად იმ ქვეყნებისთვის, ანუ ქვეყნების შერჩევის კუთხით, სადაც გაიხსნება თქვათ რეგულარული ავიაგადაზიდვები. ძირითადი კრიტერიუმი არის ბუნებრივი ეპიდემიოლოგიური სიტუაცია და დინამიკა, ტრენდები, ანუ ეს ეპიდემიოლოგიური როგორც საერთო ციფრები, მთლიანი მაჩვენებლები, ისე ფარდობითი მაჩვენებლები, პირობითად 100,000 ან 1000 მოქალაქეზე რამდენი შემთხვევა, რამდენი ახალი შემთხვევა არის. სხვადასხვა ქვეყანას სხვადასხვა მიდგომა დააწესა ამასთან მიმართებაში. არის ქვეყნები, რომლებიც ამბობენ, რომ ბოლო 2 კვირის განმავლობაში თუ იყო, არ ვიცი, 1000 მოქალაქეზე 15 შემთხვევა ზე ნაკლები მაშინ გაუხსნით. არის პრიბალტიკის ქვეყნებს ესეთი დამოკიდებულება აქვს, მაგრამ მთავარი კრიტერიუმი არის ეპიდემიოლოგიური სიტუაცია და აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის შესაბამისი ექსპერტების და სპეციალისტების ჩართულობა ჯანდაცვის მხრიდან გულისხმობ. ესეთი შემთხვევა იყო, გუშინ მკითხულობდი ინფორმაციას, მაგალითად ისრაელში ბენ-გურიონის აეროპორტი, რომელსაც ფიქრობდნენ, რომ მანამდე გახსნიდნენ, დაიკეტა და გადაიდო 1 ივლისამდე. აი ეს სწორედ მადლობა ამ დამატებით ინფორმაციას და კომენტარისთვის. ზუსტად ამიტომაც არის ძალიან რთული. ჩვენ როდესაც საუბრობთ გახსნაზე, საუბრობთ პრინციპებზე, ანუ გაიხსნება მიმართულებები, რომლებიც იქნება უსაფრთხო. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მნიშვნელოვანია ეს მონაპოვარი, რაც გვაქვს ამ ეტაპისთვის ეპიდემიოლოგიური სიტუაციიდან გამომდინარე, არ გავაუარესოთ და ავიაცია და საჰაერო მიმოსვლა არ გახდეს ერთ-ერთი ფაქტორი, რის გამოც შეიძლება გავრცელება გამოიწვიოს ვირუსის ქვეყანაში. აქედან გამომდინარე ეს პროცესი არის მუდმივ რეჟიმში, ახლა მიმდინარეობს ახლაც. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საუბარი იყო ისრაელზე, ჩეხეთზე, ავსტრიაზე, პრიბალტიკის ქვეყნები, უნგრეთი, სხვადასხვა მიმართულებები. ანუ ჩვენ უყურებთ ყველა მიმართულებას პრინციპში, მაგრამ დამოკიდებულია იმაზე, თუ ამ ქვეყანაში რა ეპიდემიოლოგიური სიტუაცია იქნება და ამის შემდეგ იქნება მიღებული გადაწყვეტილება, როგორც ახსენე ჩვენ ისრაელთან მქონდა ძალიან მჭიდრო და გვაქვს კომუნიკაცია, ასევე საბერძნეთთან, მაგრამ არ არის დამოკიდებული მხოლოდ ჩვენ მხარეზე, ეს ორმხრივი პროცესია, თუ იქნება მზაობა მათი მხრიდან და საბოლოოდ შეჯერდებიან ჩვენი ეპიდემიოლოგები და ჩვენი საგარეო სტრუქტურები, რომ მიმართულების გახსნა არის შესაძლებელი, უკვე უწყებათა შორის საბჭოზე იქნება მიღებული გადაწყვეტილება და ამის მიხედვით იმოქმედება. ლევან, მაინტერესებს როგორი აქტიურობა ავიაკომპანიების მხრიდან, განსაკუთრებით აღმოსავლეთის მხრიდან, სადაც რეალურად რეისები სრულდება, უფრო გაცილებით ადრე დაიწყო ეს პროცესი, ვიდრე დასავლეთის ქვეყნებში. არის თუ არა რომელიმე ავიაკომპანია, რომელმაც შემოიტანა საქართველოში ფრენისზე ნებართვის განაცხადი? განაცხადები იყო შემოტანილი მანამდეც, ანუ ეგრეთ წოდებული განრიგების დასამტკიცებლად, გიორგი რო განრეს სლოტები რო ქონოდათ. 36 კომპანიასთან მქონდა ჩვენ კომუნიკაცია ამ რამოდენიმე ხნის წინ და პრაქტიკულად ყველამ დაადასტურა, რომ იქნებოდა მზაობა, ოღონდ დამოკიდებულებული იქნებოდა ისევ ეს ყველაფერი ეპიდემიოლოგიურ ვითარებაზე და იმ კონკრეტულ ქვეყნებში მათი საავიაციო ხელისუფლების თუ სამთავრობო სტრუქტურების გადაწყვეტილებაზე. თვითონ კომპანიების მხრიდან მზაობა და ინტერესი არის ბუნებრივი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამას ხაზს უსვამ, რომ ჩვენი ეპიდემიოლოგიური სიტუაციიდან და ჩვენი წარმატებული кейსიდან გამომდინარე, კომპანიებს აქვს სურვილი, რომ აქ განაახლონ ფრენები, იქნება მწვანე კორიდორები, ეგრეთ წოდებული უსაფრთხო დერეფნების მიხედვით თუ სხვა პრინციპების და კეთილი, ლევან, აუცილებლად უნდა კითხო სამომავლოდ სამომავლო გეგმების და პროგნოზის შესახებ. მე ვიცი, რომ შენ რეგულარულად ახდენ ამ პროცესების ანალიზს, ასევე შეხარ ჩართული აქტიურად სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში, შენი სტატუსებიდან გამომდინარე, რომელსაც არ ჩამოვთვლით დღეს. როგორია ხედვა საავიაციო სექტორის განვითარების პერსპექტივის თვალსაზრისით, როგორც საერთაშორისო დონეზე, ასევე საქართველოში? საერთოდ პროგნოზები ამ სიტუაციაში არის ძალიან სარისკო საქმეა, კი. ჩართული ვარ პროცესში ჩვენ სრულად, გიორგი მართლაც და დღესაც მექნება ჩართვა სამოქალაქო საერთაშორისო ორგანიზაციასთან სერიოზული შეხვედრა არის ონლაინ კონფერენცია. საქმე იმაში მდგომარეობს, რომ სამწუხაროდ ნეგატიური პროგნოზები ამართლებს ამ სიტუაციაში. იყო რამოდენიმე სცენარი, იცი შენ ოპტიმისტური, რეალისტური და პესიმისტური და რასაც ჩვენ ახლა ვადევნებთ თვალყურს, იქიდან გამომდინარე, რომ ეპიდემიასთან ბრძოლა ჯერ კიდევ აქტიურ ფაზაში არის მსოფლიოში და გლობალურად, აი პესიმისტური ტრენდით მივდივართ. დანაკარგებს რაც შეეხება იქნება მრავალმილიარდიანი დანაკარგები, ორ კვირაში ერთხელ აიატა აქვეყნებს ახალ მონაცემებს და 10 და უკვე 300 მილიარდს რო. პროგნოზები არც ისევე პოზიტიურია და უფრო URS-ისკენ უნდა URS-ისთვის უნდა ვემზადოთ ვიდრე ჩვენ მოლოდინები. ველოდებით რომ წლის ბოლომდე თუ დინამიკა იქნება ასეთი როგორც ახლა ანუ აი გააჩენ როგორ განახდება ფრენები
ალბათ 50%-ამდე ავალთ წინა წლის მონაცემებს. ლევან, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის. მე მინდა წარმატება გისურვო და წარმატება უსურვო სრულიად საქართველოს ავიაციის ინდუსტრიას და არა მარტო საქართველოს ავიაციის ინდუსტრიას. მე ვემშვიდობები ლევან კარანაძეს. მე მინდა ჩვენს ტელემაყურებლებს მშვიდობიანი კვირა უსურვო და ჩვენ უკვე შევხვდებით მომავალ ორშაბათს დროებით. როგორ შეცვალა კორონავირუსმა მოგზაურობა, რა წესების დაკმაყოფილება გვიწევს ჩვენ როგორც მგზავრებს და რა ტიპის უსაფრთხოების სტანდარტები შემუშავდა აეროპორტებში. კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ ამ თემაზე. ვრცლად მარია რომ ხომალდზე აღმოჩნდება, ნომერ პირველი წესი ისევ და ისევ რა თქმა უნდა პირბადი არის, თუმცა მე დროებით მას არ გავიკეთებ, გამომდინარე იქიდან რომ უკეთესად აგიხსნათ თუ რა პროცედურების გავლა მოგიწევს უსაფრთხოების თვალსაზრისით მოგზაურობის დროს. შემდეგი ნაბიჯი, როგორც ხედავთ, ეს არის დეზობარიერი და უკვე შემოვდივართ ტერმინალში. შემდეგი ნაბიჯი, რომელიც თითოეულმა მგზავრმა და ასევე მომუშავე ადამიანმა აეროპორტში უნდა დაიცვას, ეს არის ვიდეო სკრინინგი. როგორც ხედავთ, არის უკონტაქტო აქ ყველაფერი. აუცილებელია გავიზომოთ სიცხე, ცხადია ტემპერატურის აღმოჩენის შემთხვევაში შენობაში არ დაგუშვებენ, ჩემი ტემპერატურა 35 გრადუსი არის. აუცილებელი პირობაა და შემდეგი ნაბიჯი არის, რა თქმა უნდა, ჰიგიენის დაცვა. შესაბამისად, ტერმინალის შემოსასვლელშივე დგას უკონტაქტო ხელის საშუალებები, დეზინფექციის საშუალებები. და აქეთ წამოდი მაყურებელსაც რომ ვაჩვენოთ, არის მარკირებული ტერმინალი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით გაფრენის ტერმინალში და აქვე შეგახსენებთ, რომ აეროპორტი არის გადატიხრული ორ ზონად. ჩვენ ახლა ვიმყოფებით საერთო სივრცეში, აქ შემოსვლა შეუძლია ყველას. უკვე ბარიერების შემდეგ იწყება მგზავრთა მომსახურების ზონა. ამ ბარიერების იქით შესვლა შეუძლია მხოლოდ მგზავრებს და ასევე აეროპორტის თანამშრომლებს. გამონაკლისის სახით დაიშვა მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისა და ბავშვების გამცილებლები. როგორც ხედავთ, არის მარკირებული იმისათვის, რომ უსაფრთხო დისტანცია იყოს ადამიანებს შორის დაცული. აქვე დადო თუ შეგიძლიათ დაანახო მაყურებელს ბანერები, რომლებიც ინფორმაციული ბანერები არის, რომ გვამცნოს თუ რა უნდა გავაკეთოთ ტერმინალში შემოსვლისას. იგივე ვითარება არის გაფრენის ჩამოფრენის ტერმინალში, უბრალოდ ჩვენ ახლა ვიმყოფებით გაფრენის ტერმინალში. რაც შეეხება უკვე სარეგისტრაციო დახლებს. როგორც ხედავთ, 40-ვე სარეგისტრაციო დახლი არის აღჭურვილი უსაფრთხო მინის ბარიერებით. შესაბამისად, პასპორტისა და ბარგის შემოწმების დროს პირადი კონტაქტი მგზავრსა და ასევე აეროპორტის თანამშრომელს შორის არ იქნება. დაცული არის ყველა იმისათვის, რომ არ დაინფიცირდნენ ადამიანები და ერთმანეთს არ გადასდონ. ასეთი არის აეროპორტში მიმდინარე უსაფრთხოების ზომები, რომელიც მგზავრმა უნდა დაიცვას, მანამ სანამ საჰაერო ხომალდში აღმოჩნდება. ახლა თან ვიაროთ და თან მოგიყვებით რა ხდება საჰაერო ხომალდში. როგორც ხედავთ, სკამებს შორისაც დისტანცია უნდა იყოს დაცული. ახლა რაც შეეხება საჰაერო ხომალდს, როდესაც აღმოჩნდებით საჰაერო ხომალდში ისევ და ისევ, რა თქმა უნდა, პირბადე უნდა გქონდეთ, ერთი თან უნდა ატაროთ, ხოლო მეორე უნდა გქონდეთ თან, იმისათვის რომ გარკვეული დროის შემდეგ გამოიცვალოთ. ცხადია, იქაც აუცილებელი არის მგზავრებს შორის დისტანცია, ისე უნდა იყოს ადგილები განაწილებული, რომ ადამიანებს ერთმანეთთან ახლო კონტაქტი არ ქონდეთ. ასევე კიდევ ერთი რეკომენდაცია და მოთხოვნა, რომელიც გაიწერა საქართველოს ავიაციის მიმართულებით, ეს არის ეს ეხება კვებას, რომლის თანახმადაც 3 საათზე ნაკლები ფრენის დროს იკრძალება ბორტზე კვება, ხოლო ყოველი რეისის შემდეგ თვითმფრინავი გაივლის დეზინფექციას და სველი ტიპის წმენდას. ასეთი არის კორონავირუსის შედეგად შემუშავებული უსაფრთხოების ზომები და სტანდარტები საქართველოში. ახლა რაც შეეხება მსოფლიოს, თუ როგორ შეცვალა კორონავირუსმა თამაშის წესები მსოფლიო ავიაციაში, ამას უკვე ჩვენი სიუჟეტი და მოგიყვებით. საქართველოში თბილისის საერთაშორისო აეროპორტში კი აი ასეთი მდგომარეობაა, ჯერჯერობით არავინ არ არის, ხოლო რამდენიმე დღის წინ ნათია თუნავა იმყოფებოდა ვიზიტით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, შემოწმდა აბსოლუტურად ყველაფერი შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს, იმისათვის რომ მგზავრები და ასევე უშუალოდ აეროპორტის თანამშრომლები იყვნენ სრულიად დაცულები და უსაფრთხოდ.
ავიაკომპანია Lufthansa მასშტაბურ რეორგანიზაციას გეგმავს, რომლის თანახმადაც ნომერ პირველი ნაბიჯი მომსახურე პერსონალის შემცირება იქნება. შემდეგ ეტაპზე კი ძირითად აქტივებს გაყიდის. ცვლილებები მიზნად სახელმწიფოსთვის 9 მილიარდი ევროს ღირებულების კრედიტის უკან დაბრუნებას ისახავს, რომელიც მან მაისში მიიღო. ამას ემატება პირველ კვარტალში 2 მილიარდი ევროს ოდენობის ზარალი და წინასწარი პროგნოზი, რომლის თანახმადაც ძველი პოზიციების დაბრუნებას წლები დასჭირდება. ამიტომაც მიმდინარე წელს კომპანიაში სამსახურიდან წავა მინიმუმ 10,000 თანამშრომელი და პირველად ბოლო 30 წლის განმავლობაში Lufthansa გერმანიის საფონდო ინდექს DAX დატოვებს. როგორც ჩანს, გერმანულ ავიაკომპანიას რთული წელი ელოდება, ისევე როგორც იტალიურ Alitalia-ს, რომელიც ორთვიანი პაუზის შემდეგ ემზადება შიდა და გარე ფრენების აღდგენისთვის. პირველი მიმართულება კი იქნება ნიუ-იორკი, მადრიდი და ბარსელონა. კომპანიის გეგმის თანახმად ივნისში 36%-ით მეტი რეისი შესრულდება მაისთან შედარებით, ხოლო მესამე კვარტალში პანდემიის დაწყებამდე არსებული მდგომარეობის 40% აღდგება. ვნახოთ რა გამოუვა, თუმცა ფაქტია, რომ არასახარბიელო ფინანსურმა ვითარებამ განაპირობა სახელმწიფოს ჩართულობა, რომელიც 3 მილიარდი ევროს ფინანსურ დახმარებას გულისხმობს. კორონავირუსი რომ დამანგრეველი აღმოჩნდა ავიაციისთვის, ამ ფაქტსა და სტურებს ყველა ავიაკომპანია, მათ შორის EasyJet, რომელიც თანამშრომლების მესამედს, ანუ დაახლოებით 4500 ადამიანს სამსახურიდან უშვებს და 2023 წლამდე მძიმე მდგომარეობას აანონსებს სექტორში. ანალოგიურია მდგომარეობა მაგალითად British Airways-ში, Ryanair-სა და Wizz Air-ში, თუმცა კრიზისის გვერდი არაულია არც Boeing-ისთვის, რომელიც 12000 თანამშრომლის გაშვებას გეგმავს კომპანიიდან. ახლა რაც შეეხება მოგზაურობას, ყველა საერთაშორისო უსაფრთხოების ზომების დაცვის პარალელურად ქვეყნებს დამატებითი რეგულაციები აქვს შემუშავებული და მაგალითად კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით 8 ივნისიდან ყველა მგზავრს, რომელიც ბრიტანეთში გადაწყვეტს მოგზაურობას, 2 კვირა თვითიზოლაციაში მოუწევთ ყოფნა, რასაც ბრიტანული ავიაკომპანია არ ეთანხმებოდა და საპირისპირო გეგმებს აანონსებს. 14 დღიან კარანტინთან დაკავშირებით ევროკავშირში შემავალი ქვეყნები თანხმდებიან, რომ ეს იქნება არაეფექტიანი ნაბიჯი ტურიზმის გაჯანსაღების თვალსაზრისით, ამიტომ უმრავლესობა მგზავრებისგან ითხოვს მხოლოდ COVID-19 ტესტს. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. 100%-იანი cashback-ი Crystalbet-ზე. ითამაშე EGT, Microsoft და Jetix-ი. ყოველდღე მიიღე 100% cashback-ი ფრისპინების სახით და გამოიყენე შენთვის სასურველ თამაში. Crystalbet-ი, მუდამ ნომერი პირველი. სიახლე გალფ კლუბის წევრებისთვის. აღმოაჩინეს სხვადასხვა აქცია ჩვენი მობილური აპლიკაციის პრომო გვერდზე. შეასრულე აქციის პირობა და მიიღე ელექტრონული სასაჩუქრე ვაუჩერი. ვაუჩერის გამოყენება კი გალფ სტორის ნებისმიერ მაღაზიაშია შესაძლებელი. გალფ კლუბი, ინოვაციური ბარათი, ფასდაკლებისთვის და დაგროვებისთვის. მე სახში ვარ. შენ სახში ხარ. დედამიწა შესულა სახში. მოდი ავალცი საივანს, წვიმასავით, თოვლივით, სისნაფერწყალივით. მოდი მიცქიროს ხალხი, დარდი გადიყაროს, თავი გაირთოს. მოდი თქვას, გახედე, კაცი არის ცისაივანს. წვიმა მოდის, თოვლი მოდის, სისნაფერწყალია, ლექსებს მიიღოლებს. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს, გაიროს ქუჩა 42. მონტერეი, ახლა უკვე ქუთაისშიც. ლიზი, მე კამბებეს საფენი მაცვია, რომელიც სითხეს მაშინვე იწოვს და არხებში ანაწილებს. რაც აქ ხდება, აქ ერჩება. განახლებული კამბებე, სითხის შემწოვი არხები სისველეს სწრაფად იწოვს და თანაბრად ანაწილებს. მომენტალურ სიმშრალეს კი დედები გვიდასტურებენ. რაც ხდება კამბებეში, რჩება კამბებეში. ბათუმში NBG Beach პანორამაში მაისის გრანდიოზული ფასდაკლება დაიწყო. იხდით მხოლოდ წინასწარ 1000 ლარს. დარჩენილი თანხის გადახდისას გეძლევათ შანსი 36 თვეზე უპროცენტოდ გადაინაწილოთ. ბინების ზღვის და მთის ხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე, რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. კარტლის აგროსისტემების ისტორია 22 წლის წინ დაიწყო. ამ ხნის მანძილზე დავამუშავეთ 50000-ზე მეტი სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობი. 5000 ჰექტარზე მოვაწყეთ წვეთოვანი სარწყავი სისტემა და მცენარეთა დაცვის საშუალებების, სასუქების, სათესლე მასალებისა და სარწყავი სისტემების მიმართულებით ლიდერ კომპანიად ჩამოვყალიბდით. კარტლისი, მათთვის, ვინც ცარიელ მინდვრებში ხედავს უსაზღვრო შესაძლებლობებს.
Green Hill Residency სპეციალურად სოლო მომხმარებლებს გაძლევთ შესაძლებლობას საბურთალოზე უნივერსიტეტის ქუჩა ნომერ 24-ში მდებარე კომპლექსში სასურველი ფართი განსაკუთრებული პირობებით შეიძინოთ. 20%-მდე ფასდაკლება მხოლოდ 10 ბინაზე, ან 10%-იანი ფასდაკლება ყველა ბინაზე. ფიქსირებული კურსი 2 დარბა. წინასწარი შენატანის 30%-ის გადანაწილება 3 თვეზე. შიდა უპროცენტო განვადება 24 თვით. ფართები 58 კვადრატული მეტრიდან თქვენი სურვილის შესაბამისად ბარდება არასრული თეთრი კარკასით ან სრული რემონტით. შეთავაზება ძალაშია 2020 წლის 10 ივნისამდე. გერმანიის ნომერ პირველი ფოდს სარეცხის საშუალება ახლა საქართველოშია. არიელის სახალ, ყველაფერი ერთში ფოდს, აქვს ყველაფერი რაც გჭირდებათ. რეცხავს ზედმიწევნით. ამოჰყავს რთული ლაქები. აახლებს და ხდის ტანსაცმელს უფრო ხასხასას. ფოდსის ერა სარეცხ საშუალებებში იწყება ახალი, ყველაფერი ერთში არიელით. აღმოჩენა დასუფთავებისთვის, ყველაფერი ერთში. ყოველთვის მოარიდეთ ბავშვებს. გამოიძახეთ ლაბორატორია თქვენთვის სასურველ მისამართზე და ჩაიტარეთ კლინიკაში არსებული ნებისმიერი ანალიზი სახლიდან გაუსვლელად. 1000-ზე მეტი ლაბორატორიული კვლევა, რომელიც ტარდება მსოფლიო ბრენდების მიერ წარმოებული ავტომატური ანალიზატორებით. გადადგით ნაბიჯი ჯანმრთელობისკენ. დაგვიკავშირდით. კლინიკა N-Medici, მისამართი, ქალაქი თბილისი, წინანდლის ქუჩა ნომერი 9, ტელეფონი 277 4000. გაუმარჯოს. მე ვარ თვით მამაკაცურობა. დამიჯერე. თუ ახლავე გადააგდებ შენ სიავარდიან დეოდორანტს და ოლდსპაისზე გადმოხვალ, კაცური კაცის კაცური სუნი გარანტირებულია. გინდა ასეთი იახტა. დარწმუნებული ვარ შენს ქალბატონსაც. ცარიელი ხელი გაქვს, მე ნიჟარიანი. 2 ბილეთით ყველა ქალბატონის საყვარელ რაღაცაზე. ჩემი კუნთებით ეს ბილეთები ბრილიანტებად ვაქციე. ყველაფერი შესაძლებელია, როდესაც შენ ოლდსპაისის სურნელი გაქვს და კი, ეს თეთრი ცხენია. ოლდსპაისი, კაცური კაცის კაცური სუნი. როგორ ვახერხებ კარგად გამოვიყურებოდე და სულ ვიყო ფორმაში? ჩემი საიდუმლო ფიტნესის მზასაუზმია. მცენარეული ბოჭკოსა და ვიტამინების შემცველობით ის აუმჯობესებს ნივთიერებათა ცვლას. და თუ საუზმისთვის დრო არ მყოფნის, ყიდულობ ფიტნესის ბატონს. და ნისხომ ძალიან გემრიელია. ფიტნესი, იყავი ფორმაში. 14 ივნისის ჩათვლით კვირის აქცია სუფთა სახლში გარნიე color sensation-ი 5 ლარი და 40 თეთრი ბიმაქსი 3 კილოგრამი 13 ლარი და 95 თეთრი პერვოლი 2 ლიტრი 10 ლარი და 70 თეთრი ვიცხოვროთ სუფთა სახლში. Nestle, განსაკუთრებული სინაზე. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. რეგულირების გავლენის შეფასების დოკუმენტი რიგ საკანონმდებლო ინიციატივებს სავალდებულოდ უნდა ახდენს სრულებები 2020 წელს ამოქმედა, რომელიც საკანონმდებლო ინიციატივებისთვის არის სავალდებულოა და ზოგადად რას გვაძლევს და არის თუ არა რიგას გავრცელება საჭირო ყველა საკანონმდებლო ინიციატივაზე. დავით კლდიაშვილი მას პინძლობს დღეს დავით მაისურაძე სილიონის ასოცირებულ პროფესორს კორპორატიული და კომერციული სამართლის ცენტრის დირექტორს დილამშვიდობის დავით მოგესალმებით. დილამშვიდობის ბექამ ნივესალმები მაყურებელს. როგორც ბექამ თავის შესავალ ტექსტში აღნიშნა, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ რეგულირების გავლენის შეფასების დოკუმენტს. შეიძლება დასახელება ცოტა რთული ჩანს, მაგრამ ჩვენ დღეს გადაცემაში შევეცდებით ვისაუბროთ თუ რა მნიშვნელოვანი დოკუმენტია ის ზოგადად საკანონმდებლო აქტებისთვის, ქვეყნისათვის და ასე შემდეგ. და ზუსტად ამ თემაზე სასაუბრო დღეს ჩვენ სტუდიაში სტუმრად გვეწვია ბატონი დავით მაისურაძე. დიდი მადლობა დავით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც ვთქვით, 2020 წლის 1 იანვრიდან კანონმდებლობაში შევიდა ცვლილება და რიგ საკანონმდებლო აქტებს თან უნდა ახდენს ეგრეთ წოდებული
RIA, ქართულად აბრევიატურით უკვე რეგულირების ზეგავლენის ანგარიში და მაყურებლისას უფრო ცხადი რო გახდეს, რა დოკუმენტებს საუბრობთ, რა დანიშნულება აქვს ამ RIA-ს და უკვე შემდეგ შევალთ სიღრმეებში მის, ასე ვთქვათ, მნიშვნელობაზე და აუცილებლობაზე. რეგულირების ზეგავლენის შეფასების დოკუმენტი არის მისაღები კანონ პროექტის თუ უკვე განხორციელებული კანონის კრიტიკული შესწავლის დოკუმენტი. გულისხმობ ორი მიმართულებით ხდება ამ დოკუმენტის ამ შესწავლის განხორციელება. ერთი ეს არის სამართლებრივი შესწავლა, სადაც ხდება ზოგადად მარეგულირებელი ჩარჩოს გაანალიზება, ევროკავშირის დირექტივების შესწავლა, საერთაშორისო ხელშეკრულებების და დოკუმენტების შესწავლა, თუ რამდენად არის მისაღები კანონ პროექტი საერთაშორისო მარეგულირებელ ჩარჩოსთან შესაბამისობაში. და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი და ალბათ უფრო მეტად მნიშვნელოვანი ხაზი ამ რეგულირების ზეგავლენის შეფასების არის ეკონომიკური თვალსაზრისით შესწავლა მისაღები კანონ პროექტის თუ რა სახის ზეგავლენა შეიძლება ახდენდეს სტეიქჰოლდერებზე, ზოგადად დაინტერესებულ ჯგუფებზე, სახელმწიფოზე, რა ეკონომიკური ფაქტორების ზეგავლენის მოხდენა შეუძლია. რამდენად დადებით ან უარყოფით შედეგამდე მივყავართ. ეს რა თქმა უნდა არ არის სავალდებულო სახელმძღვანელო დოკუმენტი გადაწყვეტილების მიღების პირებისთვის, მაგრამ ხო, დიახ, მთავრობისა და პარლამენტისთვის, თუმცა ეს არის ძალიან კარგი სარეკომენდაციო დოკუმენტი, იმიტომ რომ გადაწყვეტილების მიღებ პირებს ექნებათ მომზადებული სავარაუდოს გულისხმობ, რომ შეიძლება მისი შინაარსი 100%-ით არ გამართლეს, მაგრამ ძალიან მაღალი ალბათობით გამართლებადი, საშუალო და ხანგრძლივი მოქმედ პერსპექტივაზე პასუხისმგებლობაც ექნებათ რაღაცნაირად დასაწყისში გაზიარებული, რომ ამას რომ მიიღებენ, შეიძლება ამ ტიპის გავლენა იყოს ეკონომიკაზე, ან რაღაც სამართლებრივ გარემოში. ესეთი დადებითი ან უარყოფითი შედეგი. დიახ, ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ხის პერიოდში, როდესაც RIA არ მზადდებოდა, ანუ რეგულირების ზეგავლენის ანგარიში, შესაძლებელი იყო, რომ ისეთი გადაწყვეტილება, ისეთი საკანონმდებლო ცვლილები მიეღოთ გადაწყვეტილების მიღებ პირებს, თუმცა კარგად დაწონილი არ იქნებოდა შესაძლო დადებითი და უარყოფითი მხარეები. დიახ, ასე შეიძლება ითქვას. თუმცა აქ არის ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, ზოგადად რეგულირების ზეგავლენის შეფასების მომზადება საკმაოდ დროს ჭირდება, როგორც მინიმუმ 4-6 თვე მაინც არის საჭირო იმისთვის, რომ სრულყოფილი დოკუმენტი მოვამზადოთ. აქედან გამომდინარე, მომავალშიც კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება, როდესაც კანონ პროექტის მიღების დაყოვნება არის გაუმართლებელი და ამას ითვალისწინებს ეს ნორმატიული აქტების შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებაც, შესაძლებელია შეუძლებელი გახდეს ეს რეგულირების ზეგავლენის შეფასების ანგარიშის მომზადება და მის გარეშე მოხდეს კანონ პროექტის მიღება. თუმცა, რა თქმა უნდა, რეგულირების ზეგავლენის შეფასებით ამ დოკუმენტის მომზადება ძალიან მნიშვნელოვანია. კანონ პროექტის მიღება ამ დოკუმენტის ჩავერთვები მეც შემოგეჭრები რუბრიკაში. ერთ-ერთი არგუმენტი მათ შორის, რომელიც ჰქონდათ, თქვათ, RIA-ს მოწინააღმდეგეებს ვერ ვიტყოდი, მაგრამ ადამიანებს ვინც ფიქრობდა, რომ ცოტა დროში უნდა გადაეციოს RIA-ს გავრცელებამ ყველა საკანონმდებლო ინიციატივას, იყო ის, რომ ის დროში გაწევას კანონშემოქმედებით საქმიანობას ჩვენ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში გავდივართ რაღაც ეტაპებს, რომელსაც შეიძლება ჭირდებოდეს ჩქარა რაღაც ინიციატივების დამუშავება. ერთი არგუმენტი იყო და მეორე არგუმენტი იყო ის, რომ რესურსები, ანუ RIA-ს ხარისხიანად მომზადება და ეს რესურსები შესაძლებელია ქვეყანაში იყოს მწირი. რამდენად ანუ საფუძვლიანი არგუმენტებია და რამდენად ისეთი არგუმენტებია, რომლის გამოც შეიძლება რომ გადავდო, თქვათ, ორივე ძალიან საფუძვლიანი არგუმენტია, მაგრამ პოტენციურად დადებითი მისაღების შედეგი სარგებელი რაც შეიძლება RIA-სგან მივიღოთ, მე ვფიქრობ, რომ ბევრია. რესურსთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ ზოგადად კვალიფიციური სპეციალისტების რაოდენობა ძალიან მცირეა საქართველოში, რომელსაც აქვს RIA-ზე მუშაობის გამოცდილება. ამ მხრივ შემიძლია აღნიშნო, რომ მაგალითად ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს რეგულირების ზეგავლენის შეფასების სალექციო კურსი, რომელიც სხვადასხვა სპეციალისტების გულისხმობ, როგორც სამართლის სკოლის, ასევე ბიზნესის მიმართულების სპეციალისტების მონაწილეობით არის შექმნილი და მისი არჩევა შესაძლებელია ილიას უნივერსიტეტის სკოლების ნებისმიერი სტუდენტისთვის და ანუ ამზადებს მომავლის ეს არის დაახლოებით 2
წელია რაც დიახ გვაქვს და მე მინდა ვთქვა რომ საკმაოდ აქტუალური კურსია და ბევრი სტუდენტი არის შიგნით ჩაწერილი და ხო აი რას თქვენ მზანეთ აი მომავლისთვის ვცდილობთ რომ კვალიფიციური პერსონალის რაოდენობა გავზარდოთ. და თუ ვიცი ჯერ ჩამონათვალი და ფარგლები რა ტიპის საკანონმდებლო აქტებს უნდა ახდეს თან რია მადლობა კითხვისთვის, კარგი კითხვა. ამჟამად პრინციპში ვიცით უფრო მეტად რას არ უნდა ახლდეს რია, ვიდრე იმას რას შეიძლება რომ ახლდეს. როგორც ამჟამად ნორმატიული აქტების შესახებ კანონით გამონაკლისები რეგულირების ზეგავლენის შეფასების მომზადებაზე ვრცელდება თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებზე, ასევე პენიტენციურ და პრობაციის საკითხებთან მიმართებაში არ არის აუცილებელი რომ რეგულირების ზეგავლენის შეფასების დოკუმენტი მომზადდეს. და რაც მანამდე აღვნიშნე, თუ დაყოვნებამ რაიმე დაყოვნება გაუმართლებელი არის, რას თქვენ ბრძანეთ ევროკავშირის ჩარჩოსა და დირექტივების დანერგვასთან დაკავშირებით, ამ შემთხვევაში შეგვიძლია რომ რეგულირების ზეგავლენის შეფასების გარეშე მივიღოთ საგამონაკლისო შემთხვევაში. დიახ, საგამონაკლისო შემთხვევაში. მე შემოვალა დისკუსიაში, მე მგონია რომ ცოტა პრობლემური საკითხია ერთი მხრივ ის რომ კი ჩვენ ვალდებულნი ვართ ძალიან მალე მოვახდინოთ იმპლემენტაცია იმ მოთხოვნების, რასაც ასოცირების ხელშეკრულება გვავალებს და მეორე მხრივ ზუსტად მათ იმპლემენტაციას ჭირდება კარგი შესწავლა და ანალიზი, რამდენად შეესაბამება ჩვენს რეალობას, ჩვენს არსებულ საკანონმდებლო გარემოს. არაბათილებს თქვა სიჩქარეს და არასორ გადაწყვეტილებებს ეგ რა თქმა უნდა. და ვისაუბროთ ასევე უკვე არსებულ რეგულირების ზეგავლენის ანგარიშებზე. მე როგორც ვიცი, რამდენიმე კანონ პროექტზე მომზადდა უკვე ესა იყო მეწარმეთა შესახებ კანონ პროექტი, რომელიც სამწუხაროდ ანდრომდე თაროზია და ჯერჯერობით არ ეღირსა დღიშუქი, ასევე მოხმარებელთა უფლებების დაცვასთან დაკავშირებით კანონ პროექტზე. თუ იცნობთ ამ რეგულირების ზეგავლენის შეფასების ანგარიშებს და თქვენი კომენტარები რამდენად სრულყოფილად კარგად იყო მომზადებული და რამდენად მნიშვნელოვანი არის ამ დოკუმენტების წარდგენა კანონ პროექტთან ერთად, როდესაც თუ კი ეს კანონ პროექტები პარლამენტში განსახილველად შევა. მომხმარებელთა უფლებებთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ მომხმარებლის უფლებების დაცვის შესახებ კანონ პროექტში კანონ პროექტთან დაკავშირებულ რეგულირების ზეგავლენის შეფასების ანგარიშის მომზადებაში ილიას უნივერსიტეტის გუნდიც იღებდა მონაწილეობას სხვა უნივერსიტეტებთან ერთად. ამ ანგარიშის ეს პრეზენტაციაც, ამ დოკუმენტის პრეზენტაციაც მოხდა რამდენიმე დაახლოებით 1 წლის წინ და ამ მომხმარებლის უფლებებთან დაკავშირებით რამდენიმე სეგმენტი ქონდა უბრალოდ აღებული, მთელ კანონ პროექტში არ განხორციელებულა, ეს ეხებოდა აღსრულების საკითხებს, სანქცირებას, ეხებოდა უსამართლო კომერციულ პრაქტიკას. თვითონ ილიას უნივერსიტეტს გვაქვს გაკეთებული რამდენიმე რეგულირების ზეგავლენის შეფასების დოკუმენტი, მათ შორის ელექტროენერგიით ვაჭრობის მექანიზმთან დაკავშირებით, რაშიც ასევე აიცეტის გუნდიც იღებდა მონაწილეობას, ასევე გვაქვს ფინანსური კონტროლის დოკუმენტზე, რეგულირების ზეგავლენის შეფასების დოკუმენტზე ნამუშევარი PMCG-ის კვლევით გუნდთან ერთად და ზოგადად შემიძლია ვთქვა, რომ ერთი ეს არის კვალიფიციური პერსონალის არსებობა და მეორე მხრივ დროის არსებობა, იმიტომ რომ რომელიც ჭირდება ამ გამოხმაურება, ასე ვთქვათ, როგორია იმ ინიციატორი, ასე ვთქვათ, სახელმწიფო სტრუქტურების მე ჩვენ ვიცი რომ კანონ პროექტის ავტორი შეიძლება იყოს მთავრობა, რომელიმე სამინისტრო, პარლამენტთა ჯგუფი და ასე შემდეგ. მზადდება კანონ პროექტი, მე თქვენ ან ნებისმიერი, ასე ვთქვათ, შერჩეული პირი ახორციელებს რეგულირების ზეგავლენის ანგარიშის მომზადებას და ამას საჯაროდ განსახილველად წარადგენს ან აწოდებს ინიციატორს. თუ გქონია პრაქტიკაში რომ რიაზე ყოფილა, ასე ვთქვათ, ყისიერი, შინაარსობრივი და საფუძვლიანი გამოხმაურება. თუ კი გამოხმაურება არ იქნა იდეაში ხომ, მხოლოდ რიას დაწერა დიდ სარგებელს არ მოგცემს ნამდვილად. გამოხმაურება ყოფილა, ყისიერი გამოხმაურება, როგორც წესი, ნაკლებად არის ხოლმე.
თუმცა მეორე დადებითი ფაქტორი რაც შეგვიძლია რომ აღვნიშნოთ, აი მაგალითად ეს დოკუმენტები რაც ჩამოვთვალე დევს ილიას უნივერსიტეტის ვებგვერდზე და საჯაროდ არის ხელმისაწვდომი და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ისეთ ნაკლებად ტერმინოლოგიური ენით ჩამოვაყალიბოთ რომ უფრო ძალიან მნიშვნელოვანია გასაგები იყოს. დიახ, ანუ ზოგადად საზოგადოებასაც შეუძლიათ დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ გაეცნონ, ნახონ, იმიტომ რომ ჩვენ მიერ განხორციელებულ რეგულირების ზეგავლენის შეფასების დოკუმენტებში ზოგადად მინიმალური მოთხოვნაა რომ ორი ვარიანტი მაინც უნდა იყოს ერთმანეთთან შედარებული, რამდენიმე ვარიანტი გვაქვს ხოლმე როგორც წესი განხილული და ეს ზოგად კარგ წარმოდგენას უქმნის დაინტერესებულ პირს, თუნდაც არასპეციალისტ დაინტერესებულ პირს სფეროში არსებულ გამოწვევებზე და მათი გადაჭრის შესაძლო გზებზე. ეგეც პრაქტიკის ნაწილია, თუ ადამიანებს ეცოდინებათ დაინტერესებულ პირებს შეიძლება იმ სფეროში არაჩართულებსაც ეცოდინებათ რომ რია ყველა საკანონმდებლო ინიციატივა სჭირდება, ეცოდინებათ რომ რია არსებობს და წავლენ და ნახავენ და ხო ზოგიერთ კანონს აქვს ზოგიერთ წარა შეიძლება ვიღაცა მარც მოძებნოს ამაში ეს. ეგეც პრაქტიკის ამბავია მოკლედ გამოხმაურების ნაწილში მყისიერში და დავით უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ მეტი დრო არის, მაგრამ ბოლოს აი ძალიან მოკლედ რომ ვაპასუხოთ ერთი კითხვით. ერთია რამდენად გჭირდება დღეს რია, გჭირდება თუ არა? პასუხი შეიძლება იყოს კი. მე ვფიქრობ გჭირდება, ხო, ბევრი ამბობს რომ კი. მაგრამ მეორე რამდენად აი მზად ვართ კანონშემოქმედებითი საქმიანობა როგორია დღეს ჩვენი, ანუ ამდენ ზად არის ქვეყანა რომ ყველა ინიციატივაზე გავრცელოს რია. თქვენ შეფასება როგორია? ყველა ინიციატივაზე ძალიან მაღალი ალბათობით ვერ გავრცელდება. მე ვფიქრობ, უფრო ინიციატივები შეზღუდულ რაოდენობაზე გავრცელდება, რომელთაც შეუძლიათ რაღაც ესეთი სადამფუძნებლო დოკუმენტის ხასიათს ატარებს. მაგალითად, მეწარმეთა შესახებ ახალ კანონპროექტზე აუცილებლად უნდა ჩატარებულიყო რია. იგივე დიახ, თუნდაც მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონპროექტზე აუცილებლად უნდა ჩატარებულიყო და ასე შემდეგ. კი ბატონო, მადლობა. სტუმრობისთვის დავით კლიაშვილი იყო სამართლის და ეკონომიკის რუბრიკის თანაწამყვანი ჩვენთან ერთად. დავით მაისურაძეს მასპინძლობდით. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. ვასრულებთ საქმიან დილას. საქმის კურს ეთერებში შეხვდებით ერთმანეთს დღის განმავლობაში. დროებით. გადაცემის სპონსორია